გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. მშვიდობისა ყველას 25 ნოემბრის ორშაბათიდან შემოდგომის ბოლო საქმიან კვირეულს ვიწყებთ ტელევიზიის მაყურებელთან ერთად და რა თქმა უნდა BMG-ის მთელი გუნდი თავისი გულშემატკივრებიან ტელემაყურებლებიანა გვადევნებთ თვალყურს სოციმედიაში მოკლედ ქოქავთ საქმიან დიას გასულ კვირაში ბევრი რამ ხდებოდა თუმცა სამედიცინო ბიზნესისთვის რომელიც ჯერ გვარიანად მოასუქეს საბიუჯეტო თანხები და ახლა რეანიმაციისკენ გაუყენეს 520 დადგენილებით. დიდი ვნებათაღელვებია, საკომიტეტო მოსმენაც იყო და მისი თავმჯდომარე აკაკი ზოიძე უფრო მეტად კი არის დაკავებული პლებისციტის უტოპიური იდეით პროპორციულ არჩევნებზე ვიდრე ამბით, რომელმაც თამაშის წესები ბაზარზე სრულად ამოაყირავა. ვნებანი არც ნინო ზაუტაშვილის რეალურ სივრცეში დამცხრალა და ხო და რეალური სივრციდან ახლა საქმიანი დილის სტუდიაში გადმოვინაცვლებთ, სადაც 10 წუთებზე პარლამენტარ ზურაბ ჭიაბერაშვილს და ვახტანგ კალოიანს უმასპინძლებთ. ვინც არ იცით, ვახტანგ კალოიანი ანესთეზიოლოგიის და კრიტიკული მედიცინის ასოციაციის დამფუძნებელია. ხოლო სხვათა შორის ზურაბ ჭიაბერაშვილი კი არის პარლამენტარი, მაგრამ თავის დროზე ჯანდაცვის მინისტრიც იყო, სოციალ-უზრუნველყოფისაც. ანაკლიაზე ვიწყებთ ამ კვირაში გააქტიურებულად საუბარს, ხელს შეგვიწყობს თავად კონსორციუმის წარმომადგენლებიც, რომლებიც მსხვილი იაპონური კომპანიის დელეგაციას მასპინძლობენ საქართველოს-იაპონიის ბიზნეს ფორუმის ფარგლებში. ანაკლიას ციტის გენერალური დირექტორი ქეთი ბოჭორიშვილი და მისი იაპონური სტუმრები სულ მალე საქმიანი დილის სტუდიაში. ჯიტა ანუ ინოვაციების სააგენტო, ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტომ 100,000 ლარიანი თანადაფინანსების გრანტების პროგრამა დაიწყო. ეს ამბავი უკვე მეოთხე ცხადდება, დარწმუნებული ვარ, მეხუთედაც იქნება. ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი ამბები და წინასაარჩევნოთაც ძალიან კარგი თემა არის. მთავრობას შესაბამისად უფროსთან კარგ საქმეებში ეთვლება, არა და რამდენიმე მაგარი პროექტი და მნიშვნელოვანი პროექტიც არის დაფინანსებული ამ ინიციატივის ფარგლებში, რაზეც სულ მალე მოგიყვებით ედიტორიალში. 10 საათიდან კი ბექა ბაციკაძე ჩვენს არაჩვეულებრივ მარიამ ლაშხს უმასპინძლებს, რომელიც ჯიტას დირექტორის მოადგილე გახლავთ. თუ გსურთ მიიღოთ ჯიტას და სხვა გრანტები და ზოგადად იყო წარმატებულნი, უნარებისა და განათლების გარდა საჭიროა რამდენიმე სხვა დეტალის წოდნა, რაც წარმატებისკენ მიმოვალ გზაზე მეტად დაგაახლოვებთ მიზანთან, ხო და ამისთვის არიან ჩვენი რუბრიკის HR Hub-ის დამფუძნებლები, წამყვანები საქმიანი დილისა, ანი ნავდარაშვილი და ანი გზირიშვილი, რომელიც ერთი სტუდიიდან და მეორე BMG-ის გარე სტუდიიდან HR კონსულტანტს თეონა ბაღატურიას გაგვასაუბრებენ. გაცრავად გასულ კვირაში გავრცელებულ ამბებს შორის ჩაიკარგა, მაგრამ ბიზნეს მედიას მახვილ თვალს არ გამორჩებოდა თემა, რომელიც ვერ ისარგებლებს რატომ ვერ ისარგებლეს სასტუმროებმა სახელმწიფოს მოძებული თანადაფინანსების პროგრამით, რა მოხდა რეალურად და სად არის ის დახმარება, რომელსაც დიდი ამბით პირდებოდა მთავრობა მათივე ბრალით შექმნილი კრიზისიდან, რომელმაც გავრილოვის ღამის შედეგად რუსეთის ავია ემბარგოც მივიღეთ. ანუკა ჯოხაძე იცნობთ ასეთ მოაზროვნეს BMG-ის გუნდიდან, არც მეტი და ნაკლები წერეთლის ქალბატონი შეაწუხა დილიდან. ხო და ჩვენც ასე გამოწკეპილნი, როგორც შემოდგომის ნამდვილ აზნაურებს შეეფერებათ. ველით ქეთევან წერეთლის სტუმრობას ის სასტუმრო ორნამენტ ბუტიკ ჰოტელის გენერალური მენეჯერია. უსაქმოდ არც მარიამ ადამიანია, სულ მალე ანაკლიას დელეგაციის სტუმრობის კვალ-დაკვალ ის შემოგთავაზებს სრულად განსხვავებულ რეიტინგებს, რომელიც ამერიკულმა Forbes-მა დათვალა. ეს ეხება
ფილანტროპებს, რომელთა მილიარდებმა და მილიონებმა მიაღწიეს დანიშნულების ადგილას. რამდენს ხარჯავენ სოფლიოს უმდიდრესი ადამიანები ქველმოქმედებაზე და რამდენად მიდის თანხები დანიშნულებისამებრ. სულ მალე მარიამ ადამიას რეიტინგები Forbes-ზე დაყრდნობით. მოკლედ, დილა უნდა იყოს საქმიანი და ჩვენ ვართ იმისთვის. და ამის დასტურად მოირგეთ საუზმე, აუწიეთ ხმა თქვენს ტელემიმღებებს, ტელეფონებს, პლანშეტებს და ჩვენ შევბერეთ. BMG იწყებს კვირეულ საქმიანად და თქვენ ბარაკას და მშვიდობას გისურვებთ ულევ ჯანმრთელობასთან ერთად. დილა მშვიდობის ყველას მოგესალმებით, წარმატებულ დღეს გისურვებთ. ანა ლაპიაშვილთან ერთად მე გიორგი ისაკაძე ვარ, წარმოგიდგენთ 25 ნოემბრის დილას. დილა ჩვენ ვიცით საქმიანი ხო და აგერ შევბერეთ. საქართველოს საზღვარი მე ვიცი ფსოუზე და როკის გვირაბთან. აი ესე დაიწყო ვიდეო მიმართვა ქართველმა ამერიკელმა გიორგი ბარამიძემ, რომელიც სოლიდარობას უცხადებს ოკუპირებულ სამხრეთ ოსეთში გატაცებულ ვაჟა გაფრინდაშვილს და მის დაუყოვნებლივ გათავისუფლებას ითხოვს. ექიმი ვაჟას გათავისუფლებას ითხოვენ ქართველი და ქართველების მეგობრები მთელი მსოფლიოდან. აი დღესდილიდან კი რამდენიმე ვიდეო შემოგთავაზებთ ვაჟა გაფრინდაშვილის სოლიდარობის ნიშნად, რომელიც მისდამი გვერდში დგომას ასახავს. მე ვარ გიორგი ბარამიძე, ნეფროლოგი, ნევადის შტატი აშშ. მე ვარ საქართველოს და ამერიკის ორმაგი მოქალაქე. საქართველოს საზღვარი მე ვიცი ფსოუზე და როკის გვირაბთან. სოლიდარობა ვაჟა გაფრინდაშვილს, ვაჟა ექიმო, ჩვენ შენთანა ვართ. გიორგი ბარამიძე ლას-ვეგასში, ნევადის შტატში წლებია არაერთ ამერიკულ კლინიკაში წარმატებით მოღვაწეობს. ის ერთ-ერთი ყველაზე გამოცდილი ექიმია, რომელიც დიდი ავტორიტეტით სარგებლობს შტატების სამედიცინო წრეებში. გიორგი ბარამიძე ჩემი მეგობარია, ის ჩემი უფროსი ვაჟის. თქვენთვის კარგად ცნობილი უფროსი მამაკოს, შაკოს ამერიკელი მამაკოა, ხო და ასე მოხდა, რომ ჩემი უფროსი ვაჟი ამერიკაში დაიბადა და ამ ქვეყნად მოვლენის პირველი თვეები სწორედ ნევადაში და გიორგი ბარამიძის ოჯახში გაატარა. მე თავი შემიძლია დავდო, რომ ბევრს არ ვიცნობ ისეთ პატრიოტს და პროფესიონალს, საქართველოს მოსიყვარულეს, როგორც გიორგი ბარამიძეა, ისევე როგორც პროფესიონალს, საკუთარი პროფესიის მოყვარულსაც. მინდა ყველა ქართველ ექიმს წარმატება უსურვო, ვინც საზღვარგარეთ მოღვაწეობს და მალე ისეთი საქართველო ენახოთ, რომელიც ისალაგი იქნება, სადაც საკუთარ საქმიანობას გააგრძელებენ. დაუყოვნებლივი რეაგირება მოსთხოვა საერთაშორისო პარტნიორებს და საქმის ყურში ჩააყენა ყველა კახა იმნაძემ, საქართველოს მუდმივმა წარმომადგენელმა გაერთიანებული ერების ორგანიზაციაში გამოსვლის დროს ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ ვითარებაზე და რუსეთის აგრესიულ ქმედებებზე ისაუბრა. 9 ნოემბერს თბილისში მცხოვრები ვაჟა გაფრინდაშვილი გადაუდებელი სამედიცინო დახმარების საჭიროების მქონე პაციენტთან ვიზიტისას რუსეთის ფედერაციის მიერ ოკუპირებულ ტერიტორიაზე დააკავეს. მას ორთვიანი წინასწარი პატიმრობა შეუფარდეს და დღემდე დაკავებულია ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონო კვეთის ბრალდებით და სხვა გამოგონილი ბრალდებებით. ექიმი გაფრინდაშვილი დაუყოვნებლივ უნდა განთავისუფლდეს. მოგიწოდებთ ამ საკითხზე მტკიცე და პრინციპული პოზიცია დაიგავოთ. ექიმი ვაჟა გაფრინდაშვილი 9 ნოემბრიდან მოყოლებული ცხინვალის იზოლატორშია. რუსული სპეცსამსახურები თავისი ქართველი ნამესნიკების საშუალებით, რომელთაც ახალი ტექნოლოგიების და სოციმედიის საშუალებები აქვთ, ტრიბუნა გაავრცელონ 1000 სისულელე ქართველ ექიმზე. ვაჟა გაფრინდაშვილი უკვე 2 კვირანახევარია მოწყვეტილია ოჯახს და თავის სამუშაო სივრცეებს საქართველოს სამედიცინო დაწესებულებებში. BMG ვაჟა გაფრინდაშვილს და მის ოჯახს მხნეობას და გამძლეობას უსურვებს. ამასობაში დიდი აყალმაყალია სექტორში და ინდუსტრიაში, ანუ ჯანდაცვაში, რომელიც ვაჟა გაფრინდაშვილის გათავისუფლების გარდა სხვადასხვა მოთხოვნით გამოდის საქართველოს მთავრობის წინაშე. საყოველთაო ჯანდაცვის სისტემაში მნიშვნელოვანი ცვლილებები შევიდა, უკვე ძალაშიც არის, რომელიც პირადად ჩემგან იდეაში პროგნოზირებადი იყო. მიუხედავად იმისა, რომ მხოლოდ ეხლა დავიწყე ამ სისტემის დეტალებში ჩახედვა, თუმცა ის სრულად აღვირახსნილი ფინანსური მოდელი, რომელიც აქამდე არსებობდა, ცხადზე უცხადესი იყო, რომ ადრე თუ გვიან დასრულდებოდა. ხო და დასრულდა კიდეც და ამას მოყვა პროტესტი, მაგრამ სახელმწიფო კლინიკების პროტესტის მიუხედავად მთავრობამ არ გადახედა 5 ნოემბრის 520 დადგენილებას,
რომლის თანახმად საყოველთაო ჯანდაცვაში ჩართული კლინიკებისთვის დღეიდან თანაბარი ტარიფები ამოქმედდა. საყოველთაო ჯანდაცვა ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული პროგრამა, რომელსაც საქართველოს მთავრობა აფინანსებს. მისი ბიუჯეტი მთლიან შინაგან საქმეთა სამინისტროზე მეტიც არის. ამასთან თითქმის ყოველწლიურად ის გადახარჯვით მიმდინარეობს. წელსაც მაგალითად პროგრამის 754 მილიონიანი ბიუჯეტი მაღალი ალბათობით ვადაზე ადრე ამოიწურება და მისთვის თანხის დამატება საჭირო გახდება. ერთ-ერთი შედეგი, რომელსაც მთავრობა ამ ცვლილებით ელოდება, სწორედ ხარჯების ოპტიმიზაცია არის. თუმცა ცვლილებების მიღებას კერძო კლინიკები ეწინააღმდეგებოდნენ და დღემდე ეწინააღმდეგებიან. რამდენიმე დღის წინ 26-მა სამედიცინო დაწესებულებამ პრემიერ-მინისტრს, ჯანდაცვის მინისტრს, პარლამენტის თავმჯდომარეს, ბიზნეს ომბუდსმენს, ჯანდაცვის კომიტეტს და სახალხო დამცველსაც კი წერილით მიმართეს. სექტორი ითხოვდა 520 დადგენილების მინიმუმ ნახევარი წლით გადავადებას და იმგვარი ტარიფების დამტკიცებას, რომელიც რეალურად ასახავს დღევანდელ საფინანსო ეკონომიკურ პარამეტრებს. სამედიცინო დაწესებულებების წარმომადგენლები ირწმუნებიან, რომ დადგენილებით განსაზღვრული ტარიფები სამედიცინო მომსახურების თვითღირებულებაზე გაცილებით ნაკლებია. ჯანდაცვის სამინისტრო კი კლინიკების ამ პოზიციას, რომელიც ჩვენს ეთერშიც ისმოდა პარლამენტშიც და ოფიციალური განცხადებითაც, მხოლოდ დადგენილების ამოქმედების შემდეგ უპასუხა ისიც განცხადებით. უწყების მიერ გამოქვეყნებული 12 გვერდიანი დოკუმენტის თანახმად, ჯანდაცვის პროვაიდერები ხშირად ქაღალდზე პერსონალისათვის მაღალ ხელფასს აფიქსირებენ, რეალურად კი მათ თანამშრომლებს უფრო დაბალი ანაზღაურებები აქვთ. ამასთან ჯანდაცვის სამინისტრო ირწმუნება იმასაც, რომ კლინიკები მრავალჯერადი მოხმარების ნივთებს ერთჯერადი მოხმარების საგნებად აფიქსირებენ, რაც თავისთავად მომსახურების მაღალ ფასებში აისახება. უწყება განმარტავს, რომ დღეს არსებულ დადგენილებას შესაძლოა კლინიკებში ფინანსური ზარალი მოყვეს, თუმცა ეს თანხა ბევრად ნაკლებია იმ საზოგადოებრივ სარგებელზე, რასაც ცვლილება იწვევს, ანუ ისინი ამბობენ, რომ უფრო მეტად ზრუნავენ შესაბამისად საზოგადოებაზე. ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე საკაკი ზოიძის განცხადებით კი ის დააკვირდება პროცესებს და საჭიროების გამოკვეთის შემთხვევაში მზად არის პრემიერ-მინისტრს და საქართველოს ჯანდაცვის მინისტრს უზარმაზარი რეგალიებით ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრს დადგენილების გადავადების წინადადებითაც მიმართოს. მე არ ვიცი რას აკვირდება კომიტეტი ან სამინისტრო, მე მგონია რომ ცხადზე ცხადია ყველაფერი და არაფრის გადავადება არც მოხდა და ვერც მოხდებოდა, ისევე როგორც ჩემი აზრით სრულიად უადგილოა აკაკი ზოიძის ბოლო პერიოდის პოლიტიკური განცხადებები მიმდინარე პროცესებზე, ეს ეხება პლებისციტის შესაძლებლობას თუ მის დამოკიდებულებას მეგობარი პარლამენტარების შესაძლო უცხოურ ვოიაჟებთან დაკავშირებით. პლებისციტზე საუბარი შეიძლებოდა, როცა უმრავლესობაზე აღმოაჩენდით, რომ დირიჟორი სრულიად ხილული საორკესტრო ჯოხით პარტიტურაზე მკაცრი მითითებით საორკესტრო გუნდის ყველაზე არააქტიურ ზანტ წევრებს მიუთითებდა, რომ მზადყოფილიყვნენ მათი პოლიტიკური არია იწყებოდა და დრო იყო გამოცოცხლებულიყვნენ საღათას ძილისგან. მათ მაშინ და პირველივე დღეებში ცხარე ქუჩის პროტესტისა შეიძლება არ ვარ დარწმუნებული, ამას ნამდვილად ექნებოდა ფასი დიალოგის დონეზე და ფონზე პროტესტანტებთან. ახლა, როცა მმართველი პოლიტიკური უმრავლესობა და მისი ლიდერი არის სრულიად დაცლილი როგორც ადგილობრივი, ასევე საერთაშორისო ნდობისგან, დაცლილია შედარებით ადეკვატური და გონიერი გუნდის წევრებისგანაც, რომელთა მატყოფნის აზრს კვირიკაშვილის წასვლის შემდეგ ვერც ვხედავდი, ეხლა პლებისციტის ჩატარება მიცვალებულზე ფერუმარელის გადასმას გავს. თუ რეალურად გსურთ ცვლილებები, ამის საშუალება გაქვთ და გააკეთეთ. მაგრამ ამას ვერ გააკეთებთ, შანსი ნაკლებად არის, რადგან ავტორიტეტი და მის თავის სხეულის სხვა მნიშვნელოვან ნაწილებს რომ დავანებოთ თავი, უკვე არც მაჟორიტარებთან გაქვთ. მაჟორიტარებთან, რომელთაც ყველაზე მძიმე წელი წინ და ეთყობა ეს ბოლომდე გადააზრებულის არ აქვს, რადგან გონიათ რომ დაბოქლომება არის პიკი იმ პერფორმანსებისა, რაც მათ შეიძლება მოუწყონ. შედარებით გონიერ, შრომელ და თავდადებულ მაჟორიტარებს მიმართავ პერსპექტივა გაცილებით მძიმეა და შედეგი გაცილებით უმოწყალო. იმის ფონზე, რომ მხოლოდ პროპორციული არჩევნებით შეიძლებოდა თქვენ შორის საუკეთესო და ჭეშმარიტად ხალხის რჩეული გადარჩეულიყო. ამას წინათ მოვისმინე, ეძებდით არგუმენტებს მედიაში, ნეტავ რითი სჯობს პროპორციული მაჟორიტაროსო და აგერინებეთ ბატონო პროლოგად. დიახ, მხოლოდ პროპორციულ არჩევნებში, ისევე როგორც აბანოში, გამოჩნდებოდით თქვენ
ქართველი მაჟორიტარები, პარლამენტარები რეალურად იმსახურებდით ხალხის ნდობას, თუ იყავით ერთმანეთის, ანუ საკუთარი ფინანსების, პლუს ხელისუფლების ადმინისტრაციული რესურსის შეჯვარების მუდმივი ნაყოფი ბოლო 30 წლის განმავლობაში. თუ ამის თავი და არც სხვა რამის არ გაქვთ, მაშინ ფაქტია, რომ მუდმივად დარჩებით ნებისმიერი ხელისუფლების დანამატად ლარის კურსის სხვადასხვა პირობებში. ეს არის რეალობა და არ უნდა ამას განსაკუთრებული პლებისციტი. ამას უნდა აზროვნება, ოცნების ფოცხზე ნაკლებად დაბიჯება, ფიქრი და სწრაფი გადაწყვეტილებები. ამ გადაწყვეტილებებში კი, როცა ამჟღავნებთ თქვენს უსუსტეს უნარებს, რომ ხელისუფლების ხარდაჭერის გარეშე თქვენი მომავალი გამოდის, რომ იყო და არის ზერო. მე მაინც მქონდა იმედი, რომ პროპორციული არჩევნების გზით გამოჩნდებოდნენ რეგიონის და რაიონების რჩეული ლიდერები, პოლიტიკოსები, რომელთაზეც გარკვეული მოთხოვნა და წყვეტაც კი შეიქმნებოდა პოლიტიკური პარტიებისგან, მაგრამ წყვეტა კონკურენტულ გარემოში. თუმცა, სათფურში მოყვანილებს სუფთა ჰაერზე კულტივირების პერსპექტივამაც მოაჭმნა და აგე თათ ბატონ ბიძინას აუმხედრდნენ. ეხლა პლებისციტიო. პლებისციტი ჩაგეტარებინათ მაშინ, როცა დააგვიანა გადადგომა ირაკლი კობახიძემ და მოხდა გავრილოვის ღამე და მერე გადადგა. პლებისციტი ჩაგეტარებინათ მაშინ, როცა იგივე კობახიძე აქციეთ პროპორციული არჩევნების მთავარ სპიკერად, რაც თავიდანვე მოასწავებდა იმ შედეგს, რაც მიიღო საზოგადოებამ. სრულიად გაუგებარი ლექსიკა, ფრაზეოლოგიით და არქაული ორატორული მანერულობით. წინ ამ ყველაფრის უმძიმესი პოლიტიკური ფასის გადახტაგელით, რადგან გადაწყვიტეთ, რომ ესე მოქცევა გავა და პოლიტიკურ ფასს, თქვენს ფასს ადებთ ყველაფერს. ლარი დოლართან 1.66 გონიათ ეთყობა, როგორც ჩაიბარეთ ეს ხელისუფლება და მარტო წელს შეხსენებისთვის თქვენივე მმართველობის პირობებში მხოლოდ 2019 წელს ლარი 11%-ით არის გაუფასურებული და მარტო წელს მწყიდველობით უნარიანობა მოსახლეობისა დაეცა მინიმუმ 10%-ით. პლებისციტი პოლიტიკურად ისეთივე ფარსი იქნება და ჰაერში გასროლილი თანხები ოცნებისეულად, როგორც ამას აკეთებთ. სულ ეს იყო. ისი თქმაც მინდოდა პროპორციულ არჩევნებზე და პლებისციტზე. ანა დროულად დამაბრუნებს ჯანდაცვაში, მგონის ჯობს, თქვენ კი დაუცულებო ერთი დღე მაინც გადაიარეთ, რომ რაიმე ისეთი ხარისხის სიბრიყვე არ ჩაიდინოთ შინ თუ გარეთ, რაზეც სამწუხაროდ, ანუ სიბრიყვეზე მხოლოდ ერთი შიში გაქვთ. ემანდ თქვენმა უფროსმა არ გაიგოს და არ გაგიწყრეთ, თორემ ხალხი რაში გაღებოთ. ბოლო-ბოლო გამოხვალთ და ინტერვიუს მისცემთ უარესი სიბრიყვეების თანხლებით. მგონია დღევანდელმა დღემდე ჩაიაროს რომ ეს პირობა შესრულდა გიორგი, მაგრამ მოკლედ ჯანდაცვის რეფორმას რომ დაუბრუნდეთ, ჯანდაცვის რეფორმის მორიგ ფაზასთან დაკავშირებით გრძელდება ნებათა ღელვა, სამედიცინო ინდუსტრია ღიად მიანიშნებს და უწუნებს კომუნიკაციის ხარისხის მთავრობას. თუმცა სამინისტრო იუწყება, რომ ზაფხულიდან მოყოლებული კავშირი აქვს კლინიკებთან, ძირითადად მათ ფინანსისტებთან და პერიოდულად ექიმებთანაც კი. ამ სიტუაციაში ყველაზე მეტად არ დაუმალავ, რომ ყოფილი მინისტრის დავით სერგეენკოს პოზიცია საინტერესო, რომელიც ბოლო ვითარებით მთავრობის პირველი პირის, ანუ პრემიერ-მინისტრის მრჩეველი იყო. თუმცა ეს იყო მამუკა ბახტაძის დროს და დარჩა თუ არა ის გახარიას მრჩევლად, ეს არ ვიცი და პრინციპში უნდა მოვიკითხოთ აუცილებლად. ისევე როგორც სერგეენკოს შემცვლელი ქალბატონი მინისტრი ეკატერინა ტიკარაძე გვიმტკიცებს, რომ მიუხედავად იმისა, რომ არც საკომიტეტო მოსმენაზე დადის და არც სატელევიზიო შოუების პირდაპირ ეთერში სცემს კითხვებს პასუხს, ის არის ღია კომუნიკაციისათვის და მზად არის ესაუბროს საზოგადოებას. ხოდა ამ საუბრისათვის ვიწევთ მას BMG-ის ნებისმიერ ეთერში მათ შორის. კარგი შედარებით კარგ ამბებზე გადავიდეთ თან ჯანდაცვაზე. ანა დილა ადრიან Deutsche Welle არაჩვეულებრივ სტატიას უძღვნის ქართულ საამაყო ბაქტერიაფაგებს ამ ინდუსტრიას საქართველოში. ეს იმას გასაგონად ვამბობ, ყველაფერს წარსულიდან განურჩევლად რომ მუსრავენ თავისი გრამნახევარი ტვინით, მაგრამ გრძელი ენით და უფრო მარდი თითულცებით სოციალში აქტიურობისას. დიახ, ფაგების ისტორია საქართველოში თითქმის საუკუნოვან, დანამდვილებით რაც ვიცი, 8 წელიწადზე მეც ითვლის და მინიმუმ 3 ათეული წელიწადია, რაც მახსოვს პირადად, მსოფლიოში არათუ განთქმული ერთ-ერთი ყველაზე დამკვიდრებული სახელი აქვს ქართულ ბაქტერიოფაგულ მიმართულებას, რომელსაც ჰქონდა და რა ამპლუაშიც არ უნდა ვიყო, ყოველთვის ექნება ჩემი უპირობო მხარდაჭერა.
და Deutsche Welle ახსენდა, მოდი ნახოთ რა წერს Deutsche Welle. გერმანული გამოცემა ერთი კონკრეტული ქალბატონის მაგალითზე გვიამბობს, როგორ ჩავარდა ის გამოუვალ მდგომარეობაში და კანის ქრონიკული დაავადებით, როცა თმის ფესვის მტკივნეული ანთება ჰქონდა და შეწუხებული პაციენტი როგორ ჩამოვიდა საქართველოში იმისათვის, რომ ემკურნალა მრავალჯერ და კრიტიკულად გაზრდილი ანტიბიოტიკების დოზების შემდეგ, რომელსაც ფაქტობრივად ეფექტი არ ჰქონდა. გამოცემა ცხადი ექვე განმარტავს მკითხველისათვის ბაქტერიოფაგებს, რაც წარმოადგენენ ისინი, რომლისანი არის ვირუსები, რომლებიც პაციენტის ორგანიზმში ეგრეთ წოდებულ მასპინძელ ბაქტერიაზე სახლდებიან, რათა იარსებონ და უჯრედში ფაგები მრავლდებიან. ჩნდება ახალი ფაგები და ისინი სხვა ბაქტერიების უჯრედებში სახლდებიან, სანამ ყველა ბაქტერია არ დაიღუპება. ტანია დიდერენი, რომელმაც თბილისში ორკვირიანი მკურნალობა გაიარა და ახლა მხოლოდ თვეში ერთხელ იღებს ამონათიდან საქართველოდან გზავნილებს ფაგებს, დარწმუნებულია, რომ ფაგები ძალიან ბევრ ადამიანს დაეხმარებოდა ევროპაში. და იქვეა მთავარი და ძალიან მნიშვნელოვანი. ეს ქალბატონი იმედს გამოთქვამს, რომ ფაგების წარმოება მალე ევროპის ქვეყნებში შესაძლებელი გახდება. მისი და სხვა მსგავსი პრობლემების მქონე პაციენტების დასამშვიდებლად კი Deutsche Welle წერს, რომ გერმანიასა და ნიდერლანდებში ახლა მიმდინარეობს საპილოტო კვლევა. შესაძლებელია თუ არა პაციენტებისათვის ბაქტერიოფაგების გამოწერა. საფრანგეთმა უკვე შეიტანა ქვეყანაში ფაგები ბელგიიდან და დათანხმდა მათ გამოყენებასაც. ხო, ამას ყველაფერს შედარებით განახლებული წარმატებები უძღვის, რაც მე პირადად ძალიან მიამაყება, ვამაყობ, რომ თუ ეს ხალხი აი ამ საოცარი თემით დაკავებულნი გაგაცანით, BMG-ს გუნდის მცირედი დამსახურებაც არის, ხო და კიდევ ერთხელ, ჯერ კიდევ 2017 წელს, რაც მახსენდება, მოგახსენებდით კომპანია ფაგნუტრატზე კატეულზე უკაცრავად ეს არის ბიოქიმ ფარმის ბაზაზე შექმნილი საწარმო, რომელიც სწორედ აი ამ საუკუნოვანი გამოცდილების ხარჯზე ანტიბიოტიკების უსაფრთხო ალტერნატივების შექმნით და კვლევით და წარმოებით არის დაკავებული. საქმეში ჩართულია და მიმართულებას საჯაროდ თავკაცობს რატი ღოლიჯაშვილი, არაჩვეულებრივი ახალგაზრდა. სხვათა შორის Forbes-ის 30 წლამდელთა შარშანდელი ერთ-ერთი ლაურეატი, Forbes-ისთვის განსაკუთრებით საამაყოა მისი ჩვენ სიაში ყოფნა. და ის პროგრესი, რომელსაც რატი აღწევს თავის პარტნიორებთან და თანამოაზრეებთან ერთად. რა პროგრესზეა საუბარი? 2017-ში მოგახსენებდით, რომ 100,000 ლარიანი გრანტი ხომ აიღო. მე კიდევ უამრავი ხელშეკრულებებიც გააფორმა. წელსაც მიიპყრო ამ ოქროს რატიმ და მისმა ბიოქიმ ფარმა ჩვენი ყურადღება, ხო და კიდევ ერთხელ ვნახოთ BMG-ის ისტორია და სიუჟეტი ამ თემაზე. ბაქტერიოფაგის პრეპარატები დღეს ანტიბიოტიკების ერთადერთ ჩამნაცვლებელ ალტერნატივას წარმოადგენს. ამ მიმართულებით ქვეყანას მრავალწლიანი ისტორია აქვს. ამ ისტორიის ერთ-ერთი ნაწილია კომპანია BioChem Pharma-იც, რომელმაც 1999 წლის ნოემბერში დამოუკიდებელი სახელწოდებით დაიწყო ფუნქციონირება. მრავალწლიანმა გამოცდილებამ შედეგი გამოიღო და აი როგორ. შეიძლება დასვენება ვკითხულობთ პრეპარატ Travelpag-ის შეფუთვაზე. როგორც აღმოჩნდა, ეს პრეპარატი მსოფლიოში პირველია, რომელიც მოგზაურებს საშიში ინფექციებისგან დაიცავს. და რაც მთავარია, ეს პრეპარატი საქართველოში მზადდება. ანტიბიოტიკები ხშირად ვერ კურნავენ ინფექციებს, იქედან გამომდინარე, რომ მათ აღარ გააჩნიათ უნარი გაანადგურონ რეზისტენტული ბაქტერიები. ეს პროდუქტი კონკრეტულად Travelpag-ი ჩვენ შევქმნით, ვამბობთ ხოლმე, რომ 80 წლიანი გამოცდილების, რაც საქართველოს ფაგების მიმართულებით არსებობს და ინოვაციის შერწყმით, ესე ვთქვათ, და ამ ფორმით არც საქართველოში, არც სოფლიოში არც ერთი პროდუქტი არ არსებობს. სტარტაპის ფარგლებში 2016 წელს ჩვენ შევქმნით Travelpag-ი, Phage Nutraceuticals-ის კომპანიის სახელით. ეს არის პროექტი, რომლის ფარგლებში ჩვენ შევქმნით Travelpag-ი და ეს პროდუქტი გამოიყენება დიარეული დაავადებების და მოგზაურობის დროს გამოწვეული ინფექციების პრევენცია მკურნალობისთვის. აღნიშნული პრეპარატი ექიმის დანიშნულების გარეშე გაიცემა. პრეპარატის მწარმოებლებს უკვე წინასწარ აქვთ 3 წლიანი გეგმა გაწერილი, რომელიც საექსპორტო ბაზრების ათვისებას გულისხმობს. მათი გათვლებით 3 წლის შემდეგ Travelpag-ი 10 ქვეყნის ბაზარზე იქნება წარმოდგენილი. თუმცა არც ის უნდა დაგვავიწყდეს და ვთქვათ, რომ BioChem Pharma-ის ყველაზე პოპულარული პროდუქტი Phagio უკვე წლებია მსოფლიოს 7 ქვეყანაში იყიდება. Phagios დაარსებული პროდუქცია გადის ძირითადად რეგიონულ ბაზრებზე. თუმცა ჩვენ ინდივიდუალური შეკვეთები გვაქვს მთელი მსოფლიოდან, როგორც არის შტატები, ევროპა, ავსტრალია, სამხრეთ აფრიკიდანაც მქონია მსგავსი შეკვეთები და Travelpag-ის შემთხვევაში ჩვენ გეგმავთ, რომ
უფრო განვითარებული ქვეყნებისთვის არის გამიზნული, ეს არის ჩრდილოეთ ამერიკის, ევროპის ბაზრები, ასევე ინდოეთიც მნიშვნელოვანია, იქიდან გამომდინარე, რომ საკვებისმიერი ინტოქსიკაციების შემთხვევა და რისკები საკმაოდ მაღალია განვითარებად ქვეყნებში. რესურსი ნამდვილად არის, რომ სრულად მოხდეს საექსპორტო ბაზრებზე მოთხოვნის დაკმაყოფილება. ამას კი ემატება ის, რომ travel ფაგი არა მარტო ადგილობრივი ბაზრისთვის, არამედ მსოფლიოსთვისაც ახალი ხილია. ეს რაც შეეხება გრძელვადიან გეგმებს. მოკლევადიან გეგმებში ადგილობრივი ბაზრის სრულად ათვისება შედის. პროდუქტის დანიშნულებიდან გამომდინარე, სულ მალე travel ფაგი მოგზაურებისთვის კიდევ უფრო ხელმისაწვდომი გახდება, რადგან მისი შეძენა შესაძლებელი იქნება აეროპორტებსა და მატარებლის სადგურებზე. ზუსტად იმ ლოკაციებზე, სადაც მოგზაურები ყველაზე ხშირად ხვდებიან. გადაცემის სპონსორია ნოვა. ურესზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. ჩვენ ვართ იქ, სადაც დუხს მოვლენები. სადაც ამბავს არ აქვს მხოლოდ ერთი მხარე. ჩვენ ვართ რეალური ცხოვრების შუაგულში. და ვიცით, თავისუფლების, დამოუკიდებლობის, ღირსების ფასი. ჩვენ ვართ იქ სადაც ჭირდებით და იქ სადაც საჭიროა ისმოდეს ხალხის ხმა. მთაში, ბარში, სოფელში, ქალაქში. ჩვენ ვართ ყველგან, ვხედავთ ყველაფერს და ჩვენს ჟურნალისტურ პრინციპებზე შეუძლებელია ზეგავლენის მოხდენა. TV პირველი, გავლენების მიღმა, მოვლენების შუაგულში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით. 18 საათზე. მხოლოდ საუკეთესო ევროპული სერიალები. ქართველი მაყურებლისთვის. ჩვენ ვირჩევთ ევროპას. შემოგვიერთდით. TV პირველზე. სერიალის სპონსორია კორსიზი. კორსიზი სწრაფად მოგიხსნით ნევროზული ხასიათის ტკივილს გულის არეში. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ ინფორმაციისათვის მიმართეთ ექიმს. ის, რაც არ უნდა მომხდარიყო. მოხდა. კატასტროფა, რომელმაც დედამიწა შეცვალა.
წარღვნა, რომელსაც მილიარდობით მსხვერპლი მოჰყვა. კაცობრიობის უკანასკნელი შვილები და ბრძოლა გადარჩენისთვის ხმელეთის ციებაში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით საღამოს 6 საათზე. ესპანური საკულტო სერიალი. კიდობანი. ექსკლუზიურად TV პირველის ეთერში. სერიალის სპონსორია კორსიზი. კორსიზი სწრაფად მოგიხსნით ნევროზული ხასიათის ტკივილს გულის არეში. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ ინფორმაციისათვის მიმართეთ ექიმს. გადაცემის სპონსორია ნოვა. ურესზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკში ამბობენ, რომ აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებში მეტი ინვესტირების დაბანდების დრო დადგა. ამის შესახებ ბანკის ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნებულ პრეს-რელიზში აღნიშნული და იქვე ნათქვამია, რომ ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის ხელმძღვანელი ამბობს, რომ აღმოსავლეთ ევროპა და კავკასია გატარებული რეფორმების შემდეგ, რამაც მათი ეკონომიკური პოტენციალი გაზარდა, უცხოელი ინვესტორებისათვის უფრო მიმზიდველი ხდება. საქართველოში ელექტროენერგეტიკული ბაზრის ოპერირების ანუ ესკოს მონაცემებით 2019 წლის იანვარ-ოქტომბერში ელექტროენერგიის იმპორტი 14.9% არის გაზრდილი. ამავე სტატისტიკით იმპორტი ყველაზე მეტად რუსეთიდან გაიზარდა, ზრდის მაჩვენებელი კი დაახლოებით 425.3% იყო. პარლამენტის საბიუჯეტო ოფისი 2019 წლის მეოთხე კვარტალში ვარაუდობს, რომ ქვეყნის ეკონომიკა 4.1%-ით გაიზრდება. განმარტავენ, რომ მთლიანი შიდა პროდუქტის მოსალოდნელ ზრდას განსაზღვრავს წმინდა ექსპორტის კომპონენტი 6%-იანი და აბსორბციის მომხმარებლების და ინვესტიციების ჯამი კომპონენტი უარყოფითი წვლილით იქნება, ამ შემთხვევაში -1.9%-ით. 22 ნოემბრის ვაჭრობის შედეგად დოლარი გაუფასურდა და 2 ლარი და 97 თეთრი ღილს გაუფასურდა ევროც ლართან მიმართებით და მის შესაძენად 3 ლარი და 29 თეთრი დაგჭირდებათ. ლირას ფასი 52 თეთრია და ფუნტის საყიდლად 3 ლარი და 83 თეთრია საჭირო. მსხვილ კაპიტალიანი ბანკების რეიტინგში კვლავ TBC ლიდერობს 3 მილიარდამდე საზედამხედველო კაპიტალი 15 ბანკის ჯამური კაპიტალი 5 მილიარდ 700 მილიონი ლარია. 2019 წლის განმავლობაში ბანკის საზედამხედველო კაპიტალი 1 მილიარდით გაიზარდა. ლიკვიდობის კოეფიციენტი კი 39.1%-ია. იმის მიუხედავად, რომ არ ვიცით რა შესაძლებლობა არსებობს კონსორციუმსა და მთავრობას შორის მოლაპარაკებები გაგრძელდეს კონკრეტული შედეგით, იაპონიის მთავრობის მიერ გამოყოფილი დაფინანსების ფარგლებში ანაკდის ტექნიკურ-ეკონომიკური დასაბუთების კვლევა გრძელდება. იაპონიის დელეგაცია იაპონიის საელჩოს მიერ ორგანიზებული ბიზნეს ფორუმის იაპონიას საქართველოს ფარგლებში ჩვენს ქვეყანას სტუმრობს. ქარელის ხილ-ბოსნეული შემნახველი საწარმო, რომელიც სოფელ ქვენატოცკაში 2018 წლიდან მოქმედებს, პროდუქციას შეერთებულ შტატებში გაიტანს. International SOS უსაფრთხო მოგზაურობის მომსახურების კომპანიამ ყოველწლიური მოგზაურობის რისკის რუკა გამოაქვეყნა, სადაც ნაჩვენებია, რომელ ქვეყანაშია მოგზაურობა უსაფრთხო და რომელში რისკის შემცველი. საქართველოს რუკაზე ყვითელი ფერით ფიქსირდება, რაც დაბალი რისკის შემცველ ქვეყანას ნიშნავს. საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით კი ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტის საქართველოს თავმჯდომარეობასთან დაკავშირებით სტრასბურგის საშობაო ბაზრობაზე ქართული კოტეჯი გაიხსნა. საშობაო სოფელი პატარა საფრანგეთის ტერიტორიაზე ნამდვილად ზღაპრულად უნდა გამოიყურებოდეს. სოფლიოში და პლანეტაზე დედამიწა სახელად დედამიწა დაახლოებით 4 მილიარდი ქალბატონი ცხოვრობს. აქედან 1.8 ქალბატონი საქართველოში ცხოვრობს მუდმივად, ხო და აი ამ 4 მილიარდ შორის საუკეთესო და ნამდვილი მსოფლიო ჩემპიონი კვლავ საქართველოშია. ნონა გაფრინდაშვილი სულ
ფორმაში და საუკეთესო ფორმაში ჩვენი საამაყო ჩემპიონია, რომელმაც ბუქარესტში ვეტერან მოჭადრაკეთა მსოფლიო ჩემპიონატის ტრიუმფით დაასრულა. ეს იყო 65 წელს გადაცილებულ ქალ მოჭადრაკეთა შორის ასპარეზობა, სადაც ბრწყინვალე შედეგი დადო ქალბატონმა ნონამ, ფუტბოლის მსოფლიო ჩემპიონმა, საჭადრაკო ოლიმპიადების 11 გზის გამარჯვებულმა და საჭადრაკო ოსკარის პირველმა მფლობელმა. 11 შესაძლებლობიდან ნონა გაფრინდაშვილმა 8 ნახევარი ქულა მოაგროვა და მსოფლიო ჩემპიონის ტიტულს დაეუფლა. ქალბატონი ნონა სხვათა შორის მთელი ტურნირის განმავლობაში ლიდერობდა. მე-11 ტურში კი მონღოლ პურევდორჯა ბუნჩილხამს ესე პირდაპირ ის დაამარცხა და ვეტერანებში მსოფლიო ჩემპიონის ტიტული მე-7-ად მოიპოვა. ამ დროს ალბათ ყირაზე დგებიან სიხარული და მეც მანდვარ ამაყი და ბედნიერი რომ წარმოვადგენ ქვეყანას, რომლის ქალბატონებიც ბოლო რამდენიმე 10 წლეულია ართმობენ პირველობას საქართველოს სახელით და ახერხებენ ეს ჩვენი პატარა სამშობლო ყურადღების ცენტრში იყოს მუდმივად დიდი მსოფლიოსი ახერხებდა ზედიზედ ამას 3 წლის განმავლობაში მუდმივად იყოს რუკაზე როგორც ნიჭიერი თავდადებული ქალბატონების ბატონების და ადამიანების ქვეყანა. კიდევ კარგი მსოფლიო ჩემპიონატები ტარდება ყველა მიმართულებით გარდა პოლიტიკისა, თორემ მან დაახლოებით წარმომიდგენია რომელ ადგილს დაიკავებდა საქართველოს ჩვენი პოლიტიკოსების გადამყიდე, რომელთაც განსხვავებით მოჭადრაკეებისგან, ძალოსნებისგან თუ მოჭიდავეებისგან ბოლო 3 აწლეულია უკეთეს შემთხვევაში საციყვეთში გვაცხოვრებენ, თუ არა უკიდურეს რეგრესში, სადაც არ ჩანს არანაირი წინსვლა, არც იდეებში და არც სისტემებში, არც პოლიტიკური კულტურის თვალსაზრისითაც. იმედია აქაც და მალე გამოჩნდებიან ახალი და ძველი დიდოსტატები სიტყვისა და საქმისა, პოლიტიკური სისტემების მოწყობისა და რეფორმატორები, რომლებიც ამ ქვეყანას გაიყვანენ სამშვიდობოს უპირობო განვითარების მიმართულებით. მანამდე მაგალითები გვყავს და საუკეთესო მაგალითები, რომ 78 წლის ასაკში ზუგდიდში ტერენტი გაფრინდაშვილის და ვერა გრიგოლიას ოჯახში 1951 წელს დაბადებული ქართველი მოჭადრაკე აგრძელებს ტრიუმფალურ სვლას და ართმობს პირველობას მიუხედავად ერთ-ერთი ყველაზე შთამბეჭდავი მიღწევებისა და პორტფოლიოსი. ნონა გაფრინდაშვილი იყო პირველი ქალბატონი, რომელიც გასული საუკუნის 78 წელს დიდოსტატის ტიტული მიენიჭა. იგი არის 11 გუნდური და 9 ოლიმპიური ოქროს მფლობელი, გუნდური და პირადი. ფიდემ 1997 წელს საჭადრაკო ოლიმპიადებზე მისი სახელობის თასიც დააწესა მსოფლიო მასშტაბით და მსოფლიოს 5 გზის ჩემპიონია, ართმობს ამ ჩემპიონობას. რაც უნდა იყოს გადამდები ნებისმიერი მისი თანამოქალაქისთვის, ქვეყნისთვის, რომ მიუხედავად გარემოებებისა მიდის წინ, არ ჩერდება, აგრძელებს პირველობას და მას ართმობს. აი ქვეყანას ასეთი გვინდა და მისი მოქალაქეების, მე ეკონომიკასაც ეშველება და მანამდე წყობრად გავერკვეთ არა კონფორმისტულ არჩევნებში ჩვენს პოლიტიკურ ველზე, ამით გულწრფელ ინტელექტუალებით სავსე საზოგადოების წინ წამოწევაში, რომლებიც არც არავისი მორიგი ჩავარდნილი, რეკომენდირებული თანამდებობის პირები იქნებიან და არც საკუთარ ფოცხზე ფეხის დაბიჯებაში შემჩნეული კომედიანტები, რომელთაც არც სიტყვის და პირობის შესრულების ღირსება არ აღმოაჩნდება. პირობის დადება და მისი შესრულების მოთხოვნა არ სჭირდება ნონა გაფრინდაშვილის მსგავს ადამიანებს და პიროვნებებს, სადაც ასეთები არიან, იქ სიტყვის და საქმის შორის ტოლობის ნიშანია. მადლობა ყველაფრისთვის, ქალბატონ ნონა და დიდი მადლობა ყველას ჩვენი სახელით. იმედია დანარჩენი საქართველოს არ დარჩება ვალში, მათ შორის ისინიც, ვინც საქართველოს სახელით უტიფრად საუბრობენ და ამის ყველაზე ნაკლები უფლება აქვთ. Wall Street Journal ასახელებს მსოფლიოს 250 კომპანიას საუკეთესო მენეჯმენტით რეიტინგის შედგენაში ჩართულნი იყვნენ გასული საუკუნის ერთ-ერთი გამოჩენილი და გავლენიანი ეკონომისტის პიტერ დრუკერის ინსტიტუტის მკვლევარები, რომელთაც 820 შესწავლილი კომპანიიდან 250 გამოავლინეს. დრუკერის თეორიის საფუძველზე მისი ინსტიტუტის მკვლევარებმა 5 პარამეტრით გაზომეს ეს კომპანიები. ეს არის კლიენტთა ლოიალურობა და კმაყოფილება, თანამშრომელთა ჩართულობა კომპანიის განვითარებაში და მათ საკუთრივ განვითარებაშიც, ასევე სოციალური პასუხისმგებლობა და ფინანსური სტაბილურობა. ცხადია, ერთ-ერთი პარამეტრი აუცილებლად იყო ინოვაციურობაც. ხო და? ამის მიხედვით ვიღებთ შემდეგ სურათს,
რომელიც იდეაში მისაღები გახდა მსოფლიოს ისეთი აღიარებული გამოცემისთვის, როგორც Wall Street Journal-ი. შარშან Amazon-ი ამავე რეიტინგში მეორე ადგილს იკავებდა Apple-ის შემდეგ, თუმცა ინოვაციებში განსაკუთრებული მონაცემების შემდეგ მსოფლიოს ნომერ პირველი რიტეილერი პირველ ადგილს იკავებს 2019 წლის რეიტინგში. წელსვე Amazon-მა გაუსწრო ყველა სხვა კონკურენტს პატენტების და სავაჭრო ნიშნების დარეგისტრირების განცხადებებში და რაც მთავარია დანახარჯებზე და ინვესტიციებზე კვლევებზე. ხო და კიდევ ერთი უპირატესობა, რის გამოც Wall Street Journal-ი Amazon-ს პირველ ადგილზე ამწესებს, გახლავთ ვაკანსიების რაოდენობა ისეთ ინოვაციურ პროექტებში, როგორც არის ხელოვნური ინტელექტი და რობოტექნიკა. Wall Street Journal-ი ასევე აღნიშნავს Amazon-ის განსხვავებულ კორპორატიულ კულტურას, რომელიც მოგვიწოდებს მაგალითად არ გამოვიყენოთ PowerPoint-ის პრეზენტაციების სამუშაო შეხვედრებისას. რის მაგივრათაც თანამშრომლებმა უნდა გაამზადონ 6 გვერდზე მაქსიმუმ მოსაზრებების ტექსტი კი ასეა, რომელმაც წაკითხული ექნება შეხვედრის ყველა მონაწილის მიერ, რაც Amazon-ის აზრით უფრო ეფექტური საშუალებაა ინფორმაციის მიღებისა, გაცვლისა და დისკუსიის წარმოებისთვისაც. მოკლედ Amazon-მა მიუხედავად პირობებისა დაბალი ქულები მაგალითად მიიღო სოციალური პასუხისმგებლობის მიმართულებით, კომპანიას ასევე პერიოდულად პროკავშირებიც აკრიტიკებენ დაბალ ანაზღაურებადი თანამშრომლებისადმი დამოკიდებულების გამო. სხვა შორის ათეულში ყველაზე მეტად გამიკვირდა კომპანია Johnson & Johnson-ის ნახვა. ეს დაახლოებით იგივეა სრულიად რეპუტაციას შერყეული მაგალითად ან საინვესტიციო იმიჯის პირობებში მაგალითად მანდ რომ Philip Morris-ი მეხილა. ეს იქნებოდა სრული უაზრობა, თუმცა არც ანუ Johnson & Johnson-ის ყოფნა ამ რეიტინგში უინტერესო იმ ფონზე, რომ შარშან კომპანიამ მოხმარებლებისგან მინიმუმ 100,000 სასამართლოს არჩეული მიიღო, იცით ალბათ, რომ ეს კომპანია სამედიცინო და ჰიგიენური საშუალებების უმსხვილესი მწარმოებელია მსოფლიოში. რაც შეეხება Facebook-ს, იგი მე-6 ადგილზეა, თუმცა მისი ჩავარდნა პირდაპირ კავშირშია კლიენტთა ლოიალურობის და დამოკიდებულების დაბალ შეფასებასთან, რაც უკავშირდება პირადი მონაცემების ბაზის გაზრდვის გახმაურებულ ისტორიებს სოцсксელიდან. ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული კომპანია რეიტინგში მაინც Procter & Gamble-ია, რომელიც მე-15 ადგილზეა და თანამშრომელთა ჩართულობა კომპანიის განვითარებაში და მათი პირადი შემდგომი კარიერული ზრდის ნაწილში ამ პარამეტრმა მოკლედ კომპანიას აღიარება მოუტანა. აი მძიმე და შავი ზოლი აქვს კომპანიის დაარსების ისტორიის მანძილზე ამერიკულ ავიაგიგანტს Boeing-ს და ის 31 ადგილზეა და 727 მაქსის ორმა ტრაგიკულმა ავიაკატასტროფამ სერიოზულად ჩამოექვეითა Boeing-ი რეიტინგში, სადაც სიახლეებიც გვაქვს 48 ახალი რეიტინგის მონაწილეა კომპანიაში და მათ შორის არიან პროგრამული უზრუნველყოფის გიგანტი, რომელიც Service Now-ზეა საუბარი და ასევე საერთაშორისო საინვესტიციო კომპანია BlackRock-ი. საქართველოს ასეთ რეიტინგებში დაკავებულია მხოლოდ საქართველოში ესეთი რეიტინგები დაკავებულია მხოლოდ ქართული Forbes-ი, ის განსაკუთრებით სწორედ საქართველოში გატარებული რამდენიმე რეფორმის შემდეგ გახდა შესაძლებელი, რომელიც ითვალისწინებს ფინანსური ანგარიშგების სრულიად ახალ სტანდარტებს და მოდელს და მათ სავალდებულო დანერგვასაც. ჩვენ ამან მოგვცა საშუალება გაგვეკეთებინა რამდენიმე რეიტინგი 2017-18 წლებში ზაფხულიდან მოყოლებული ამას აგვირდებით და აქტიურად ხედავთ ჩვენს გამოცემაში, თუმცა გვაქვს ამის ვიდეო ვერსიებიც, რომელსაც ცხადია ერთ-ერთს მხოლოდ ახლა შემოგთავაზებთ, თუმცა კიდევ ბევრი არის მზად საიმისოთ, რომ ყოველდღე გადმოგცეთ სიახლეები წამყვან ქართულ კომპანიებზე Forbes-ის რეიტინგის მიხედვით. ამჯერად ტოპ აუდიტორებს გადავხედოთ, ცხადია 2018 წლის მონაცემებით.
ეს უკვე 2019 წელია და განახლებული ფინანსური მაჩვენებლები მათ პერიოდულად ეროვნული ბანკი აქვეყნებს. სამდე მართალია ეროვნული ბანკის პრეზიდენტი, რომ ამ ანგარიშების კითხვა, ანუ ეროვნული ბანკის ანგარიშების კითხვა ჩვენ BMG-ს და Forbes ძალიან გვიყვარს. ამიტომაც ვაკეთებთ პერიოდულად მათ შორის რეიტინგებსაც, ვაჯამებთ მიმდინარე სტატისტიკას მიუხედავად იმისა, რომ ეროვნულ ბანკს და მის პრეზიდენტს არ უდგათ პოლიტიკურად საუკეთესო ხანა და დროება, შერისხულ არს მონაიხთვის დამთავრებისა ეროვნული ბანკი ქართველთა მხედრობისაგან მუნ. თუმცა არ ამგონია ამით ზედმეტად ცუდღეში იყვნენ ჩვენი კომერციული ბანკები და აგერ დასტური Forbes-ის ბეჭდითურთ. აქვე კიდევ ერთი შეხსენება და შეგონება ჩემგან 30 წლამდელ მაგრებს გადახედეთ კიდევ ერთხელ ამ კონკურსის შესაძლებლობებს და დარწმუნდებით, რომ შეიძლება სრულიად უნიკალური სიის მონაწილე და Forbes-ის მიერ თაობის აღიარებული ლიდერი გახდეთ სწორედ იმ სფეროში, სადაც მოღვაწეობთ, ატარებთ დროს, გაქვთ შემოსავლები, ან უბრალოდ თვლით, რომ ყველაზე მაგარი ხართ. რა არის ამისთვის საჭირო? სულ სამი რამ. იყოთ 30 წლამდე ასაკისა. შეავსოთ აპლიკაცია, რომელიც Forbes G-ზე არის განსხვავებული და ხო, მესამე. ნახოთ ეს ვიდეო თიზერი. G-ა 30 წლამდე ლიდერებს არჩევს. თუ ხარ გამომგონებელი ან ახალ ტექნოლოგიებს ქმნი, მოცეკვავე, მსახიობი, მუსიკოსი, შესაძლოა მეცნიერიც, ანტრეპრენიორიც და თუ ბაზარზე თამაშის წესებს შენამკვიდრებ, მაშინ 1+1 შენთვისაა. თუ თვლი რომ შენი წარმატება საქართველოს ბაზარზე ადვილად იზომება, შეავსე განაცხადი. მოხდი 30 წლამდე ლიდერებში და გაიმარჯვე. განაცხადების მიღების ბოლო ვადა 2019 წლის 30 ნოემბერი. გიორგი საუყობიდან მოგახსენებთ კიდევ ერთ ძალიან საინტერესო ამბავს. ყოველკვირეულმა კანადურმა ბიზნეს გამოცემამ Business in Vancouver-მა ვერა ქობალია ნომინაციის 40 under 40-ის ერთ-ერთ გამარჯვებულად დაასახელა. გამოცემა 40 წლამდე მეწარმეების, აღმასრულებლების და პროფესიონალების გამოვლენას აგრძელებს და მათ შორის ყოველთვის ხვდებიან ბიზნესის სასამართლოს მმართველობის სფეროში წარმატებული ადამიანები, რომელთაც საზოგადოების განვითარებაში მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვთ. 2019 წლის გამარჯვებულებს შორის კი ერთ-ერთი მათგანი სწორედ საქართველოს ეკონომიკის ყოფილი მინისტრი ვერა ქობალია დასახელდა და ამით ერთგვარად ასაკთან დაკავშირებით წუხილება ვინც შეგაწუხათ 30 წლამდელთა სიაში ვერ მოხვედრის გამო, რომ შესაძლოა თქვა ასაკი აღარ გიწყობდეთ ხელს, მინიშნება არის Forbes-ისთვის, რომ შეიძლება ცოტა გავზარდოთ ეს ასაკიც და 40 ქვევით ადამიანებიც მოხვდნენ და გაუჩნდეთ შესაძლებლობა, რომ ასეთ რეიტინგში მათ ჰქონდეთ საკუთარი თავის წარმოდგენის შესაძლებლობა და პოტენციალი. და ვიდრე ორშაბათს ტრადიციულ მემოხილვას მოგახსენებთ, როგორც ჩაიარა გასულმა კვირამ ქართული კომპანიებისათვის ლონდონის საფონდო ბირჟაზე, რომელშიც გიორგი დამეხმარება, Fitch-ის საქართველოს რკინიგზას რეიტინგის განახლებაზე უნდა კითხოთ მოკლე ამბავი. გრძელვადიანი უცხოური და ადგილობრივი ვალუტის IDR-ის რეიტინგში BB-ზე დაუდასტურა საქართველოს რკინიგზას Fitch-მა სტაბილური პროგნოზით რეიტინგი. Fitch-ი საშუალოვადიან პერიოდში საქართველოს რკინიგზის ლეგალური სტატუსის ცვლილებას არ ელოდება, მიუხედავად იმისა, რომ მთავრობას აქვს რკინიგზის 25%-იანი წილის გასხვისების გეგმები. სუსტი დრო კი ჯერ კიდევ არ არის დასახელებული. ამასთან Fitch რკინიგზის ვალდებულებებსაც უსვამს ხაზს, რომელიც ევროკავშირთან გაფორმებული ასოცირების ხელშეკრულებით არის გათვალისწინებული 2022 წლამდე გამოიყოს ინფრასტრუქტურის ნაწილი. სარეიტინგო სააგენტოში ვარაუდობენ, რომ ამ პერიოდისათვის რკინიგზას ექნება ცალკეული სუბიექტების სხვადასხვა ბიზნეს სეგმენტისათვის ერთი ჰოლდინგური სტრუქტურის ქვეშ. რკინიგზა სარეიტინგო კომპანიის მიერ შეფასებულ რეგიონის მსგავსად კომპანიებთან შედარებით დიდი საფასო
ძალაუფლება გააჩნია და ამავდროულად ტრაფიკი სრულად დარეგულირებულია, რაც სატვირთო და სამგზავრო ტრაფიკის ბაზრის პირობებზე მორგების საშუალებას იძლევა. სატვირთო ტარიფები დოლარშია, რის შედეგადაც ბუნებრივია ჰეჯირება ხდება კომპანიებისათვის, რომლებიც ოპერირებენ დოლარიზებულ ეკონომიკურ გარემოში. და კიდევ ერთი ცხადია, მოკლე სტატისტიკაც უნდა მივაყოლოთ ამას, შედარებით თემატური. ბაქო-თბილისი-ყარსის რკინიგზით 2 წელიწადში გაზიდული ტვირთების მოცულობა იყო 275,000 ტონა. თურქეთის ტრანსპორტისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა მედიასთან თქვა, რომ ამ სარკინიგზო ხაზით, მაგალითად თურქეთსა და ყაზახეთს შორის არსებული 4700 კილომეტრის დაფარვა უკვე 180 საათშია შესაძლებელი. თურქეთიდან კი ყაზახეთში სატვირთო შემადგენლობები კვირაში 3-ჯერ იგზავნება. არსებობს შეთანხმება, რომ ამ რკინიგზით თურქეთიდან რუსეთში და პირიქით 1 მილიონი ტვირთი უნდა გადაიგზავნოს. გრძელვადიან პერსპექტივაში კი ეს მაჩვენებელი 3-დან 5 ტონამდე გაიზრდება. რკინიგზით მოხდება ქვანახშირის, ხორბლის და ფოლადის გადაზიდვა, ასევე დაგეგმილია ჩინეთთან საკონტეინერო მატარებლების მოძრაობაც. კარგი, მოდი გადავხედოთ ანა როგორი შედეგები აქვს ქართულ კომპანიებს გასულ კვირაში ლონდონის საფონდო ბირჟაზე. 4-ვე კომპანიამ სამწუხაროდ უარყოფითად დაასრულა მათი აქციების ფასი გაუფასურებულია, საუბარია საქართველოს ბანკის აქციებზე. 316,000 აქცია გასხვისდა 4.5 მილიონ ფუნტად, ჯორჯია კაპიტალის 248,000 აქციაზე დაიდო გარიგება 2,300,000-ად, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 351,000 აქცია გასხვისდა 600,000 ფუნტად და TBC ბანკის აქციებზე სულ 196,000 აქციებზე დაიდო გარიგება 2,400,000-ად. ლონდონის საფონდო ბირჟაზე ყველაზე ძვირადღირებული კომპანია საქართველოს ბანკია. მისი კაპიტალიზაცია 688 მილიონ ფუნტში ადგენს. TBC ბანკის 661 მილიონ ფუნტ, ჯორჯია კაპიტალის 348 მილიონი, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის ღირებულება 217 მილიონია. პირველი ივნისიდან დღემდე მხოლოდ საქართველოს ბანკის აქციების ფასია გაზრდილი. დაახლოებით 1,7%-ით, დანარჩენი 3 კომპანიის ფასი საანგარიშო წელში არა. 1 იანვრიდან დღემდე არის საუბარი, მეგობრებო. ჯორჯია კაპიტალის აქციები დაახლოებით 1 წლიან ჭრილში არის 6,95%-ით გაუფასურებული, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 19,12%-ის, TBC ბანკის კი ყველაზე მეტად 21,16%-ით. ჭრილ-ჭრილში და წლის დასაწყისიდან გაცილებით სტაბილური ვითარებაა ქართული სახელმწიფო საწარმოების ბონდებზე. წლის დასაწყისიდან და წლის ჭრილშიც კლებას ადგილი არ აქვს, ორთავე პოზიტივში არიან 4 და 6%. თმატებით რკინიგზაზე და კორპორაციის მიერ გამოშვებულ ბონდებზე მან მთავარი თავსატეხი მაინც რეფინანსირება და ახალი ბონდების გამოშვებაა, რაზეც გვიჯობს ფოკუსირდეთ და მათ შორის ბიზნეს მედიას მოგახსენებთ ბევრ საინტერესო. ხო, ბევრი ამბავი გვაქვს საქმიანი მაყურებლისათვის ამ უქმეებზე მომზადებული და მოდი გადავხედოთ მოკლე კოლას ბიზნესსა და ეკონომიკისა. დაზღვევის ზედამხედველობის სახელმწიფო სამსახურის ანგარიშის თანახმად, სადაზღვეო სექტორს 2019 წლის 9 თვეში მოგება შეუმცირდა, კომპანიებმა 33,700,000 ლარის წმინდა მოგება მიიღეს, რაც წინა წლის იმავე პერიოდთან შედარებით არის 900,000 ლარით შემცირებული მაჩვენებელი. გაერთიანებულ სამეფოში საქართველოს სამთავრობო დელეგაციის ვიზიტი შედგა, რომლის დროსაც საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრი ლონდონში აღმოსავლეთ ევროპის ენერგოეფექტურობისა და გარემოს დაცვითი თანამშრომლობის ასამბლეაზე მოხსენებით გამოვიდა და დელეგაციის ხელმძღვანელმა მაია ცქიტიშვილმა შეხვედრა აღმოსავლეთ პარტნიორობის საინვესტიციო სამიტის ფარგლებში მონაწილეობის გარდა ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის პრეზიდენტთან გამართა. წამყვანი საერთაშორისო ინსტიტუტი ეკონომიკური თანამშრომლობისა და განვითარების ორგანიზაცია OECD მსოფლიოს ეკონომიკური დაღმავლობის შესახებ აფრთხილებს. ორგანიზაციის ახალ ანგარიში საუბარია იმაზე, რომ ეკონომიკური პროგნოზები მნიშვნელოვნად გაუარესდა. ქარელში მოქმედმა საწარმომ შეერთებულ შტატებში 100 ტონა კენკრა გაიტანა. 2018 წლიდან ქარელის მუნიციპალიტეტის სოფელ ქვენატკოცაში ხილბოსნეულის შემნახველი ახალი საწარმო მოქმედებს. თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი სამაცივრე მეურნეობა კი გლენბერის სახელმწიფო ფინანსური მხარდაჭერით ერთიანი აგროპროექტის ფარგლებში შეიქმნა. საწარმოში ჯამურად 5 მილიონ ლარამდე ინვესტიცია განხორციელდა, საიდანაც 600,000 ლარი არის
სანათი და დანარჩენი თანხა ბენეფიციარის ინვესტიცია. სამაცივრო კომპლექსში წელიწადში 1200 ტონა ტვირთის სხვადასხვა ხილბოსნეულის შენახვა შესაძლებელი. გარდა ამისა, სამაცივრო კომპლექსს გადამამუშავებელი ინფრასტრუქტურა აქვს, სადაც უნიკალური გაყინვის მეთოდის გამოყენებით 24 საათში 10 ტონა ხილბოსნეულის გადამუშავებაა შესაძლებელი. კომპლექსში მუდმივად 60 ადამიანია დასაქმებული, სეზონურად კი 140-მდე. სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს ინფორმაციით, წელს პირველად მოხდა, რაც კომპანიამ 100 ტონას სხვადასხვა სახის კენკროვანი ხილის ექსპორტი ამერიკის შეერთებულ შტატებში განახორციელა. მომავალში კი ამ რაოდენობის 3-ჯერ გაზრდაა დაგეგმილი. აუდიტის სამსახურის ანგარიშებიდან დღეს რამდენიმე სიახლე გვექნება საქმიანი დილის ეთერში, თუმცა გორის ამბებით უნდა დავიწყოთ. ეს ერთი კონკრეტული სიახლეა, თუმცა სიმპტომატური და საკმაოდ ცუდი სიმპტომითაც. გორის მერიამ 91,000 ლარი დახარჯა და საბავშვო ბაღი ვერ ააშენა. სახელმწიფო აუდიტმა გორის მუნიციპალიტეტის 2017-2018 წლების ბიუჯეტით გათვალისწინებული პროგრამების შესაბამისობის აუდიტის ანგარიში გამოაქვეყნა, რომელშიც მითითებულია, რომ გორის მერიამ 91,000 ლარი დახარჯა და 2 წლის განმავლობაში ბაღი აშენებული არ არის. აუდიტის ანგარიშის თანახმად ირკვევა, რომ ინფრასტრუქტურული პროექტების დაგეგმვაში, შესრულებასა და კონტროლში არსებული სისუსტეების შედეგად 2 შემთხვევაში შესრულებული ინფრასტრუქტურული პროექტი უხარისხობის გამო დაუსრულებელი არის. ამ ანგარიშის თანახმადვე საუბარია სადგურის დასახლების საბავშვო ბაღზე, როდესაც ტენდერში გამარჯვებული კომპანია უხარისხოდ და გრაფიკის დარღვევით აშენებდა ამ პროექტს. კომპანია სამუშაოების დასრულებისვლა და 2-ჯერ ჯამში 102 დღით გადაუწიეს, თუმცა მაინც ვერ მოახერხა მან სამუშაოების დასრულება და გორის მერიამ ხელშეკრულება მხოლოდ გასულ წელს შეუწყვეტა. თბილისის ბიუჯეტის 2020 წლის პროექტის თანახმად კი ბაღების დაფინანსება მცირდება 7,091 სკოლამდელი აღზრდის მუხლში დაფინანსების სახით განსაზღვრული არის 144,668 ლარი მიმდინარე 2019 წლის ბიუჯეტში, კი ეს თანხა შედარებით მეტი იყო 2018 წელს 121,353 ლარით იყო განსაზღვრული, რაც შეეხება სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებების ხელშეწყობის მუხლს. ამ პროგრამაში გათვალისწინებული არის იგივე მუხლის დაფინანსება მიმდინარე წლის ბიუჯეტში შედარებით მცირედ 2018 წელს მაგალითად იყო 19,958,4 ბიუჯეტის პროექტის თანახმად კი ჩანს, რომ ამ ეტაპზე სფეროს დაფინანსება შედარებით შემოკლებულია. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში მთისძირა არხის რეაბილიტაციასთან დაკავშირებით აცხადებს, ხებუჩქნარის და ნატანიმასისაგან დაშორებული არხის 17 კილომეტრის სიგრძის მონაკვეთის გაწმენდაზე დაახლოებით 6,900 ჰექტარი სასოფლო-სამეურნეო მიწის ფართობიდან ჭარბი წყლის მოცილება უნდა გაუმჯობესდეს და ამისათვის 1,5 მილიონი დაიხარჯება. პროექტი ივლისშია დაწყებული და ის გაზაფხულზე დასრულდება, სამუშაოებს კი საქართველოს მელიორაცია ასრულებს. წიაღის ეროვნული სააგენტო ავჭალის ტორფის საბადოზე გასცემს ლიცენზიას. წიაღის მოპოვების ლიცენზიის ვადა კი 20 წლიანი არის. სამიზნე ბაზარი ადგილობრივი და საექსპორტოა. საბადო სამცხე-ჯავახეთში ნინოწმინდის მუნიციპალიტეტის სოფელ ეშტიას მიმდებარედ ტორფი ეკოლოგიურად სუფთა ნედლეული არის, რომელსაც ფართოდ იყენებენ ნიადაგის ორგანულ სასუქად და დიდი რაოდენობით წყალს იკავებს. ის აქედან გამომდინარე ეფექტური საშუალებაა ფხვიერი ნიადაგის სტრუქტურის გასაუმჯობესებლად. სემეკმა ენერგეტიკული ბაზრების მონიტორინგისა და ინვესტიციების შეფასების წესი დაამტკიცა. მონიტორინგის მიზანია კონკურენტული და სამართლიანი ვაჭრობის მარეგულირებელი მექანიზმების შექმნა წესი, განსაზღვრავდეს საწარმოთა მიერ კომისიაში ანგარიშგების წარმოდგენის პროცედურებს, ანგარიშგების ფორმებს, მონაცემების დამუშავების სტანდარტებს, საწარმოთა ელექტრონული პლატფორმის შექმნის, ინფორმაციის კონფიდენციალობის დაცვის და ინტერესთა კონფლიქტის თავიდან არიდების წესს. ინვესტიციების შეფასების წესით განისაზღვრება ელექტროენერგეტიკის გაზის და წყალმომარაგების სექტორში სატარიფო რეგულირებას დაქვემდებარებული ლიცენზიანტების საინვესტიციო გეგმებისა და პროექტის შემუშავების წარდგენის შეფასების დამტკიცების მონიტორინგისა და მათში ცვლილების შეტანის ძირითადი პრინციპები და კრიტერიუმები.
ცოტა ქვეყნის ფარგლებს გარეთაც უნდა გავიხედოთ. რუსეთის სახელმწიფო ენერგოკომპანია გაზპრომა კაპიტალიდან აქციების თითქმის 4%, უფრო ზუსტად 3.59% გაასხვისა. ერთი აქციის ფასმა კი $3.45 შეადგინა. გასხვისებული აქციების პაკეტის ფასმა 188 მილიარდი რუბლი შეადგინა ჯამში. ინფორმაციას ამასთან დაკავშირებით რუსული მედია ავრცელებს. აქციებით 13.22%-იანი ფასდაკლებით გაიყიდა, წერენ ისინი და პაკეტის მფლობელის ვინაობა ამ დრომდე არ ხმაურდება. გაზპრომის აქციების გაყიდვის შესახებ ცნობილი 21 ნოემბერს გახდა, რის შემდეგაც გაზის მონოპოლისტის აქციების ფასი მოსკოვის ბირჟაზე 2.6%-ით გაძვირდა და 2019 წლის ივლისში გაზპრომმა აქციების 2.19% 139 მილიონ რუბლად გაყიდა, ფასდაკლება მაშინ იყო 10%-იანი. უკეთესი კომპანიების ამბებიც გვაქვს. ამერიკულმა კორპორაცია Amazon-მა პენტაგონის გადაწყვეტილება კომპანია Microsoft-თან 10 მილიარდიანი კონტრაქტის გაფორმების შესახებ ფედერალურ სასამართლოში გაასაჩირა. Bloomberg-ის ინფორმაციით სარჩელის დეტალები გასაიდუმლოებულია. Amazon-ში ფიქრობენ, რომ პენტაგონის ასეთი გადაწყვეტილების მიზეზი დონალდ ტრამპის განცხადებები იყო. ახლა კომპანიამ სასამართლოში ამის დამადასტურებელი უტყუარი მტკიცებულებები უნდა წარადგინოს. შტატების თავდაცვის სამინისტრო მონაცემთა დისტანციური დამუშავების სფეროში მომსახურებაზე 10 მილიარდი დოლარის ღირებულების ტენდერის გამარჯვებულად Microsoft-ი 26 ოქტომბერს გამოაცხადა. New York Times-ის ცნობით კი ტენდერის ფავორიტად Amazon ითვლებოდა, თუმცა თეთრი სახლის ლიდერმა დონალდ ტრამპმა Twitter-ზე არაერთხელ გააკრიტიკა მისი ხელმძღვანელი ჯეფ ბეზოსი. თავდაცვის სამინისტროსთან საუბარში კი გამოთქვა სურვილი, რომ ტენდერში Amazon-ის გარდა ნებისმიერ სხვა კომპანიას გაემარჯვა. ჩინურმა Alibaba ჯგუფმა ჰონკონგის საფონდო ბირჟაზე აქციების განთავსების 88 მილიარდი ჰონკონგური დოლარი მოიზიდა. ეს დაახლოებით 11 მილიარდი დოლარი არის. ეს კი ჰონკონგის ბირჟისათვის უმსხვილესი გარიგებაა ბოლო 9 წლის განმავლობაში. კომპანიის მიერ გავრცელებულ პრეს-რელიზში წერია, რომ ის ინვესტორებს 500 მილიონ ჩვეულებრივ აქციას თითოეულს 176 ჰონკონგურ დოლარად შესთავაზებს. აქედან 50 მილიონის, ანუ 10%-ის დარეზერვება მოხდება და Bloomberg-ი აღნიშნავს, რომ ეს არის ყველაზე მასშტაბური ლისტინგი ამ ბირჟაზე 2010 წლის შემდეგ. ამავდროულად არის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ლისტინგი მიმდინარე წელს მსოფლიოს მასშტაბით. წინასწარი ინფორმაციით აქციებით ვაჭრობა ბირჟაზე 26 ნოემბერს დაიწყება. 1929 წელს გამოცემული Marvel-ის კომიქსების პირველი ნომერი შტატების ქალაქ დალასში აუქციონზე $1,260,000 დოლარად გაიყიდა. სააგენტო Reuters აღნიშნავს, რომ Marvel-ის კომიქსში გადახდილი ყველაზე დიდი თანხაა სწორედ ამ აუქციონის შედეგად. მყიდველის ვინაობა კი ჯერჯერობით უცნობია. ექსპერტებმა ჟურნალის მდგომარეობა 10 ბალიანი სისტემით 9.4 ქულით შეაფასეს. აუქციონის ორგანიზატორებმა ლოტს ისტორიული კომიქსის ისტორიული ეგზემპლარი უწოდეს. შეერთებული შტატების ენერგეტიკის სამინისტროს მიერ გავრცელებული ინფორმაციის მიხედვით გასული კვირის განმავლობაში შტატებში ნედლი ნავთობის მარაგები 1,400,000,000 ბარელით გაიზარდა და 450,4 მილიონი ბარელი შეადგინა. ბენზინის მარაგები გაიზარდა 1,8 მილიონი ბარელით და შეადგინა 220,8 მილიონი. დისტილატების მარაგები კი შემცირებულია 1 მილიონი ბარელით. ნავთობის მოპოვებამ შტატებში 12,800,000 ბარელი შეადგინა დღე-ღამის განმავლობაში, რაც წინა კვირის მაჩვენებლის ანალოგი არის. ნავთობის რეზერვების სტრატეგიული მარაგები გასული კვირის განმავლობაში 700,000 ბარელით არის შემცირებული და ამ დროისათვის შეადგენს 641 მილიონ ბარელს. ასეთი იყო ბიზნეს სიახლეები ამ დროისათვის. წინ კიდევ არაერთი საინტერესო ამბავი გელოდება და კიდევ ერთი სამთავრობო პროექტის ბედი უნდა მოვიკითხოთ სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ საქმიანი დილის სტუმართან ერთად. სამხრეთ რუსული ავიასანქციების შემდეგ მთავრობამ ტურიზმის სექტორის დასახმარებლად მცირე სასტუმროების საბანკო სესხების პროცენტის თანადაფინანსების შესახებ ჯერ კიდევ ივლისში განაცხადა. პროგრამაში მონაწილეობისათვის განცხადების შეტანა სექტემბრიდან 15 ნოემბრის ჩათვლით იყო შესაძლებელი. შემოდგომის ბოლოთვის მიწურულს რამდენად ისარგებლა სექტორმა მთავრობის გაწყვეტილი ხელით ამბებს ვიკითხავთ სტუმართან რამდენიმე წუთში.
გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. განსაკუთრებული აქცია ავერსის 25 წლის იუბილესთან დაკავშირებით. შეიძინე 25 ლარის პროდუქცია და მიიღე შანსი გახდე მომენტალურად 250 ლარიანი ვაუჩერის მფლობელი. ყოველდღე გამოვავლენთ რამდენიმე გამარჯვებულს. ავერსი 25 წელი მუდამ თქვენი ერთგული. GeForce Green Booster. ყველაზე ეკოლოგიური და ინოვაციური საწვავი, რომელიც ნაკლებად აბინძურებს გარემოს, აუმჯობესებს ნახშირ წყალბადის წვის პროცესს ავტომობილის ძრავში და მნიშვნელოვნად ამცირებს ხარჯს საწვავზე. GeForce Green Booster. ეკოლოგიური და ეკონომიური საწვავი მხოლოდ Golf-ის ქსელში. სამზარეულოს პროფესიონალური დანადგარები და ელექტრომოწყობილობები. ჭურჭლის და აქსესუარების მრავალფეროვანი არჩევანი. მაგიდის სერვირება სასტუმროებისთვის და რესტორნებისთვის. გასტროტეკი, ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. დაგვიკავშირდით ნომერზე 295 66 33. თანაბარის სითბო ოთახებში, ცხელი წყალი აბაზანასა და სამზარეულოში. ბოშის გათბობის და ცხელი წყლის ქვაბი გამოირჩევა ეკონომიურობით და ექსპლუატაციის ხანგრძლივი ვადით. ქებული კლიმატი, ჩვენ ვქმნით ამინს. დაგვიკავშირდით 202 22 22. Media Holdingi Georgian Times და Gorbi Business Ratingis მეოცე საიუბილეო გრანდიოზულ საზეიმო ცერემონიალს Sheraton Grand თბილისი მეტეხი პალასში 27 ნოემბერს გამართავენ. ტრადიციულად გალა საღამოზე წლის საუკეთესო კომპანიები და ბიზნესმენები გამოვლინდებიან. რჩეულთა შორის რჩეულს კი თავად ბიზნესმენები აირჩევენ. წლის საუკეთესო ინვესტორს კომპეტენტური ჟიური გამოავლენს. მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს, გაიროს ქუჩა 42. მონტერეი, ახლა უკვე ქუთაისშიც. შეიძინეთ VIP აპარტამენტები Dark Tower-ის ყველაზე მასშტაბურ პროექტში, ბათუმში, ზღვის პანორამული ხედით და გამორჩეული არქიტექტურით. კომპლექსის მმართველობაში შემოდის საერთაშორისო ბრენდი Ramada Plaza by Windham-ის ჯგუფი. აქციეთ შეძენილი სახლის შემოსავლის წყაროდ, ან თავად იცხოვრეთ გამორჩეულად. ნებისმიერი საცხოვრებელი ბინის შეძენისას თქვენ მიიღებთ სახლის დიზაინის საჩუქრად. დაგვიკავშირდით 3W Dar Building G. წაგართმევთ სამებს და გაგიტაცებთ ნოვას საწარმოში, სადაც 200-ზე მეტი ქართული პროდუქტი იქნება. მადლობა 13 წლიანი ერთგულებისთვის. თქვენ ირჩევთ ქართულს და ჩვენ გვაძლევთ мотивაციას შევქმნათ მეტი ქართული პროდუქტი. 13 წელი თქვენს გვერდით. ერთად ვქმნით ქართულს. დეტალები, რომელიც ერთად და ცალ-ცალკე ქმნის საერთო საქმეს. იმ ღირებულებებს, რომელსაც მოდუსის ქსელი უკვე 20 წელია ემსახურება. ვაწარმოებთ საქართველოში, ასევე მსოფლიო ბაზრიდან გაწვდით პროდუქციის მრავალფეროვან არჩევანს. ჩვენი გუნდი გემსახურებათ უმაღლესი სტანდარტებით. ჩვენთვის მნიშვნელოვანია თქვენთან ურთიერთობა. მადლობა 20 წლიანი მეგობრობისთვის. იაპონელებს დიდი გეგმები აქვთ. მათი მიზანი რა არის? Midway. ეს ბრძოლა ცხოვრების ბოლომდე გემახსოვრებათ. Midway-ის ბრძოლა კინოთეატრებში. კალცემინი ადონსი აკავებს კალციუმს და უნარჩუნებს ძვლების სიმტკიცეს. კალცემინი ადონსი თქვენი ძვლების სიმტკიცისთვის. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. Bayer. თბილისის საკონცერტო დარბაზში 30 ნოემბერს დეპატიჟებით ჩემ შემოქმედებით საღამოზე. თბილისის სიმფონიური ორკესტრთან და მაესტრო ვახტანგ კახიძესთან ერთად თქვენთვის საყვარელი მომღერლები შეასრულებენ ჩემს სიმღერებს. გელით სიყვარულით თქვენი მაცაცო. დიდი საიდუმლო, რომელიც ბუნებამ შექმნა. აღმოვაჩინეთ თქვენთვის და შევქმნით სრულყოფილი ფორმა, სრულყოფილი გემო.
სრულყოფილი შეგრძნება. ბარამბო, სრულყოფილი შოკოლადი. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით 18 საათზე მხოლოდ საუკეთესო ევროპული სერიალები ქართველი მაყურებლისთვის ჩვენ ვირჩევთ ევროპას შემოგვიერთდით ტელევიზორზე სერიალის სპონსორია კორსიზი. კორსიზი სწრაფად მოგიხსნით ნევროზული ხასიათის ტკივილს გულის არეში. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ ინფორმაციისათვის მიმართეთ ექიმს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. საქართველოს მთავრობამ პუტინის ავიასანქციების შემდეგ, ანუ ტურიზმის სექტორის დახმარებაზეა საუბარი, მცირე სასტუმროების საბანკო სესხების პროცენტის თანადაფინანსების შესახებ ჯერ კიდევ ივლისში განაცხადა. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი ანთია თურნავა მაშინ აცხადებდა, რომ რუსეთის მიერ ამოქმედებული სანქციების შედეგად ყველაზე მეტად სწორედ ტურიზმის ინდუსტრია დაზარალდა და სპეციალური პროგრამა თანადაფინანსების მექანიზმი მცირე და საოჯახო სასტუმრო ინდუსტრიის ხელშეწყობისთვის ამ მიზნით შეიქმნა და დაანონსდა კიდეც პროგრამაში მონაწილეობისთვის განცხადების შეტანა სექტემბრისგან 15 ნოემბრის ჩათვლით გახდა შესაძლებელი, ვინ შეძლო სარგებლობა აღნიშნული ინიციატივით თემაზე შრომობდა ანუკა ჯოხაძე, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ანუკა, დილამშვიდობის, როგორც ვიცი, აწარმოეს საქართველოს გარკვეული სტატისტიკა უკვე დაფინანსებული სასტუმროების შესახებ მოგვაწოდა და რას გვეუბნება სტატისტიკა და ინფორმაცია. დილამშვიდობისა გიორგიანა, როგორც აწარმოეს საქართველოს მოწოდებულ ინფორმაციაში ვკითხულობთ, პროექტ თანადაფინანსების მექანიზმი მცირე და საოჯახო სასტუმროების ინდუსტრიის ხელშეწყობისთვის მოიცავდა ბანკის მიერ მცირე და საოჯახო სასტუმროების ბენეფიციარებისთვის გაცემულ სესხზე 2019 წლის აგვისტოდან მომდევნო 6 კალენდარული თვის პერიოდში საპროცენტო სარგებლის თანადაფინანსებას დარიცხული ყოველთვიური საპროცენტო განაკვეთიდან. თანადაფინანსების მექანიზმის ფარგლებში სესხის მაქსიმალური მოცულობა შეადგენდა 300,000 ლარს ეროვნულ ვალუტაში გაცემული სესხის შემთხვევაში, 100,000 ამერიკულ დოლარს დოლარში აღებული სესხის დროს, ხოლო 80,000 ევროს ვალუტაში აღებულ სესხთან მიმართებაში. პროგრამით კი ის მეწარმე სუბიექტები ვერ ისარგებლებდნენ, რომლებსაც პროგრამაში ჩართვის მომენტისთვის მიმდინარე სესხზე გადახდილი ჰქონდათ სესხის ძირი თანხის 70%. აწარმოეს საქართველოს მიერ მოწოდებულ სტატისტიკაში ვკითხულობთ, რომ სულ პროგრამის ფარგლებში ბანკებში 166 განაცხადი შევიდა. ამ დრომდე განხილული 82 განაცხადიდან კი 21 სასტუმროს სესხის პროცენტის თანადაფინანსება მოხდა. როგორი ამ შემთხვევაში ფინანსური ნაწილი, რა რაოდენობის ფინანსები გაიღო სახელმწიფომ მცირე და საოჯახო ტიპის სასტუმროების დასაფინანსებლად ამ დრომდე ეს რიცხვებიც თუ გვაქვს. რაც შეეხება ფინანსურ ნაწილს, ანა ეროვნულ ვალუტაში გაცემული სესხების პროცენტის თანადაფინანსება 38,707 ლარი შეადგინა, დოლარში გაცემული სესხების შემთხვევაში დაფინანსება 7,283 დოლარი იყო, ხოლო ევროში 1,060 როგორც აწარმოეს საქართველოში ამბობენ, შემოსული განაცხადები კიდევ დამუშავების პროცესშია, შესაბამისად
შესაძლოა დაფინანსებული სასტუმროების რიცხვი გაიზარდოს კიდეც. თუმცა ამის პარალელურად კონკრეტული სასტუმროები უკვე საუბრობენ, რომ სხვადასხვა მიზეზების გამო ვერ შეძლეს ინიციატივით სარგებლობა. ერთ-ერთი ასეთი სასტუმრო ორნამენტ ბიუტი ჰოტელის გენერალური მენეჯერი ქეთევან წერეთელია, რომელიც ბანკისგან არაერთ წინააღმდეგობას წააწყდა. როგორც თვითონ გვუყვება, მასთან ერთად არაერთი სასტუმრო საუბრობს პროექტის ხარვეზებზე, რა იყო მიზეზი, რის გამოც სასტუმროებმა ვერ შეძლეს სახელმწიფოს ინიციატივით სარგებლობა. ამის შესახებ უფრო მეტ ინფორმაციას თავად ორნამენტ ბიუტიკის გენერალური მენეჯერისგან ქეთევან წერეთელისგან მოვისმენთ, რომელიც დღეს ჩვენი სტუმარია. მოგესალმებით ანუკა, მივესალმებით საქმიანობის მაყურებელს. მადლობა პირველ რიგში სტუმრობისთვის და მინდა დავიწყოთ უშუალოდ ინიციატივით გაჟღერების შემდეგ. რა იყო ის დოკუმენტაცია, რაც პროექტის ჩართვისთვის იყო აუცილებელი და ასე ვთქვათ, მოგროვება როგორ დაიწყეთ ამ დოკუმენტებს? პატარა ჩასწორებას გავაკეთებ, ანუკა, ეს ეხება სასტუმრო სატორს, რომელზეც ჩვენ საუბრობთ ამ სესხზე, იმიტომ რომ კონკრეტულ შემთხვევაში. ჩემ კონკრეტულ შემთხვევაში ეს იყო სასტუმრო სატორი, მე რამოდენიმე სასტუმროს მენეჯერი ვარ, მაგრამ ამ კონკრეტული სასტუმროს ვარ ასევე მფლობელიც და ასევე შეპესეს დამფუძნებელიც. შესაბამისად, როდესაც სეზონი მოვიდა, ამ სასტუმროს განახლების სურვილი გამიჩნდა და გადავწყვიტე, რომ ბანკისთვის მიმემართა და როგორც დამფუძნებელს კონკრეტულად ამ სასტუმროსთვის და მისი განახლებისთვის წარვადგინე რა დამჭირდებოდა, როგორ დამჭირდებოდა, რა იყო საჭირო, რა რაოდენობის თანხა მჭირდებოდა, განაცხადი გავაკეთე და დამაფინანსეს. როდესაც ეს იყო მაისის თვეში, მოგეხსენებათ შემდეგ რაც მოხდა ივნისში, ანუ ესეთი სიტუაცია იყო, რომ სულ ახალი დაწყებული მქონდა, ჯერ სასტუმროს მინიმუმ 3 თვე მაინც უნდა რომ რაღაცა ბრუნში შემოვიდეს და აი ამაზე ზაფხული სეზონს დავამთხი ეს პერიოდი სპეციალურად, რომ სეზონი როდესაც იქნებოდა ადვილი გამხდარიყო ამ თანხების დაფარვა. მოხდა ივნისში ესეთი სიტუაცია, ნუ ეს ძალიან დაეტყო ჩემს სასტუმროს, მხოლოდ 2 დღეში 72,000 ლარის ჯავშნის გაუქმება მივიღე. ანუ შეგიძლიათ წარმოიდგინოთ რა რაოდენობის თანხებზეა ლაპარაკი. და ნუ არ ვიცით რა გვექნა, როდესაც სახელმწიფომ გამოაცხადა მსგავსი ინიციატივის შესახებ ძალიან მოგვეწონა. იმიტომ რომ ნებისმიერი თანხა, რომელიც ამ შემთხვევაში შეიძლება რომ შეეწიოს ადამიანს, ანუ ძალიან კარგი არის. ამ შემთხვევაში მოვაგროვე საბუთები, აბსოლუტურად ყველა საბუთი მოვაგროვე, რაც იყო საჭირო, მე გავიარე კონსულტაცია იურისტთან მანამდე. იურისტმა დამოყვალიანა თუ რა იყო საჭირო ამისთვის, ეს იყო რომ რომელი ბანკიდან ავიღე, რისთვის ავიღე, რა რაოდენობის თანხები იყო, რა შემოსავალი ქონდა ჩემ შეპესეს და ასე შემდეგ. ნუ რაღაცა 1-4-5 თაბახი იყო შესავსები. შევავსე და განაცხადი მივიტანე ბანკში. ბანკში საერთოდ არ იცოდნენ ჯერ ამის შესახებ, რაზე ვსაუბრობდი. ნუ შემდეგ მოვითხოვე მენეჯერმაც არ იცოდა, მე მოვითხოვეთ იმ მენეჯერის ზედამდგომი კიდევ ინსტანციაში მივედით და ნუ გითხრეს რომ კი ვიცით ეს ყველაფერი. ჩახედეს ჩემს საბუთებს, მიუხედავად იმისა რომ 100%-იან გარანტიას მაძლევდა იურისტი, რომ მუშაობს ამ საკითხზე ის იურისტი და ყოველ შემთხვევაში მაშინ ქონდა დაწყებული და მითხრა რომ 100%-ით თქვენ აიღებთ ამ დაფინანსებას, პრობლემა არ იქნება. მითხრეს რომ ჩახედეს, გადახედეს, გადმოხედეს, შევიდნენ თქვათ ნახეს იქ ინფორმაცია მოიძიეს, მითხრეს ძალიან დიდი ბოდიში აქ კი წერია რომ თქვათ ბიზნესისთვის გნებავთ და არის დეტალურად გაწერილი, მაგრამ სიტყვა სასტუმრო არ გიწერიათ. მე ვთქვი სასტუმრო იმ წუთას ჩვენ როდესაც საუბრობდით და სესხის გამცემთან საუბრობდით, ჩვენ გქონდა ამაზე საუბარი და მაშინ მე არ ვიცი ახლა რას წერს ხო მის გოგონა. ამიტომ არა იცით როგორ სასტუმრო არ წერია. ბანკის ხარვეზე იყო მაინც არა, ნუ არ წერია. კარგი, შემდეგ დავიწყეთ ისე მივყევი საუბარს, რომ მე წარვადგენდი აბსოლუტურად ყველა დოკუმენტაციას იმ გაცემული თანხებიდან, რომელიც ბანკმა მომცა, როგორ გადანაწილდა, როგორ გადაირიცხა სხვადასხვა, თქვათ, სამშენებლო კომპანია თუ რაღაც ორგანიზაციებია თუ რაც შევიძინე, ყველა თანხას წარვადგენდი და მე ამ საუბრის შემდეგ მითხრეს, რომ უი, ბოდიში ეს ჩვენ ცოტა დაგვავიწყდა, იცით როგორ სიტუაცია არის. თქვენ როგორც დამფინანსებელს ვერ მოგცემთ, თქვენ უნდა შეპესეზე გქონდეთ ეს სესხი გაცემული. ეს იმ შემთხვევაში, როდესაც გამოვიდნენ და ეს ინიციატივა დაიდო, იყო ისე, რომ ვისაც აპარტამენტები აქვს, ვისაც პატარა სასტუმროები აქვს, ზოგიერთ ადამიანს საერთოდ არ აქვს შეპესე და როგორც აპარტამენტის მფლობელმა ისი აიღო ეს სესხი, მე მყავს ახლობლები ბათუმში, ქუთაისში მყავს კიდევ, რომლებმაც აიღეს როგორც პიროვნება მასე, როგორც არც იმდენ მეწარმე იყო. შეძლეს სარგებლობა შესაბამისად კი, იმიტომ რომ დიახ და ინიციატივა იყო გაჟღერებული ასე, რომ მოხდებოდა აბსოლუტურად ყველას დახმარება და განსაკუთრებით ეს აპარტამენტებს და წარმოიდგინეთ, თბილისში არის დაახლოებით 5,000-ზე მეტი, 6,000-ზე მეტი განთავსების ობიექტი. მე ვიცნობ ხა
ძალიან ბევრ განთავსების ობიექტის ფლობელს ვიცნობ, ძალიან ბევრს ბოლო რამდენიმე წელი ამ სფეროში ვარ და შემიძლია აი უპრობლემოდ თქვა რომ დაახლოებით 70%-ს აქვს სესხით გაკეთებული ეს ყველაფერი და ყველას ინიციატივა იყო ჩვენ ხვდებოდით ხოლმე ერთმანეთთან საუბრობდით იყო რომ სხვადასხვა ადგილებში შეხვედრა რომ რა მოხდებოდა როგორ გაგვეკეთებინა მე არ ვიცი არავინ ჩემს გარშემო ვინც ამ სესხით იყოს რაც მოიკითხეთ ხო? არავინ არ ვიცი კი არავინ არ ვიცი ვინც ამით ძირითადი მიზეზი სწორედ ის არის რომ სესხი არ არის შეპესეზე გაფორმებული მითხრეს რომ ჯერ არ ეწერა სასტუმრო და შემდეგ მითხრეს რომ არა სასტუმროც რომ ეწეროს პრინციპში ვერ მოგცემთ იმიტომ რომ ეს არ არის შეპესეზე იცით როგორი შტაბეჭდილება დამრჩა ანუ კარო თუ სურვილი აქვს ადამიანს, კი არა, სახელმწიფოს რომ მე გამიწიოს რეალურად დახმარება, აბსოლუტურად ყველა დოკუმენტია იმისთვის რომ გამიწიოს დახმარება და ამ სესხში თანადაფინანსებაში შემოვიდეს, მაგრამ იყო უფრო მიზეზის ძიება, რომ რატომ არ შეიძლება მე მომეცეს ეს სესხი. შეიძლება თუ რომ რაღაც სელექცია მაინც ჭირდებოდა სახელმწიფოს იმისათვის რომ მათ შორის ეს დახმარება გაიცანო. ყველასთვის ვერ გაიცემდა. რა იყო ის შემზღუდველი ობიექტური გარემოებები მაშინ, რითიც სახელმწიფო ამ პირობას სთავაზობდა კერძო ბიზნესს. თუ რაღაცა კრიტერიუმები უნდა არსებულიყო. ასე ყველასთვის ვერ იქნებოდა ხელმისაწვდომი, იმიტომ რომ სახელმწიფოს არც თანხები ეყოფოდა და არც თქვათ პროგრამა არ იქნებოდა გამართლებული. აი რა იყო ის ობიექტური, რაც თქვენ ჩათვალეთ, რომ ეს საკმარისი იქნებოდა მათ შორის ამ სელექციისათვის. მაგალითად დიდ ნომრიან სასტუმროებს არ აფინანსებდნენ, თავიდანვე ითქვა, რომ 20 ნომერზე ზემოთ თუ იქნებოდა, ჩემი იყო 17 ნომრიანი და ანუ ეტეოდა ამ შემთხვევაში, იყო თანხაზე საუბარი, რომ თუ მაღალი სესხი იქნებოდა და 300.000-მდე ლარი იმის გადაჭარბება იქნებოდა 300.000 არ დაფინანსებდა. ყველა კრიტერიუმს ვაკმაყოფილებდი აბსოლუტურად. 300.000-მდე სესხი იყო, 17 ნომრიანი სასტუმრო იყო და აბსოლუტურად ყველაფერი წარვადგინე, მაგრამ ნახევარსაათიანი საუბრის შემდეგ გამომიშვეს ყველანაირი იმედის გარეშე. კეთი, ზარალიც ახსენე და არც თუ ისე მცირე რიცხვია. 20 ივნისის მოვლენების შემდეგ არაერთი კომუნიკაცია შედგა სახელმწიფოსა და კერძო სექტორს შორის და როგორ ფიქრობ, რამდენად იყო თქვათ ის ნაბიჯები, რაც გადაიდგა ამ მიმართულებით საკმარისი სახელმწიფოს მხრიდან და რამდენად იყავით თქვენ აქტიურად ჩართულები ამ პროცესებში? ანუკა, მე გეტყვით ახლა გულწრფელად არ შემიძლია ვისაუბრო 4 ვარსკვლავიანი და 5 ვარსკვლავიანი სახელების სასტუმროების სახელით, იმიტომ რომ აი ეს ზარალი ნაკლებად შეეხო 4 ვარსკვლავიანი და 5 ვარსკვლავიანი სასტუმროებს, თორე ისინი მაღალ ბიუჯეტიან მომხმარებლებზე არიან გათვლილები და ამ სანქციების შემდეგ ანუ სადღაც 10%-მდე დანაკარგზე იყო საუბარი, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში ეს არის სამვარსკვლავიანი სასტუმროები და შეიძლება ითქვას რომ აპარტამენტებიც ვთქვათ, ამ შემთხვევაში აი ამ სეგმენტს მოუწია ყველაზე მეტად ზარალმა. ზარალი მოვიდა ამ სეგმენტზე. შესაბამისად შემიძლია ვთქვა რომ ივლისის თვეში მე რამოდენიმე სასტუმრო ვიცოდი, რომელიც აბსოლუტურად ცარიელი იყო. ეს არის ის თვე, როდესაც თანხის აკუმულირება უნდა მოხდეს ივლისში, აგვისტო, სექტემბერში, უნდა მოხდეს თანხის აკუმულირება და თქვათ ზამთარში შემდეგ ხარჯები ამით დაიფაროს. სახელმწიფოსთან იყო ხოლმე აქტიური შეხვედრები, ვერ გამოურიცხავ მას, ტურიზმის ადმინისტრაცია აქტიურად იყო ჩართული, მაგრამ მე მაინც მგონია, რომ ეს შედეგები დაიდება შემდეგი წლისთვის, რასაც ტურიზმის ადმინისტრაცია აკეთებს, დიახ, მაგრამ ის მყისიერი რამ, რომელიც იმ წუთას გვჭირდებოდა ჩვენ რომ არ დაკეტილიყო სასტუმროები და დაიხურა სხვათა შორის დაახლოებით 800-მდე სასტუმრო, როგორც მე ვიცი სტატისტიკურად დაიხურა ამ სეზონზე 800-მდე თბილისში განთავსების ობიექტი 800-მდე. აი ამ ივლისის თვეში, იმიტომ რომ ვერ შეძლეს თავის გადაჭერა. თქვენ რა წყაროები გაქვთ? აი მე გეტყვით როგორ მაქვს, თუნდაც როდესაც booking.com-ზე ჩვენ დარეგისტრირებულები ვართ, ივნისის 20 რიცხვისთვის სანამ ეს სანქციები იქნებოდა, მე ახალ-ახალ სასტუმროებს ვარეგისტრირებ ხოლმე და ახალ-ახალ განთავსების ობიექტებს და თქვათ სტარტაპში ვეხმარები ხოლმე სხვადასხვა სასტუმროებს. 7000-ზე იყო ასული განთავსების ობიექტები მხოლოდ თბილისში, ანუ 6960 ობიექტზე იყო. და აი ამის შემდგომ ივლისი, აგვისტო, სექტემბრის თვეში ჩამოვიდა უკვე 5200 განთავსების ობიექტზე. ანუ იმ სეზონზე, როდესაც იმატებს ხოლმე სასტუმროების რიცხვი თბილისში, მინიმუმ 1000 განთავსების ობიექტი ივლისში და აგვისტოში გაჩერდა. ანუ ეს საუკეთესო ასახვა არის, საიდან შეგიძლია აიღო რაოდენობა. კი, ეს არის ობიექტურად, რას ყიდის, რა იყიდება ბაზარზე, ეს ჩანს booking-ზე, ხო? რა იყიდება ბაზარზე. ქალბატონი ქეთის ნასაუბრების დასტურად არის თუ არა მოყვანილი, ანუკა ის სტატისტიკა, რაც გამოითხოვე ეკონომიკის სამინისტროსგან, გულისხმობ, რომ 40000 ლარი არის ის, რაც
დღეის მდგომარეობით არის ეს გაცემული. არის მხოლოდ ეროვნულ ვალუტაში აღებული სისხლების შემთხვევაში იყო იქ ამერიკულ დოლარში, ევროში აღებული, ნუ რა თქმა უნდა ის უფრო ჯამურად თანხა გამოდის რამდენი? ეს ჯამურად ანუ დაახლოებით 40,000 იყო ეროვნულ ვალუტაში, სადღაც 7,000 დოლარი იყო დოლარში და სადღაც 1,060 евро იყო ევროში. მაგრამ ეგ არის ჩამში სულ. ეს არის ჯერ რაც ამ ეტაპზე არის დამუშავებული განცხადებები. აწარმოებს საქართველოში გვეუბნებიან რომ განცხადებები დამუშავების პროცესშია და შესაძლოა ეს რიცხვი რა თქმა უნდა გაიზარდოს თუ დაფინანსებული სასტუმროების რიცხვი კიდევ გაიზრდება. გამომდინარე მოკითხვიდან ჩვენი ბოლო კითხვა ალბათ ეს უნდა იყოს რეზუმირების თვალსაზრისით გარდა იმისა რომ ჩვენ შეგვიძლია კონოტაცია გავაკეთოთ რომ ფორმალობას მიმსგავსებული აქტივობა იყო თუნდაც იმ თანხებიდან გამომდინარე კიდე აქ არ არის საუბარი ის ინფორმაცია რაც თქვენ ბრძანეთ მხოლოდ დღეს საერთოდ იმ ადაპტირების მძიმე სიტუაციის ადაპტირების გასვლის შემდეგ ეხლა აზრიც არ აქვს არაფრის გაკეთებას გასაგები ეხლა ნაჩუქარ ფულზე ვარს არავინ არ იტყვის მით უმეტეს სახელმწიფოსგან მაგრამ გონია რომ შედეგი უკვე დადგა და არც თუ სასიამოვნო რასაც თქვენ ყვებით რა შეიძლება იყოს აქედან გამოსავალი უბრალოდ სახელმწიფომ არ შეასრულა თავისი პირობა ალბათ იცით როგორ არის ხო ჩვენ პირადად სახელმწიფოს მხრიდან დახმარება არ შეგვიმსუბუქდა ეს კრიზისი სახელმწიფოს მხრიდან ვერ ვიგრძენით რომ შეგვიმსუბუქდა ისევ ჩვენ დამფუძნებლებმა მენეჯერებმა თქვენით გადაატარეთ დიახ ოქტომბრის თვიდან შევძელით რომ თქვა ევროპის ბაზარიდან უფრო მეტი ხალხი წამოგვეყვანა და რაღაცნაირად ჩაგვენაცვლებიან ვით შეძლო რომ თავი გაეტანა იმ პერიოდში ვინც დაიხურა ისინი ალბათ დაელოდებიან შემდეგ სეზონს რაღაცნაირად საშუალებას მოძებნია. მადლობა ქეთი ძალიან წარმატებებს გისურვებთ. ქეთევა წერეთელ სასტუმრო ორნამენტ ბიუტიკის გენერალურ მენეჯერს მას ვიძახით საქმიან დილაში. კომპანია სატორზე ვსაუბრობთ კონკრეტულად, რომელსაც ქეთევა წერეთელი უძღვება როგორც მართველი პარტნიორი მათ შორის და ასევე ცხადია მენეჯერი. ამ საკმაოდ საინტერესო საუბარს სულ რამდენიმე წუთში BMG-ზე ნახავთ. ჩვენ კიდევ ერთ სასტუმროზე მოგყვებით, ამ შემთხვევაში მისი გამოწვევა არ არის ის, რაზეც ახლავს საუბრობდით. TBC ბანკის მხარდაჭერით თბილისში Ecor Hotels-ის ჯგუფის სასტუმრო Ibis თბილისის სტადიუმი გაიხსნა 150 ნომრიანი სასტუმრო ქალაქის ტურისტულ ცენტრში მდებარეობს და სტუმრების მისაღებად უკვე მზად არის. სასტუმროს ოფიციალური გახსნის ცერემონიალი კი ჩვენს ობიექტივშიც მოხდა. დეტალები ვნახოთ თათია ჯაფიჯაძის და გიორგი დვალის რეპორტაჟში. სამარცხვოვან სასტუმროებზე მოთხოვნის ზრდის გათვალისწინებით თბილისში კიდევ ერთი ახალი ეკონომ კლასის სასტუმრო გაიხსნა. TBC ბანკის მხარდაჭერით Ecor Hotels-მა რიგით მესამე სასტუმრო ოფიციალურად გახსნა. 150 ნომრიანი სასტუმრო ქალაქის ტურისტულ და კულტურულ ცენტრში აღმაშენებლის გამზირზე მდებარეობს და სტუმრების მისაღებად უკვე მზად არის. დღეს იხსნება Ibis თბილისის სტადიუმ სასტუმრო, რომელიც იქნება Ecor ჯგუფის მენეჯმენტის ქვეშ. Ecor ჯგუფი ეს არის მსოფლიოში ერთ-ერთი უმსხვილესი სასტუმროს მენეჯმენტის კომპანია, რომელიც აერთიანებს 4200-ზე მეტ კომპანიას სასტუმროს, ასე ვთქვათ. და ამ ჩვენი ასე ვთქვათ პარტნიორული შეთანხმებით დღეიდან Ecor-ი გაუძღვება ჩვენ სასტუმროს. ის მომსახურება და ის ფასები, რასაც ჩვენ თავაზობთ, ესე წარმატებული უნდა იყოს. ტურიზმის სექტორში კერძოდ კი სასტუმროების დაფინანსების მიმართულებით TBC ბანკის ჯამური ინვესტიციის მოცულობა ამ დროისთვის 800 მილიონ ლარში ადგენს. ბანკის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ კორპორატიული კლიენტების მხარდაჭერა განსაკუთრებით კი ტურიზმის სექტორის განვითარების ხელშეწყობა მათთვის ერთ-ერთ უმთავრეს პრიორიტეტად რჩება. მოხარულები ვართ, რომ TBC ბანკის მხარდაჭერით თბილისში კიდევ ახალი საერთაშორისო ბრენდი გაიხსნა. TBC-თვის ტურიზმი პრიორიტეტული დარგია, რაზეც მეტყოლებს ამ ინდუსტრიაში ინვესტირებული 800 მილიონის დაფინანსება. ამ 800 მილიონი ლარიდან 300 მილიონი ლარი დაიხარჯა პროექტებზე, რაც ასევე მნიშვნელოვანი ფაქტორია. სამომავლოდ მზად ვარ დავაფინანსოთ კიდევ უფრო მეტი პროექტები, როგორც ახსნა ჩვენთვის ძალიან პრიორიტეტულია ტურიზმის მიმართულება. ამ მიმართულებით გამოვაქვეყნეთ მიმდინარე წელს TBC კაპიტალმა გამოვაქვეყნა ძალიან მნიშვნელოვანი კვლევა, რასაც და ვაპირებთ, რომ რეგულარული ხასიათი მიცეთ ასეთ კვლევებს და ამ ინდუსტრიას მაქსიმალურად ხარში დაუდგეთ. სასტუმროს დიზაინი თანამედროვე და ნათელი გარემოს კონცეფციაზეა დაფუძნებული ის მომხმარებლებს, როგორც მოსასვენებელ, ასევე საქმიანი შეხვედრებისთვის განკუთვნილ სივრცეებს თავაზობს. ობიექტზე ჯამურად 60 ადამიანი დასაქმდა. ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ, რომ ჩვენს ქალაქს შეემატა კიდევ ერთი ბრენდული სასტუმრო, განსაკუთრებით მოხარულები ვართ, რომ ეს არის სამარცხვავიანი სასტუმრო, რადგან მოთხოვნა აღნიშნულ მიმართულებაზე მზარდია საქართველოსთან მიმართებაში. ჩვენ დღეს ვნახეთ სასტუმრო, ძალიან საინტერესო ახალი კონცეფციის მქონეა, ასევე მოხარულები ვართ, რომ სასტუმროს მფლობელებმა შეძლეს და დაასაქმეს დაახლოებით 60-მდე ადამიანი აღნიშნულ სასტუმროში და ბუნებრივია მსგავსი სახის პროექტები არა მხოლოდ მნიშვნელოვანია საინვესტიციო კუთხით, არამედ მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ
დივერსიფიცირებულად ვითარდება განთავსების ობიექტები და ადამიანებს ექნებათ სამუშაო ადგილები. ინფორმაციისთვის აკორ ჰოტელს ჯგუფი ტურიზმის ინდუსტრიის ერთ-ერთი ლიდერი მოთამაშეა. ამ დროისთვის ბრენდი ასეთ ქვეყანაში 4900 სასტუმროს და 10000 აპარტამენტს აერთიანებს, ხოლო სასტუმროების ბრენდი IBC 1974 წელს დაარსდა და მას შემდეგ ბიუჯეტური სასტუმროების ევროპის ბაზრის ლიდერად იქცა. ქსელი მსოფლიოში გარემოს დაცვითი კონცეფციითაა ცნობილი და მომხმარებლებს კომფორტულ და ხარისხიან მომსახურებას თავაზობს. სულ რამდენიმე დღის წინ სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა სახელმწიფო შეპასეებში ჩატარებული შესაბამისობის აუდიტის მიმოხილვაში ჩაწერა, რომ დაუსაბუთებელი სახელფასო დანამატები და პრემიებია გაცემული. ამაზე პასუხი არ ვიცით, მაგრამ ჯანდაცვის სამინისტრომ მათ შორის კერძო კლინიკების ფასდადება დაიწუნა და შესაბამისი დადგენილებაც აამოქმედა, რომელმაც მედიკოსები, მენეჯერები და მომხმარებლები, ანუ პაციენტები, თუნდაც ჯანმრთელი პაციენტები შესაძლოა უბრალოდ ხარისხიანი სამედიცინო მომსახურების გარეშე დატოვონ. არგუმენტები და შეფასებები ჩვენ სტუმრებთან ერთად უნდა გავაგრძელოთ ამ თემაზე საუბარი. ზურაბ ჭიაბერაშვილი და ვახტანგ კალოიანი შემოგვიერთდებიან რამდენიმე წუთში. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. ბეთლაიბზე ყველაზე მასშტაბური გათამაშება 5 ხუთში დაიწყო. დააგროვე და გადაანაწილე ბილეთები $5 შენი სურვილის მიხედვით და ყოველ კვირას მოიგე 5 ავტომობილიდან ერთ-ერთი. არალეგალური ფილმის ჩვენება არის კანონდარღვევა. უყურე ლეგალურს მაღალი ხარისხით. იცოდე რას უყურებ. გასტროტეკი. ხორეკას სახჭურვილობა. ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. გასტროტეკი. თბილისი, წერეთლის 76. შავი პარასკევის ყველაზე დიდი ფასტაკლება 25 ნოემბრიდან 2 დეკემბრის ჩათვლით. Nokia 32 299 ლარი, Nokia 22 229 ლარი. შეიძინეთ მხოლოდ გოლეთიანის ჰოლოგრამით. მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს, გაიროს ქუჩა 42. მონტერეი, ახლა უკვე ქუთაისშიც. 29 ნოემბერს სალვე ჯგუფი მულტიფუნქციურ სივრცეში მონოჰოლი წარმოგიდგენთ ლეგენდარულ მუსიკალურ კოლექტივს სახე. ბილეთების შეძენა შესაძლებელია თიკეტშიზე. საინფორმაციო მხარდაჭერა ფორტუნა პლუსი, TV პირველი, პრაიმ ტაიმი. გადაწყვიტე და უბრუნდე ბუნების წიაღს. მაშინ ეს შენი შანსია. ფინური კარკასული ტექნოლოგიით დამზადებულ ეკოლოგიურად სუფთა ხის სახლს ქოხი ჯიშე გიქმნის. აიშენე ოცნების სახლი სრული რემონტით სულ რაღაც 20 დღეში. კვადრატული მეტრი 600 ლარიდან. ყუდრო და ჯანმრთელი გარემო ჩვენი მთავარი გზავნილია. ბედეკ ფაიფიქ სტანდარტი. ყინვაგამძლე ბედეკ ფაიფიქ 100, უნივერსალური ყინვაგამძლე ბედეკ ფაიფიქ 115, უნივერსალური ბათქაში ბედეკ ფაიფიქ P40, თვითწორებადი დუღაბი ბედეკ ფაიფიქ SL40. ბედეკ ფაიფიქსი. გახადე საქმე გარანტირებული. წლის რჩეული ბრენდი. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია MyVideoG. იხილეთ გადაცემის ყველა ვიდეო MyVideoზე. შეიძინეთ VIP აპარტამენტები Dark Tower-ის ყველაზე მასშტაბურ პროექტში, ბათუმში, ზღვის პანორამული ხედით და გამორჩეული არქიტექტურით. კომპლექსის მმართველობაში შემოდის საერთაშორისო ბრენდი Ramada Plaza by Windham-ის ჯგუფი. აქციეთ შეძენილი სახლის შემოსავლის წყაროდ, ან თავადი ცხოვრეთ გამორჩეულად. ნებისმიერი საცხოვრებელი ბინის შეძენისას თქვენ მიიღებთ სახლის დიზაინს საჩუქრად. დაგვიკავშირდით. 3W Darbuilding G. მრავალწლიანი გამოცდილება გვაძლევს საშუალებას შემოგთავაზოთ ყველაზე დიდი და კეთილმოწყობილი ავტონაწილების ჰიპერმარკეტი საქართველოში, რომელიც ერთ სივრცეში აერთიანებს ავტონაწილების მრავალ მიმართულებას. ძარის ავტონაწილები, საქარე მინები, სავალი ნაწილები, ნებისმიერი ტიპის საავტომობილო ზეთები, ანტიფრიზები და სხვა საცხებს საპოხი მასალები.
და ზამთარში თავს როგორ ვიცავთ? დედაჩემი მასმებს ბილწეს თათაფს. სათბილ დედაჩემი ამბობს რომ ვირუსისგან თავის დასაცავად ხელები რეგულარულად სეიფგარდით უნდა დავიბანო. წარმოგიდგენთ Safeguards ანტიბაქტერიულ საბონს, რომელიც დაგიცავთ ვირუსის ბაქტერიებისაგან. მე ჩემს ოჯახს Safeguard-ით ვიცავ. სანდომი ყველაზე ტკბილი ზღაპარი. ზღაპრუად გემრიელი სანდომის ვაფლი. იმუშავე ონლაინ. შეიძინე ონლაინ. იყავი ონლაინ ბილაინთან ერთად. 10 გიგაბაიტი, მხოლოდ 15 ლარად. ბილაინი ასწორებს. რა უფრო გემრიელია კოკა-კოლასთან ერთად? ქათამი. ხორცი. ქათამი. ნამდვილი დღესასწაული. ცხელია. დაბრაწული. გამაგრილებელი. რაც არ უნდა აირჩიო, კოკა-კოლა ყველა კერძს დღესასწაულად აქცევს. სრულყოფილებაა საყვარელ ადამიანებთან გატარებული თითოეული წამი. მათთან ერთად მშვიდი და ჰარმონიული გარემოს შექმნა. და რამხელა სიხარულია, როდესაც ადამიანებს ეზრუნავ. უზიარებ ემოციას. აგრძნობინებ თავს დაცულად და განაწყობ სიცოცხლისთვის. საფთია ქოქსელი, იმპექსი. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ინფორმაციით სახელმწიფო სამედიცინო დაწესებულებაში დაუსაბუთებლად გაცემული პრემიებია. აუდიტის სამსახურის მიერ აღნიშნულ სახელმწიფო შეკუსებებში ჩატარებულ შესაბამისობის აუდიტშია ამასთან დაკავშირებით ნათქვამი. აზარტულ მოთამაშეთა ოჯახის წევრებს შეეძლებათ სასამართლოს მიმართონ და მათთვის თამაშის აგრძელვა მოითხოვონ. ეს უკვე ლატარიების, აზარტული და მომგებიანი თამაშების მოწყობის შესახებ კანონში შესატანით სრულების პაკეტში აღნიშნული, რომელიც პარლამენტშია ინიცირებული. საბანკო სექტორი 5000 ლარამდე მიკროსესხების სიმცირესთან დაკავშირებით აღნიშნავს 2019 წლის 9 თვის მონაცემებით 4 მილიარდ 150 მილიონ 140 ლარის სესხები გაიცა, რაც 2018 წლის მაჩვენებელთან შედარებით 5.1%-ით ნაკლებია. შინაგან საქმეთა სამინისტროს სტატისტიკის თანახმად კი 2019 წლის იანვარ-სექტემბერში გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით კომპიუტერული დანაშაული 82.99%-ით, ანუ 605 შემთხვევით არის გაზრდილი. თბილავიემჩენის თანამშრომლები კი გაიფიცნენ, ისინი ქარხნის ტერიტორიაზე საპროტესტო აქციას მართავენ და შრომითი ხელშეკრულებით გათვალისწინებული ვალდებულებების შეუსრულებლობას აპროტესტებენ. ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში ბოლონიდან პირდაპირ რეგულარული ავიარეისების განხორციელება ირლანდიური დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია რეინიარის შემდეგ უნგრულმა დაბალბიუჯეტიანმა ავიაკომპანიამ ვიზიარმაც დაიწყო. ეკატერინე ჭავჭავაძის მიერ მე-19 საუკუნეში გაშენებული ზუგდიდის ბოტანიკური ბაღის აღდგენითი სამუშაოები, რომელიც გასულ წელს დაიწყო, ამ დროისთვის დასრულებულია. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მონაცემებით 2018 წელს გორის მუნიციპალიტეტისათვის 10 ერთეული სამორიგეო ავტომანქანის ფლობა იყო რეკომენდირებული, თუმცა ამის მიუხედავად ქალაქის ხელმძღვანელობა 36 მანქანას განკარგავდა. ამასთან დაკავშირებით გორის მუნიციპალიტეტის მერის 2017-2018 წლების შესაბამისობის აუდიტის ანგარიში წაიკითხავთ. აქ უძღვება გორის მუნიციპალიტეტს აძლევს რეკომენდაციას გონივრილობის პრინციპის გათვალისწინებით შეიმუშაოს და შეასრულოს წესი სამსახურებრივი უფლებამოსილების გასახორციელებლად საჭირო ავტოპარკის გადანაწილების, სატრანსპორტო საშუალებების კლასიფიკაციის და შესყიდვის შესახებ. დღეს აუდიტიდან როგორც დაგკვირდით, რამდენიმე საინტერესო ამბავი გვექნება და უმეტესად გორია ეპიცენტრში. გორში შადრევანის რეაბილიტაციისათვის 55700 ლარი დაიხარჯა, თუმცა რეაბილიტირებულმა პროექტმა მხოლოდ 4 თვე იფუნქციონირა. ამასთან დაკავშირებით აუდიტის სამსახურის ანგარიში წაიკითხავთ. ანგარიშის მიხედვით 2017 წელს მუნიციპალიტეტმა შეისყიდა კასკადური შადრევნის რეაბილიტაციის სამუშაოები, ღირებულებით 55700 ლარი. საკითხის შესწავლის შემდეგ კი გამოვლინდა, რომ მუნიციპალიტეტმა არასათანადო
დაგეგმა რეაბილიტაციის სამუშაოები და შემდეგ ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში ვერ შეძლო რეაგირება არსებულ პრობლემაზე. შედეგად რეაბილიტირებულმა პროექტმა 2017-19 წლებში მხოლოდ 4 თვე იმუშავა. ვერ გამოავლინა შადრევნის ფუნქციონირებასთან დაკავშირებული ყველა პრობლემა მუნიციპალიტეტმა და მიუხედავად იმისა, რომ ბიუჯეტით გამოყოფილი დაფინანსება ამის საშუალებას იძლეოდა, ის სრულად ვერ აღდგა. აუდიტის ანგარიშის თანახმად, იქვე აღნიშნული არის, რომ ინფრასტრუქტურული პროექტის რეაბილიტაციის ხარვეზებით დაგეგმვა იყო მთავარი პრობლემა. ვერათვისებული თანხების პრობლემაც დგას ამ მუნიციპალიტეტში. პოლონეთმა გრანტის სახით გორის მუნიციპალიტეტს 2017 წელს 31 ივლისს 68,354 евро გამოუყო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების შენობის რეაბილიტაციისათვის, თუმცა პროექტი არ განხორციელდა. ესეც აუდიტმა მოიკულია. დოკუმენტის მიხედვით პროექტი 2017 წლის 30 ნოემბრამდე უნდა დასრულებულიყო, მაგრამ სახელმწიფო აუდიტის შედეგად გამოვლენილია, რომ გორის მუნიციპალიტეტმა ვერ მოახერხა ამ ვალდებულებების შესრულება და გრანტის სახით მიღებული დაფინანსების გამოყენება პროექტის გასახორციელებად. გამოწვეული იყო ეს ძირითადად მუნიციპალიტეტის მიერ დაშვებული სხვადასხვა ხარვეზით. კერძოდ, აუდიტის ანგარიშის მიხედვით ირკვევა, რომ საგრანტო შეთანხმების გაფორმების დროს დაირღვა საქართველოს კანონმდებლობით დადგენილი პროცედურები, ვინაიდან მუნიციპალიტეტის გამგებელმა შეთანხმებას ხელი მოაწერა 2017 წლის 31 ივლისს, მიუხედავად იმისა, რომ ამ დროისათვის არ ჰქონდა კანონმდებლობით განსაზღვრული საკრებულოს წინასწარი თანხმობა და მთავრობის ნებართვა ამ გრანტის აღებაზე. ამ პროცედურების განხორციელება კი დაგვიანებით დაიწყო საგრანტო დაფინანსების მუნიციპალიტეტის ანგარიშზე ჩარიცხვის შემდეგ და შესაბამისად ეს თანხაც ვერ არის ათვისებული. დაზღვევის ზედამხედველობის სახელმწიფო სამსახურის ანგარიშის მიხედვით კი სადაზღვევო სექტორს 2019 წლის პირველ 9 თვეში მოგება შეუმცირდა. კომპანიებმა 33,700,000 ლარის წმინდა მოგება მიიღეს, რაც წინა წლის იმავე პერიოდს თუ შევადარებთ 900,000 ლარის შემცირებული მაჩვენებელია. ანგარიშის თანახმად გაზრდილია სექტორის აქტივები, კაპიტალი და მოზიდული პრემიის მოცულობა. კერძოდ 9 თვის პერიოდში მოზიდულმა სადაზღვევო პრემიამ პირდაპირ დაზღვევის საქმიანობიდან 450,850,000 ლარი შეადგინა. ამავე პერიოდის შედეგებით აქტივები 835,950,000 ლარია, ხოლო კაპიტალი 245,090,000 ლარს უტოლდება. დაზღვევის ზედამხედველობის სახელმწიფო სამსახურის მონაცემებით ბაზარზე ამ დროისათვის 17 კომპანია ოპერირებს. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკში აცხადებენ, რომ აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებში მეტი ინვესტიციების დაბანდების დრო დადგა. ამასთან დაკავშირებით EBRD-ის ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნებულ პრეს-რელიზში ნათქვამით აღნიშნულია, რომ ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის ხელმძღვანელი ამბობს, რომ აღმოსავლეთ ევროპა და კავკასია გატარებული რეფორმების შემდეგ, რამაც მათი ეკონომიკური პოტენციალი გაზარდა, უცხოელი ინვესტორებისათვის უფრო მიმზიდველი ხდება. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის პრეზიდენტმა სუმა ჩაკრაპატიმ აღმოსავლეთ პარტნიორობის პროგრამის მონაწილე სახელმწიფოები ინვესტორებისათვის იმედის მომცემ ქვეყნებად დაახასიათა და ამასთან ერთად მოუწოდა საქართველოს, უკრაინის, მოლდოვის, ბელორუსის, სომხეთისა და აზერბაიჯანის მთავრობებს, რომ გააკეთონ მეტი, რათა წინ წაიწიონ კარგი მართლობისა და კანონის უზენაესობის პრინციპების დამკვიდრებაში და მეტი ინვესტიცია დააბანდონ ეკონომიკაში და ადამიანურ რესურსებში და ყურადღება გარემოზე გაამახვილონ. საქართველოს საქმით და მრავალი მიღწეული წარმატებით დაამტკიცა თუ როგორ შეიძლება მთავრობა საუკეთესო მასპინძელი გახდეს ინვესტორებისათვის და როგორ შეიძლება მთავრობამ და ქვეყანამ შეცვალოს პოლიტიკა ინვესტიციების ხელშეწყობის მიზნით. ეს ვიცე-პრემიერმა, რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა მაია ცქიტიშვილმა ლონდონში EBRD-ის აღმოსავლეთ პარტნიორობის საინვესტიციო სამიტის ფარგლებში სადისკუსიო პანელზე განაცხადა ზრდის სტიმულირება შესაძლებლობები ინვესტორებისათვის გამოსვლისას. ვიცე-პრემიერმა ამავე მოსვლაში ხაზი გაუსვა ქვეყანაში არსებულ ბიზნეს გარემოს და საგადასახადო ტვირთის სიმცირის კუთხით ქვეყნის მოწინავე პოზიციებს. ჩვენ გვქონდა საშუალება, რომ კიდევ ერთხელ მოგვეყვა ინვესტორებისთვის იმ წარმატებების შესახებ, იმ პრობლემების შესახებ, რაც უკვე საქართველოში არის, მათ შორის იმ საინვესტიციო შესაძლებლობების თაობაზე და დარწმუნებული ვართ, რომ ასეთი ღონისძიებები შეუწყობს ხელს მეტ ინვესტიციას.
აღმოსავლეთ ევროპის ენერგოეფექტურობისა და გარემოსდაცვის თანამშრომლობის ასამბლეაზე მოხსენებით ეკონომიკის და მდგრადი განვითარების ministrიც გამოვიდა. ნათია თურნავა მონაწილეებს საქართველოში მიმდინარე ენერგეტიკული სექტორის რეფორმის შესახებ მიაწოდა ინფორმაცია და განსაკუთრებული ყურადღება გამოწვევებზე გაამახვილა. მისი განცხადებით, ევროპასთან ასოცირების შეთანხმების ხელმოწერით და ევროპის ენერგეტიკულ გაერთიანებაში გაწევრიანებით ქვეყანამ ღიად განაცხადა თავისი პოლიტიკური არჩევანის შესახებ და მართლად ისაუბრა იმ ვალდებულებებზე, რომელიც საქართველოს მხრიდან არის შესრულებული ევროკავშირთან ენერგეტიკული სექტორის საკანონმდებლო ბაზის დაახლოების მიმართულებით. მისი თქმით, საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროში ასევე მომზადდა ენერგოეფექტურობის სტრატეგიული ჩარჩო კანონმდებლობა, რომელიც გაერთიანებულია 3 კანონით და როგორც ნათია თურნავა აღნიშნავს, ამ შემთხვევაში საქართველოს პარლამენტი ამ კანონპროექტებს უკვე განიხილავს. და კიდევ ერთი კვლავ ლონდონიდან აბები ევროპის რეკონსტრუქცია და განვითარების ბანკის აღმოსავლეთ პარტნიორობის საინვესტიციო სამიტის ფარგლებში ქვეყნის მინისტრი EBRD-ის პრეზიდენტს პირადად შეხვდა გარდა სადისკუსიო პანელზე შეხვედრისა, რის შემდეგაც ეკონომიკის მინისტრმა აღნიშნა, რომ EBRD საქართველოს დიდი ხნის პარტნიორია, რომელსაც ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი პორტფელი აქვს ჩვენს ქვეყანაში, იქიდან გამომდინარე, რომ საქართველო არის ლიდერი რეფორმების მიმართულებით და ის აცხადებს, რომ EBRD სწრაფად და ეფექტურად ახორციელებს ინვესტიციებს საქართველოში და გამოყოფს სესხებს ინფრასტრუქტურის განვითარებისათვის. ლონდონში ვიზიტისას რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა უკრაინის პრემიერთანაც გამართა შეხვედრა. სამინისტროს ინფორმაციით ამ შეხვედრაზე ორმხრივი თანამშრომლობის კიდევ უფრო გააქტიურებას გაესვა ხაზი, მათ შორის ეკონომიკურ, ტრანსპორტისა და ლოგისტიკის სფეროებში. აღინიშნა ორმხრივი ვაჭრობის გაზრდის კუთხით არსებული შესაძლებლობები და ამ მიმართულებით კონკრეტული ნაბიჯების გადადგმის მნიშვნელობა. სამინისტროს პრესსამსახურის ინფორმაციით, მხარეებმა ორი ქვეყნის ბიზნესებს შორის კონტაქტების ეფექტურობის გაზრდის აუცილებლობაზეც ისაუბრეს და შედგა შეთანხმება, რომ შეიქმნება სამუშაო ჯგუფი, რომელიც ხელს შეუწყობს როგორც ორმხრივი სავაჭრო ეკონომიკური კავშირების, ისე ტრანსპორტისა და ლოგისტიკის სფეროში თანამშრომლობის გაღრმავებას. უკრაინის ხელისუფლებამ ევროპის საინვესტიციო ბანკთან და ევროპის რეკონსტრუქცია და განვითარების ბანკთან ფინანსური ხელშეკრულება გააფორმა. ამ ხელშეკრულების ფარგლებში უკრაინას გზების მშენებლობისა და რეკონსტრუქციისათვის 900 მილიონი евро გამოეყოფა. უკრაინის პრემიერმა ისაუბრა ამასთან დაკავშირებით და დააზუსტა, რომ აღნიშნული სახსრები მოხმარდება უკრაინაში 340 კილომეტრი გზის რეკონსტრუქციას. განსაკუთრებული ყურადღება კი მისი თქმით დაეთმობა კიევი-ოდესის გზის მონაკვეთის რეკონსტრუქციას და ლვოვის შემოვლითი გზის მშენებლობას. წამყვანი საერთაშორისო ინსტიტუტი ეკონომიკური თანამშრომლობისა და განვითარების ორგანიზაცია OECD მსოფლიოს ეკონომიკური დაღმავლობის შესახებ აფრთხილებს. ორგანიზაციის ახალ ანგარიში ნათქვამია, რომ ეკონომიკური პროგნოზები მნიშვნელოვნად არის გაუარესებული. OECD-ის წინასწარი პროგნოზით ეკონომიკური ზრდა დაახლოებით 3% იქნება, თუმცა რისკები გაიზარდა. ანგარიში წერია, რომ კლიმატის საკითხებზე პოლიტიკის არარსებობა ბიზნესსა და ინვესტიციებს უკან სწევს. დოკუმენტის მიხედვით, მთავრობებმა გამოწვევას უფრო მეტი ყურადღება უნდა მიაქციონ. ამასთან ორგანიზაციის კვლევაში აღნიშნულია, რომ კლიმატური ცვლილებების შესაძლოა ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა გახდეს მთელი მსოფლიოსათვის. OECD-ში მიიჩნევენ, რომ ექსტრემალური კლიმატური მოვლენების გამო შესაძლოა ეკონომიკურ აქტივობას საფრთხე შეექმნას და ამან შესაძლოა სერიოზული და გრძელვადიანი ზიანი მოუტანოს კაპიტალს და მიწას. OECD-ის ანგარიშის თანახმადვე ნეგატიური გავლენა უკვე აისახა ბიზნესსა და ინვესტორებზე. ბევრ ქვეყანაში სწორედ ინვესტიციების და ვაჭრობის კუთხით არსებული პრობლემები ეკონომიკის შესუსტების მიზეზი გახდა. ჯანდაცვის მინისტრი ახლად დანიშნული, რომ ცვლილებებს გვიანოსებდა კითხვები პირველად მაშინ BMG-მ დასვა. ბევრი კვირა და თვე მინისტრისაგან განმარტებებს ვითხოვდით, რა იგულისხმა მან საკანონმდებლო ორგანოში წარდგენისას რამდენიმე წინადადებაში მოქცეულ ცვლილებებში. პასუხი მივიღეთ, რომ იქნებოდა ერთიანი პრეზენტაცია და ყველაფერი ამ პრეზენტაციაზე გაერკვეოდა კიდეც. პრეზენტაცია იყო. კითხვების რაოდენობა კი გაიზარდა და სამწუხაროდ ყველა მათგანზე პასუხი ვერც წარდგენილმა ხელოვნურმა ინტელექტმა მოგვცა. მედიასთან ერთად როგორც ჩანს კომუნიკაციის დეფიციტი ჰქონდათ ექიმებს ამ სფეროს წარმომადგენლებსაც და დეპუტატებსაც, რომლებთან სასაუბროთაც მინისტრი არც გასულ ორშაბათს მისულა ჯანდაცვის კომიტეტზე 520 დადგენილების განხილვისათვის. ამ კომიტეტზე არც დეპუტატების აქტიურობა იყო დიდად თვალშისაცემი. მინისტრის მოადგილემ პარლამენტი ისე დატოვა, რომ არაფერი შეიცვლებაო თქვა ამ გადაწყვეტილებაში და ასეც მოხდა. დადგენილება ამოქმედდა და როგორც ჩანს, ეს საკითხი პრობლემურია არა მხოლოდ კარდიოლოგებისათვის, არამედ ყველა სფეროს მედიკოსებისათვის. რა პრობლემებს ხედავენ 520 დადგენილებაში და ჯანდაცვის
სამართლის დროს განახლებულ ხედვებში. ჩვენი რესპონდენტები ისაუბრებენ ამ თემაზე. ზურაბ ჭიაბერაშვილი, ევროპული საქართველოსთან პარლამენტარი და ვახტანგ კალოიანი, ანესთეზიოლოგიისა და კრიტიკული მედიცინის ასოციაციის დამფუძნებელი შემოგვიერთნენ საქმე ენდილის ეთერში. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ. ასოციაციის ხელმძღვანელობის გარდა ბატონი ვახტანგი პროფესიონალი ექიმია თავადაც ანესთეზიოლოგია და მადლობა მობრძანებისთვის. ზურაბ, მადლობა რომ ყოველთვის პირველივე დაძახილზე ჩვენთან ერთად ხართ. პირველი ინტრო შესავალი თითქოს აი ყველა დაბუდებულმა პრობლემამ ერთად იჩინა თავი ამ 520 დადგენილებით. მე სისტემურ პრობლემებზე ნაკლებად მსურს საუბარი, თუმცა მინდა დავიწყო მაინც კომუნიკაციის ნაწილით და იგივე კითხვა მაქვს როგორც ინდუსტრიის წარმომადგენელთან, ასევე პოლიტიკოსთან. მინისტრი გვიდასტურებს დისტანციურ ურთიერთობაში, რომ ჩვენ გქონდა ურთიერთობა კლინიკების ფინანსისტებთან, მენეჯერებთან და ექიმებს ჰქონდათ საშუალება სხვადასხვა საბჭოების საშუალებით ბატონო ვახტანგ რომ გაეგოთ ეს ცვლილებები. ამ დროს ინდუსტრია უმთავრესზე მიუთითებს რომ გადავადებას ითხოვდნენ ზუსტად იმის გამო რომ მოგვეცით დრო კიდევ გავერკვეთ არსებულ სიტუაციაში და არა კომუნიკაციობას კი არა საერთოდ კომუნიკაციის არარსებობაზე მიგვითითებენ. რა ინფორმაცია გაქვთ? იყო თუ არა წინასწარ რაიმე ტიპის კონსულტაციები ბატონ ვახტანგ თქვენგან დავიწყებთ და საქმის კურსში იყო თუ არა ინდუსტრია, ჩვენი ეჭვები გქონდა ქალბატონი ეკა წარდგენისას პარლამენტში, თუმცა მე თქვენი აზრი მაინტერესებს. მოგესალმებით. სილამშვიდობის დიდი მადლობა შესაძლებლობისთვის ვიყო თქვენ სტუდიაში. პირველ რიგში მინდა შევახსენო ჩვენ საზოგადოებას ჩვენი კოლეგა ბატონი ვაჟა გაფრინდაშვილი, რომელიც დღესაც არის ტყვეობაში ცხინვალის ციხეში. მე ეს შემთხვევა არის ჩვენი სამეცნიერო საზოგადოების ძალიან დიდი ტკივილი. და მინდა მას მხარდაჭერა გამოუცხადო აქეთ. რაც შეეხება იმ პრობლემებს, რომელიც წარმოშვა 520 დადგენილებამ, მისი მიღების პროცესმა და რა შედეგებს ველოდებით მისგან. გარკვეული კომუნიკაცია ინდუსტრიასთან იყო, თუმცა ეს არ იყო სამუშაო ფორმატში. რამოდენიმე პროფესიულმა ასოციაციამ მივმართეთ დიდი ხნის წინ სამწუხაროდ სამინისტროს და მას არ მოყვა შედეგად კომუნიკაცია სამუშაო ფორმატის თვალსაჩინო. იყო რამდენიმე პრეზენტაცია, სადაც მოხსენებათ ამისი საგნობრივი და საქმიანი განხილვა ვერ მოხდებოდა. პირველი ფორმატი, სადაც შედგა მსგავსი განხილვა, იყო ჯანდაცვის კომიტეტის ხდომაზე. სამწუხაროდ პროფესიული ასოციაციები არ იყვნენ ჩართული გადაწყვეტილების მიღების პროცესში და ერთგვარი დამოკიდებულებაც გამომჟღავნდა სამინისტროს მხრიდან იმ წერილში, სადაც ისინი მიუთითებენ პროფესიული ასოციაციების ჩართვის არააუცილებლობას მსგავს პროცესში. სამწუხაროდ სოფლიო გამოცდილება, რომელსაც ჩვენ ამ ეტაპზე არ დავეყრდენით, საწინააღმდეგოს მიუთითებს. პროფესიული ასოციაციების ჩართულობა აუცილებელია და პირველ რიგში აუცილებელია პაციენტის უსაფრთხოების კუთხის თვალსაზრისით. გადამხდელი და ჩვენ გვაქვს ერთი გადამხდელის პრინციპზე დაფუძნებული სამედიცინო სისტემა, ყოველთვის მოწადინებულია რომ დახარჯოს ნაკლები. ყოველთვის მოწადინებულია რომ გადაიხადოს ნაკლები. და ერთადერთი რეალურად ამისი საპირწონე წონასწორობის დასაცავად არის პროფესიული ასოციაციები და პროფესიული ასოციაციების მიერ შეთავაზებული კლინიკური გაიდლაინები და პროტოკოლები. ეს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი არის იმ სისტემაში, რომელიც ჩვენ გვაქვს. ერთი გადამხდელის და კერძო მოგებაზე ორიენტირებული საავადმყოფოების ოპერების პირობებში. რეალურად ერთგვარი ადვოკატი და პროფესიული უსაფრთხოების ღვედი, ესე ვთქვათ, არის პროფესიული ასოციაცია. სამწუხაროდ მსგავსი განხილვები არ მომხდარა. აქვე მინდა აღნიშნო 2017 წელს მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ იქნა ჩატარებული საკმაოდ საინტერესო აუდიტი და საკმაოდ საინტერესო შესწავლა ჩვენი სოციალური დაზღვევის ფონდის, სადაც პროფესიული ასოციაციების ჩართულობის აუცილებლობაზე საკმაოდ დიდი აქცენტი არის გაკეთებული. და ის მოხსენიებული არის როგორც პაციენტის უსაფრთხოების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გარანტორი ამ სისტემაში. სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ მაგ კონკრეტული კვლევის შემთხვევაში ჩვენ დაგვიწუნა ხარისხი პროფესიული გაერთიანების ჩართულობისა თუ საერთოდ არ იყვნენ ამ სოციალური დაზღვევის ფონდში ჩართულები? იქ არის მითითებული რეკომენდაცია, რომ კლინიკური გაიდლაინები იყოს შექმნილი, რათა მოხდეს გადაზღვევა
ფონდის მიერ შემცირებული ხარჯვისა. რეალურად ჩვენ ამ პრობლემასთან გვაქვს საქმე. გვინდა სწორად გავიგოთ ფასების რეგულირება სამწუხაროდ საყოველთაო ჯანდაცვის პირობებში გარდაუვალი საკითხია და ეს არა მარტო ჩვენთან. ყველგან სადაც არის ერთი გადახვევის პრინციპი, ყველგან აუცილებელი არის ფასების რეგულირება. თუმცა ჩვენ აქ სახელმწიფო გვყავს არა როგორც რეგულატორი, არამედ როგორც შემსყიდველი ამ მომსახურების. შესაბამისად, ყოველთვის შემსყიდველი დაინტერესებულია რომ გადაიხადოს ნაკლები. და მას რეგულატორიც სამწუხაროდ და ის ნაკლებად თამაშობს რეგულატორის როლს. კომიკური ვითარება გვაქვს. დღეს თქვენ ვერ ნახავთ ოფიციალურ დოკუმენტს, სადაც განსაზღვრულია კარდიოქირურგიის და კარდიოქირურგის მოვალეობები. ვინ არის კარდიოქირურგი საქართველოში დღეს ჩვენ არ ვიცით. რა მოვალეობები აქვს მას დღეს ჩვენ არ ვიცით. ამისი დოკუმენტი არ არსებობს. და ამ ფონზე ჩვენ გსურს რომ დავითვალოთ ფასები. იმ პროცესის, რომელიც განმარტებული არ აქვს. ყველაზე ახალი გაიდლაინი, რომელიც ვთქვათ, ეხება ამ შემთხვევაში კრიტიკულ მედიცინას. ყველაზე ახალი გაიდლაინი არის 2012 წლის, რომლის განახლებაც არ მომხდარა. 2012 წლიდან დღემდე ეპოქა შეიცვალა მედიცინაში. სტრატეგიულად შეიცვალა მიდგომები. ჩვენ ვცდილობთ ამ ფონზე გავაფასოთ ის სამკურნალო პროცესი, რომელიც არ ვიცით რა არის. ეს არის ჩვენი ძირითადი თხოვნა, რომ პროფესიული ასოციაციები ჩართული იყვნენ როგორც კლინიკური პროტოკოლების და გაიდლაინის შემქმნელები და როგორც ერთგვარი ადვოკატები პაციენტის უსაფრთხოების. მაინც სისტემამდე რეალურად, იმიტომ რომ თლიან სისტემას აქვს სერიოზული პრობლემები. გაცილებით მძიმეა, ანუ ხო, სისტემური პრობლემა არის, რას ნიშნავს, როცა საქმე გვაქვს რეალურად დამოკიდებულებასთან ინსტიტუციურ დონეზე, როცა საუბარია რაღაც ტიპის საბაზრო ურთიერთობაზე, შემსყიდველ სუბიექტს და სხვადასხვა ემიტენტებს შორის, ბატონ ზურაბ, და მეორე მხრივ უბრალოდ არ ჩანს თუ ბატონ ვახტანგს ვეყნობით და მე ვეყნობი ამ ინფორმაციას, იმიტომ რომ ანალოგიური შეიძლება ესე მწყობრად არა, მაგრამ მომისმენია, ჩვენ არ გვაქვს თამაშის წესების გამსაზღვრელი სტრუქტურა რეგულატორის სახით და კარდიოქირურგიის ერთი მიმართულება, მხოლოდ ერთი, რაც ბატონო ვახტანგმა ბრძანა, საკმარისზე მეტი მაგალითია. მოგესალმებით, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის და ასევე მეც უერთდები ბატონო ვახტანგის ძალიან დიდ წუხილს და გულისწყვილს, რაც ჩვენ საზოგადოებაში ყველას აქვს ვაჟე გაფრინდაშვილის ცხინვალის იზოლატორში ყოფნასთან დაკავშირებით იმედი მაქვს, რომ ის მალე დაუბრუნდება ოჯახს. დავიწყებ იმით, რომ 2013 წელსვე, როცა საყოველთაო ჯანდაცვა შემოვიდა, მე მივესალმე იმას, რომ ჯანდაცვაში წავიდა მეტი ფული. ეს ნამდვილად საჭირო იყო, თუმცა აქვე მქონდა შიში, რომ ერთი შემსყიდველის პრინციპზე გადასვლა, რაზედაც ვახტანგმა ილაპარაკა, აუცილებლად გამოიწვევდა იმ შედეგებს, რაზედაც დღეს ჩვენ საუბრობთ და ეს დოკუმენტურადაც არის დაფიქსირებული ჩემს ბრიფინგებსა თუ წერილებში. პრობლემა ზუსტად იმაში არის, რაც თქვენ აღწერეთ, მე სხვანაირი სიტყვებით ვეტყვი, რომ დღეს სახელმწიფო მოთამაშეც არის და არბიტრიც. როგორც მოთამაშეს მას აწყობს, რომ ნაკლები ფული გადაუხადოს კლინიკებს, ხოლო როგორც არბიტრი ის წესით დაინტერესებული უნდა იყოს ხარისხით და შესაბამისად პირიქით აქეთ უნდა აკონტროლებდეს, რომ პაციენტს რამე არ დააკლდეს, მაგრამ თუ რამე არ დააკლდეს, ანუ გაიდლაინი და პროტოკოლი ზუსტად არის გაწერილი, მაშინ მას შესაბამისი ფულიც უნდა მიაყოლო და ძირეული პრობლემა დღევანდელი რაც დგას, სწორედ ერთი შემსყიდველის პრინციპი არის, როდესაც მთავარი გადამხდელი სახელმწიფოა, როდესაც სახელმწიფომ ასე ვთქვათ თავიდან განაცხადა, რომ ყველაფერს მე გადავიხდი, უხეშად რო ვთქვათ, ამას აი ამ ესე იგი საწოვარაზე დასვა კლინიკები და დღეს როცა აღმოჩნდა რომ საწოვარაში რძე გათავდა, იმიტომ რომ ქვეყანაში არის ეკონომიკური კრიზისი და ბევრი რამ სწორედ არასწორი ეკონომიკური და ასეთი ხედვების გამო არის ეს ეკონომიკური კრიზისი და ფული აღარ არის ბიუჯეტში, ეხლა სახელმწიფო ცდილობს რომ რძე რო გამოილია საწოვარას თავი დააპატარაოს, მაგრამ ეს სურო ფული გქონდეს ქვეყანას.
არის თუ არა სახეზე ელემენტარული ინსტიტუციური ინტერესთა კონფლიქტი, რა თქმა უნდა, სახეზე არის თამაშის განსაზღვრელიც, მოთამაშეც და რა თქმა უნდა, ამიტომაც არის რომ მე ყოველთვის ვსაუბრობ გამოსავალზე და გეტყვით ოღონდ ცხადად უნდა თქვა ერთი რამ, რომ დიალოგს ალტერნატივა არ აქვს და გამოსავალს, რაზეც მე ვლაპარაკობ, აი დღეს რო შევთანხმდეთ, რომ ეს არის გამოსავალი, ვიდრე ის მისი განხორციელება დაიწყება, ყველაზე ადრე მომზადებას 9 თვე ჭირდება, რატო? იმიტომ რომ ეს უნდა ჩატარდეს ძალიან ფართო დიალოგი პროფესიულ ასოციაციებთან და ვახტანგმა რაც ახსენა 2012 წელი ახლა ცოტა უხერხულია, მაგრამ სწორედ მაშინ წინა ხელისუფლების ბოლო პერიოდში ჯანდაცვის სამინისტრომ 1000-ზე მეტი გაიდლაინი და პროტოკოლის მომზადება დაუკვეთა პროფესიულ ასოციაციებს ზუსტად იმიტომ, რომ ფულთან პირდაპირ კავშირშია ეს, როგორ უმკურნალობთ პაციენტს ერთი და ეს იყო გზა, როცა სახელმწიფომ თვითონ მისცა ფული ასოციაციებს, ეს იყო გზა თვითონ ასოციაციების გაძლიერების და მათი მეტი ჩართულობის ჯანდაცვის სამინისტროში. ამიტომ ვამბობ, რომ გამოსავალზე დღესაც რო შევთანხმდეთ მთელ ჯანდაცვის სექტორში, მინიმუმის დაწყებისთვის 1 წელია საჭირო მომზადება, აქტუარული კვლევა, იმისაც რომ ჩვენ გავარკვიოთ საშუალოდ ერთი პაციენტი ქვეყანაში რა გვიჯდება თან სხვადასხვა ასაკობრივ ჯგუფებში რომ ვიცოდეთ და რა თქმა უნდა გამოსავლად მე მესახება ისევ სადაზღვეო მედიცინაზე დაბრუნება, რაც იმას ნიშნავს, რომ სახელმწიფო აღარ არის ერთადერთი შემსყიდველი, თავიდან როცა ფული მეტი წავიდა სამედიცინო სექტორს გაუხარდა, რომ სახელმწიფო გახდა ერთადერთი შემსყიდველი, იმიტომ რომ ფული მოდიოდა, მაგრამ ყველა გრძნობდა 2013-14 წლებში, რომ ესე იგი, ხელაღებით ფულის ხარჯვას სახელმწიფო ბიუჯეტი ვერ გაუძლებდა და სამედიცინო სექტორს ჰქონდა განცდა, რომ რა კარგია, რომ ქართულმა ოცნებამ სადაზღვეო სექტორი მოგვაცილა. მაგრამ აღმოჩნდა, რომ სახელმწიფო როცა ერთადერთი შემსყიდველია, კლინიკებს სახელმწიფოზე ზემოქმედების ყველანაირი ბერკეტი დაკარგული აქვს და სახელმწიფო როცა უნდა მაშინ შეცვლის პოლიტიკას, როცა უნდა მაშინ გადაუტყლაშუნებს შოულს თელ სექტორს და დღეს ეს მდგომარეობა მივიღეთ. ამიტომ სახელმწიფო აღარ უნდა იყოს ერთადერთი შემსყიდველი და ჩვენ უნდა დავბრუნდეთ სადაზღვეო მედიცინაზე, როცა სახელმწიფო მიზნობრივი ჯგუფებისათვის, ეს იქნება სოციალურად დაუცველი, ეს იქნება პენსიონერი, ეს იქნება საშუალო შემოსავლის სკოლის ადამიანი, ნებისმიერი სხვადასხვა კატეგორიისთვის სახელმწიფო უკვე სხვადასხვა ტიპის სადაზღვეო პაკეტს ყიდულობს, მაგრამ უკვე კლინიკასთან უშუალო, საავადმყოფოსთან უშუალო ურთიერთობა აქვს არა სახელმწიფოს, არამედ სადაზღვეო კომპანიას და აქ შემოდის მთავარი როლი სახელმწიფოსი. როგორ უნდა მოხდეს, რომ პაციენტის აი ამ საავადმყოფოსა და სადაზღვეო სექტორის ჭიდაობაში პაციენტი არ დაგვიზარალდეს და მანდ შემოდის ზუსტად სახელმწიფოს როლი, რომელიც გაწეულია გვერდზე საფინანსო ურთიერთობაში აღარ ერევა, ოღონდ სახელმწიფო უკვე პროფესიულ ასოციაციებთან ერთად კაფეოთა გაწერილი გაიდლაინი და პროტოკოლი, როგორ მკურნალობთ პაციენტს და ასეთ შემთხვევაში სახელმწიფო უკვე აკონტროლებს ხარისხს, აკონტროლებს იმას, რომ სადაზღვეომ დროულად გადაურიცხოს ფული კლინიკას, ხოლო კლინიკამ პროტოკოლის შესაბამისად უმკურნალოს პაციენტს. გამომდინარე, რომ არ იქნება ისეთი მასშტაბის მზიანი პაციენტებისათვის, რაზეც თქვათ, ანუ ისინი უფრო მეტ სარგებლოს მიიღებენ, ვიდრე ფინანსური თქვათ ზიანი შეიძლება იყოს სამედიცინო დაწესებულების მხრიდან. ის რაზეც ახლა ბატონი ზურაბი საუბრობდა, სულ რომ დღეს საღამოს მივიღოთ, ან დღეს 2 საათში მივიღოთ პასუხი, რომ ყველაფერი შეიძლება ამ სქემაზე, ანუ როგორც თქვენ ბატონო ვახტანგ გესახებას, რომ თქვათ იქნება სწორი, მაინც გრძელ ვადას ითვალისწინებს ასამოქმედებლად, მაგრამ 560 დადგენილება ფაქტია, რომ მოქმედებს, რაც სამედიცინო სექტორისათვის აღმოჩნდა ძალიან მძიმე სამუშაო და ისინი საუბრობენ, რომ შესაძლოა პაციენტები დარჩნენ ან მომსახურების გარშე, ან უხარისხო მომსახურებით. თქვენი შეფასებით ამ შემთხვევაში უკვე როგორც ექიმის მოქმედი წარმომადგენლის ეგრემენტი რამდენად მძიმე შეიძლება აღმოჩნდეს, თუნდაც რამდენიმე თვის განმავლობაში ამ რეალობაში სამედიცინო სექტორის მუშაობა. პრობლემაც ეგ არის, რომ ჩვენ არ ვიცით რა ფინანსური რისკები ელოდება კლინიკას. ჩვენ ვიცით აპრიორ ციფრი, რომ 20%, ზოგ შემთხვევაში 25% არის შემცირებული, გარკვეული
ნოზოლოგიების და გარკვეული დიაგნოზების დაფინანსება. სამწუხაროდ არანაირი გათვლა, არანაირი რეკომენდაცია, არანაირი ორგანიზებული თამაში, მოდელირება ამისი არ მომხდარა და რეალურად კლინიკები არიან დარჩენილი ერთ-ერთზე 560 ადგილებასთან. არ არსებობს არანაირი რეკომენდაცია. პაციენტები არიან დარჩენილები. სამწუხაროდ პაციენტები არიან დარჩენილი. შეიძლება ეს ფანტასტიკური დადგენილებაა, რომელსაც ძალიან კარგი და დადებითი შედეგი ექნება პაციენტის ყურადღებას, მაგრამ ეს ცნობილი არ არის. ეს დათვლილი არ არის, ეს განსჯილი არ არის, განხილული არ არის. და მეორე საკითხი, რაც თვითონ სამედიცინო ბიზნესისთვის ძალიან მტკივნეული უნდა იყოს, ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ჩვენ არაერთხელ შევცვალეთ თამაშის წესები. და ამ თამაშის წესების შეცვლა ყოველთვის მიდის დასჯის შემცირების მიმართულებით. შესაბამისად, ბიზნესს არ შეუძლია დაგეგმოს თუნდაც საშუალოვადიან პერსპექტივაში მისი განვითარება. შეგახსენებთ, ერთი ექიმის მომზადებას, რომელიც იწყებს სამედიცინო პრაქტიკას, ჭირდება დაახლოებით 12 წელი. კი ბატონო. ბატონ ზურაბ, გავიგე კონსულტაციები, გავიგე პერიოდები რეზუმირებისთვის უკვე უნდა დავასრულოთ. გავიგე ისიც, რომ ფლაცრაფი გამოსავალი აქ არ არსებობს. სად არის მაშინ საერთო ჯამში გამოსავალი, იმიტომ რომ პაციენტი ზარალდება გზად ამ პირველი არანაირი გადავადება 560 დადგენილებას თუნდაც 6 თვით არ უშველის და აქ ბატონი ვახტანგისგან განსხვავებით მე უფრო რადიკალური ვიქნები. ამ დადგენილების ეს დადგენილება ძალიან დიდ ზიანს მოიტანს პირველ რიგში პაციენტებისათვის. ამიტომ აქ გადავადება არ უშველის და ჩვენ მივიღებთ ზიანს. აბსოლუტურად ამაში სწორად ითქვა ბატონი ვახტანგის მიერ, რომ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის შემოღების მომენტიდან 2015 წელსვე შევიდა მასში ცვლილებები, რომელიც ეხებოდა განფასებას იგივე რეანიმაციის და მაშინვე სახელმწიფომ დაიწყო ნელ-ნელა ფულის ქისაზე ხელის მოჭერა. შემდეგ იყო 2017 წლის აპრილის ცვლილებები, როცა მიზნობრივი ჯგუფები განისაზღვრა, რასაც მე 2013 წლიდან ვლაპარაკობდი, რომ ეს აუცილებლად გასაკეთებელი იყო, მაგრამ დარჩა ყველაზე პრინციპული სადაზღვევო მედიცინაზე გადასვლა და მთავარი. დღეს არავითარ შემთხვევაში სისტემას არ უშველის დაზოგვა ამ მეთოდით. მხოლოდ პაციენტები დაზარალდებიან. დაზოგვა თუ გვინდა, ეს შეიძლება მოხდეს გრძელვადიანად და აქ ქართულმა ოცნებამ დაკარგა უკვე 8 წელიწადი, რომ ჩვენ ნელ-ნელა ფული კი არ შეუმციროთ ჰოსპიტალურ სექტორს, არამედ დავიწყოთ პირველადი ჯანდაცვის ისე აწყობა და პრევენციის ისე განვითარება, რომელიც გრძელვადიანად შეაკავებს ხარჯებს ჰოსპიტალურ სექტორში და პაციენტისთვისაც და მისი ჯანმრთელობისთვისაც ეს იქნება უკეთესი, ხოლო საბოლოო ჯამში არ დაზარალდება ჰოსპიტალურ სექტორში მოხვედრილი პაციენტი და რიცხვები რო საზოგადოებამ კარგად იცოდეს, წელს ბიუჯეტში დეფიციტი პროგრამაში 75 მილიონია, აი ასეთი ხარჯვით, ხოლო მთლიანად კლინიკებისადმი დავალიანება 350 მილიონი, რაც პირველ რიგში ისევ პაციენტის ჯიბეს აწვება და არ უნდა გვეგონოს, რომ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამიდან ყველაფერი უფინანსდება პაციენტს. ამიტომ კიდევ, მაგრამ ეს როცა ამ რიცხვებს ვლაპარაკობ, არ ნიშნავს დღეს დავზოგოთ ჰოსპიტალური სექტორის ხარჯზე. და ბოლოს პოლიტიკურად, რა თქმა უნდა, საზოგადოება ჩათვლა მიკერძოებული ვარ, მაგრამ ეს ნამდვილად ასეა, სამედიცინო სექტორმა იმედია ეხლა მაინც გაიგო, რომ ესე უსასრულოდ ვერ გაგრძელდება და ვერ გაგრძელდება ამ თავრობის პირობებში. იმიტომ რომ იმას, რადგან მე ვლაპარაკობ, პრინციპულ ცვლილებას სამწუხაროდ სამედიცინო სექტორისთვის, რომელსაც ბევრი იმედები ჰქონდა ქართული ოცნების, კარგად უნდა გვესმოდეს, რომ მხოლოდ მთავრობის ცვლილება მოიტანს იმ ცვლილებას, რადგან მე ვლაპარაკობ. ჩვენ ინდუსტრიის მიმართ გავაგრძელებთ ერთგულებას, მადლობა ბატონებო. ინდუსტრიის მიმართ, რომელიც დღეს გაუგებრობაშია, სიტყვით და საქმის დონეზე. მადლობა, რომ შედარებით გავერკვიეთ. თამაში დაგვეხმარა ზურაბ ჭიაბერაშვილი, პარლამენტარი, იგი წარმოადგენს ევროპულ საქართველოს
და მადლობა ვახტანგ კალოიანს, ანესთეზიოლოგიისა და კრიტიკული მედიცინის ასოციაციის დამფუძნებელს მობრძანებისთვის ეს თემა ხვალაც გაგრძელდებოდა თითქმის ყოველ დღე. რამდენიმე წუთში კი იაპონიის მთავრობის მიერ გამოყოფილი დაფინანსების ფარგლებში ანაკლის ტექნიკურ-ეკონომიკური დასაბუთების კვლევის გაგრძელებაზე მოგიყვებით. კონსორციუმი იაპონიდან დელეგაციას მასპინძლობს, ვიდრე შავი ზღვის სანაპიროს პოტენციალს ადგილზე შეაფასებენ სტუმრები. საქმე ინდირის სტუდიაში ქეთი ბოჭორიშვილთან ერთად მოვიკითხავთ მათ გეგმებს და ინტერესებს საერთაშორისო მასშტაბის პროექტის უმნიშვნელოვანეს ქალაქის მშენებლობასთან დაკავშირებულ მიზნებზე. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. სამზარეულოს პროფესიონალური დანადგარები და ელექტრომოწყობილობები. ჭურჭლის და აქსესუარების მრავალფეროვანი არჩევანი. მაგიდი სერვირება სასტუმროებისთვის და რესტორნებისთვის. გასტროტეკი, ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. დაგვიკავშირდით ნომერზე 295 66 33. GeForce Green Booster. ყველაზე ეკოლოგიური და ინოვაციური საწვავი, რომელიც ნაკლებად აბინძურებს გარემოს, აუმჯობესებს ნახშირ წყალბადის წვის პროცესს ავტომობილის ძრავში და მნიშვნელოვნად ამცირებს ხარჯს საწვავზე. GeForce Green Booster. ეკოლოგიური და ეკონომიური საწვავი მხოლოდ Golf-ის ქსელში. ბევრი წელია ერთმანეთს ვიცნობთ. მე და შენ ერთ დღეს დავიბადეთ. 1994 წლის 14 ნოემბერი. ჩემი და შენი დაბადების დღეა. მახსოვს პირველად რომ წაგიყვანა დედამ საბავშვო ბაღში. აი თქვენი ისტორია კი სკოლაში დაიწყო. როცა მასწავლებელმა გვერდით სწორედ ის გოგონა დაგისვა, ვის გამოც არაერთხელ გაგფანტვია ქონება. ჩვენმა ურთიერთობამ წლებს გაუძლო და შექმნა ერთად ყოფნის 25 წლიანი ისტორია. ამ ისტორიის გმირებიც თავად თქვენ ხართ. ავერსი 25 წელი მუდამ თქვენი ერთგული. წაგართმევთ წამებს და გაგიტაცებთ ნოვა საწარმოში, სადაც 200-ზე მეტი ქართული პროდუქტი იქნება. მადლობა 13 წლიანი ერთგულებისთვის. თქვენ ირჩევთ ქართულს და ჩვენ გვაძლევთ мотиваციას შევქმნათ მეტი ქართული პროდუქტი. 13 წელი თქვენს გვერდით. ერთად ვქმნით ქართულს. ვერ შეგპირდებით. ლიკანი აგავსებთ ცოცხალი მინერალებით. დეტალები, რომელიც ერთად და ცალ-ცალკე ქმნის საერთო საქმეს. იმ ღირებულებებს, რომელსაც მოდუსის ქსელი უკვე 20 წელია ემსახურება. ვაწარმოებთ საქართველოში, ასევე მსოფლიო ბაზრიდან გაწვდით პროდუქციის მრავალფეროვან არჩევანს. ჩვენი გუნდი გემსახურებათ უმაღლესი სტანდარტებით. ჩვენთვის მნიშვნელოვანია თქვენთან ურთიერთობა. მადლობა 20 წლიანი მეგობრობისთვის. ჩვენ ყოველთვის ერთად ვიყავით, მაგრამ რაღაც შეიცვალა.
აბა ახლა ნახეთ. დილით სახლის დავაგება. დღისით შვილიშვილები. ეს ცეკვებიც გვიანობამდე. და მე ვოლტარენ ემუგელი 2%-იანი აღწევს ღრმად ანთებით ქსოვილებში. შეიცავს აქტიური ნივთიერების ორმაგ კონცენტრაციას, ამსუბუქებს ტკივილს და ამცირებს ანთებას დილიდან საღამომდე. დაიწყეთ დღე ქრონიკული ტკივილის გარეშე ვოლტარენ 2%-იანთან ერთად. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. მედია ჰოლდინგი, ჯორჯიან ტაიმსი და გორბი ბიზნეს რეიტინგის მეოცე საიუბილეო გრანდიოზულ საზეიმო ცერემონიალს შერატონ გრანდ თბილისი მეტეხი პალასში 27 ნოემბერს გამართავენ. ტრადიციულად გალა საღამოზე წლის საუკეთესო კომპანიები და ბიზნესმენები გამოვლინდებიან. რჩეულთა შორის რჩეულს კი თავად ბიზნესმენები აირჩევენ. წლის საუკეთესო ინვესტორს კომპეტენტური ჟიური გამოავლენს. დილაობით მე და თეთრა ბალახის შესაგროვებლად მიდივართ. ამიტომ მისი რძე განსაკუთრებულია. მისგან ნაზი მაწონი მზადდება. ნაღებისაგან კი სქელი არაჟანი გამოდის. სოფლის ნდობათი რჩეული, როდესაც ყველა დეტალი მნიშვნელოვანია. დამზადებულია სიყვარულით საღირძისგან. დიდი საიდუმლო, რომელიც ბუნებამ შექმნა. აღმოვაჩინეთ თქვენთვის და შევქმნით სრულყოფილი ფორმა, სრულყოფილი გემო, სრულყოფილი შეგრძნება, ბარამბო, სრულყოფილი შოკოლადი. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. იაპონიის დელეგაცია იაპონიის საელჩოს მიერ ორგანიზებული ბიზნეს ფორუმის იაპონია საქართველოს ფარგლებში საქართველოშია. როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, ანაკლიის კონსორციუმის ინფორმაციით, ბიზნეს დელეგაცია, რომელშიც 20 იაპონური კომპანიის წარმომადგენელი შედის, ანაკლიის პორტის სამშენებლო მოედანს და ზონის ტერიტორიასაც ეწევიან. იაპონიის მთავრობის მიერ ანაკლიას სპეციალური ეკონომიკური ზონის ტექნიკურ-ეკონომიკური დასაბუთების კვლევის ჩასატარებლად ჯერ კიდევ 2019 წლის მაისში ეს ცალკე თემაა ზოგადად, რომ ზოგადად ეს გრანტი გამოიყო, მაგრამ გამოიყო გრანტი და იაპონიის წამყვანი ინჟინრული, საინჟინრო საკონსულტაციო კომპანიები, თავად Nippon Koei ანაკლიას გენერალურ გეგმაზე მუშაობს და აღნიშნულ სამუშაოებში ასევე ჩართულები არიან იაპონური კომპანია ტომონიუსი, რომელიც ცალკე აღებული ასევე პნომენ პენის სპეციალური ეკონომიკური ზონის ნაწილია, რომელიც სწორედ ამ დეტალურ კვლევებს აწარმოებენ. კვლევის მიზნებზე, სტუმრების დღის წესრიგზე, რომლებიც დღესაც საქართველოში არიან, ანუ რას თავაზობს ანაკლია მომავალ პარტნიორებს, ამაზე ვისაუბრებთ სულ და მუდმივად საქმიანი დილის ეთერში და ცხადია დღესაც. კეთი ბოჭორიშვილი, ანაკლია სიტის გენერალური დირექტორი არის ჩვენი სტუმარი და მასთან ერთად არიან ჰიროშუ იემაცუ, პნომპენის სპეციალური ეკონომიკური ზონის ხელმძღვანელი და ტედი მასანორი, Nippon Koei-ის უკაცრავად ურბანული განვითარების წარმომადგენელი. კეთი, მადლობა მობრძანებისთვის. Great to have you with us, gentlemen. Thank you for being with us. მადლობა რომ მოგზანდით. ეს უკვე მეორე ვიზიტია თქვენი ამ სტუდიაში. დასაბამს ეს ყველაფერი იღებს ოფიციალურ დონეზე მაისში, მაგრამ ამას წინარე ძალიან ბევრი სამუშაო უძღოდა. რატო გავაკეთე აქცენტირება ჩემი და ანას ინტროში გრანტთან დაკავშირებით, ვისაც ოდნავ მაინც შეხება ქონია ერთის მხრივ საჯარო სამსახურთან და მეორეს მხრივ
საგრანტო დაფინანსების შესაძლებლობებთან შანსი იმისი, რომ კომერციულმა სტრუქტურამ მიიღოს, განსაკუთრებით იაპონიის მთავრობაზეა საუბარი, გრანტი არის, ძალიან დაბალი, თითქმის წარმოუდგენელი. თუმცა ეს ამ შემთხვევაში იყო გამონაკლისი. როგორ მოხდა ეს ამბავი? ცოტა პატარა შესავალი გავაკეთოთ და მერე გადავიდეთ სტუმრებთან ურთიერთობაში. როგორც ყოველთვის სასიამოვნო ამ სტუდიაში ანაკლიის თემებზე საუბარი და განხილვა. მინდა აღვნიშნო, რომ რა თქმა უნდა პირველ რიგში ის რომ ანაკლიის სპეციალურ ეკონომიკურმა ზონამ მიიღო გრანტი ნიშნავს, რომ სწორედ ეს პროექტი და კონკრეტულად ღრმაწლოვანი პორტი და სპეციალური ეკონომიკური ზონა არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი და თვითონ იაპონიის მთავრობამაც დაინახა, რომ ეს არის ის ერთი შესაძლო პროექტი, სადაც შეუძლიათ იაპონურმა კომპანიებმა მონაწილეობა მიიღონ, ჩაერთონ როგორც პარტნიორებად, როგორც ტენანტებად და სხვადასხვა ფორმის თანამშრომლობა გამოიძებნოს და სწორედ ამიტომ ამისთვის რომ ბიძგი მიეცათ, გადაწყვიტეს რომ ჩვენთვის გამოეყოთ გრანტი, ჩართული იყო თავიდანვე იაპონური კომპანიები და მათზე მოგვიანებითაც ვისაუბრებთ, რადგან ეს სწორედ უკვე იმისი პლატფორმა და გარანტია იქნება, რომ ეს ზონა იმ სტანდარტების მიხედვით მომზადდება, რომელიც საერთაშორისო კომპანიებს და კონკრეტულად იაპონურ კომპანიებს დააკმაყოფილებს და შესაბამისად მოსინჯონ ფეხი თუ როგორ შეიძლება საქართველოში დამკვიდრება მათი. რა თქმა უნდა, ყოველთვის იცვლება ბიზნეს ტრენდები და სწორედ ამ ჭრილში მათთვის მნიშვნელოვანია დაინახონ საქართველო არის თუ არა ის ქვეყანა, სადაც იაპონურ კომპანიებს შეუძლიათ თავიანთი ლოჯისტიკური ჰაბის განვითარება თუ წარმოების შესაძლებლობა. სწორედ აი ამ ყველაფერს მოიცავს ეს გრანტი და მინდა აღვნიშნო, რომ რაც უკვე ეკონომიკის სამინისტროზე, იაპონიის ეკონომიკის სამინისტროს გვერდზე გამოქვეყნდა, რომ ანაკლია არის ამ გრანტის მიმღები, მას შემდეგ საკმაოდ გაიზარდა იაპონური კომპანიების დაინტერესება და ჩვენ არაერთ კომპანიასთან გვაქვს ურთიერთობა და თანამშრომლობა, რომ განიხილონ მათ ანაკლია როგორც თავიანთი წარმოების ადგილ ლოკაციად. აქ ცალსახად ბიძგის მიმცემი იყო მათ შორის მთავრობის მხრიდან სწორედ ეს ნაბიჯი, რომ ისინი გამოთქვამენ სურვილს და შესაბამისად კერძო სექტორისათვის იაპონიაში და იაპონური კომპანიებისათვის არის ცალსახად ძალიან დიდი პლუსი და მნიშვნელოვანი, თქვათ, ბიძგი, რომ დაინტერესდნენ საქართველოს. ამ კომუნიკაციის ფარგლებში რაც შეიძლება ითქვას, რომ ამ ნახევარწლის განმავლობაში როცა პირველად სტუმრები იყვნენ საქართველოში და ჩამოვიდნენ, რა მიმართულებით არსებობს მათი ინტერესი, თუმცა როცა ქალაქზე საუბრობთ, რომ უნდა იყოს smart ქალაქი, რომელიც იქნება სრულიად განსხვავებული დღეს არსებული რეალობებიდან მთელი მსოფლიოს მასშტაბით, მათი ინტერესი რა მიმართულებით არის? მინდა აღვნიშნო, რომ შესაძლებლობები ამოუწურავი არის, იქიდან გამომდინარე, რომ აქ ჩვენ პირველ ფაზაზე თუ ზონაზე ვსაუბრობთ და მე უკვე გრძელვადიან პერსპექტივაში გვინდა თვითონ ქალაქი, მაგრამ ძალიან კონკრეტულ პირველი ეტაპისთვის, ესე რომ ვთქვათ, ჩამოყალიბდებით, პირველ რიგში ჩვენ გვყავს იაპონელი პარტნიორი და უიომაცოსან წარმოადგენს ერთ-ერთი წამყვანი სპეციალური ინდუსტრიული ზონის აღმასრულებელ დირექტორს, სადაც მათ ასევე ინვესტიციები აქვთ გაკეთებული იაპონური კომპანიის მხრიდან. შესაბამისად, ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო მსგავსი ოპერატორის დაპარტნიორება, რადგან ეს უკვე წინაპირობაა იმისა, რომ ჩვენ ისეთი გამართული ეფექტიანი ოპერაციები გვექნება, რომ უფრო მეტ საერთაშორისო კომპანიას მოვიზიდავთ და მათ შორის იაპონურ კომპანიებს. უმნიშვნელოვანესი იყო იაპონური კომპანიის ნიპონკოეს ჩართვა ამ პროცესებში, რადგან მათ აქვს უდიდესი გამოცდილება და არაერთი წარმატებული ზონის დაგეგმარება და თქვენ იცით, რომ როდესაც ლოჯისტიკას ეხება და წარმოებას ეხება და ყველაზე დიდი ესე რომ ვთქვათ მიზიდულობის ზალა სწორედ გამართული ინფრასტრუქტურა უნდა იყოს, ერთმანეთთან ინტეგრირებული პორტი, გზა, რკინიგზა, თვითონ ზონა, ოპერაციები გაწერილი უნდა იყოს. შესაბამისად, როდესაც ესეთი მსგავსი მასშტაბური კომპანია ერთვება ჩვენ სამუშაოში, რომელიც ჩვენ ძალიან დიდი ოცნება იყო, თუმცა საკმაოდ ძვირადღირებული და რთულად წარმოსახადი და რა თქმა უნდა, იაპონიის მთავრობის ჩართულობით ჩვენ ეს შევძელით და ჩართულია და უკვე წარმოადგენს ამ განსაკუთრებით დაგეგმარებას, რომელიც ინტეგრირებული იქნება ერთმანეთში და ასევე ჩვენ უკვე ვესაუბრებით ძალიან რამოდენიმე მსხვილ კომპანიას, რომელიც სწავლობს როგორ შეიძლება გამოიყენოს ანაკლია თავის საქმიანობებისათვის. ჩვენი ამბიცია, რა თქმა უნდა, არის პირველ ეტაპზე, რომ ეს იყოს, ესე რომ ვთქვათ, ლოკაცია, დასაწყობების ლოკაცია, რომ იაპონურმა კომპანიებმა აქ თავიანთი პროდუქტი დაასაწყობონ, ასევე გააკეთონ დამატებითი ღირებულება შეფუთვა, აწყობა და სადაც უკვე იქნება ძალიან ბევრი სამუშაო ადგილი და რა თქმა უნდა, საშუალებადიან პერსპექტივაში ჩვენი სურვილია, რომ მათ უკვე წარმოების ჰაბები განახორციელონ საქართველოში და წარმოება გადმოიტანონ. კაცი მოგვაწოდა ძალიან ამომწურავი ინფორმაცია. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოგბრძანდით. ჩემი პირველი შეკითხვა ბატონ უემაცოსთან იქნება თქვენი ვიზიტის ფარგლებში.
ჩვენ ასევე დაინტერესებული ვართ იმაში, რომ ბიზნეს აუდიტორია, რომელიც გვიყურებს, ვაჩვენოთ ის გამოცდილება, რომელიც შეგიძლიათ თქვენ გაუზიაროთ. პენის სპეციალური ეკონომიკური ზონის თვალსაზრისით და რა მიმართულებით შეგვიძლია ორივე მხარემ ანაკლიამ და თქვენმა კომპანიამ რომ ხელი შეუწყოთ ერთმანეთის განვითარებაში. სპეციალური ეკონომიკური ზონა არის შესანიშნავი შესაძლებლობა იაპონელი ინვესტორებისათვის, განსაკუთრებით წარმოებლებისათვის და ჩვენ გვინდა შევქმნათ კარგი ზონა, სასარგებლო ზონა ინვესტორისათვის, განსაკუთრებით ლოჯისტიკური კომპანიებისათვის და მოვიზიდოთ ინვესტორები. შემდგომ ჩვენ გვქნით დასაქმების შესაძლებლობებს და ასევე ტექნიკურ გადმოზიდვას უზრუნველყოფთ. ეს არის ჩვენი მიზანი ამ შემთხვევაში. იაპონურ ქართული ბიზნეს ფორუმის ფარგლებში ჩვენ მოხარული ვართ მაისში იაპონური მთავრობიდან გამოიხატება მხარდაჭერა ანაკლის ფარგლებში, როგორ აირეკლება ეს ანაკლის მიმართულებით პარტნიორობაში. რას ნიშნავს იაპონიის მთავრობის მხარდაჭერა, საგრანტო მხარდაჭერა ისეთ კონკრეტული პროექტის მიმართ, როგორც არის ანაკლის პორტი. იაპონიის მთავრობა, როგორც ნებისმიერ მთავრობა მსოფლიოში პირველ რიგში მხარს უჭერს ეკონომიკურ განვითარებას. ეს ბიზნეს ფორუმი მოიცავს სემინარს, რომელიც ჩატარდება ეკონომიკის იაპონიის ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენლისა და იაპონიის საელჩოს წარმომადგენლების მიერ საქართველოში. და ეს არის ერთგვარი საწყისი წერტილი, რომ აჩვენოთ იაპონურ მეწარმეებს თუ რას წარმოადგენს საქართველო. ბევრი ადამიანები ჩამოვლენ იაპონიიდან სწორედ ამ ქვეყანაში, ასევე თურქეთიდან, შესაბამისად მათ უნდა ჰქონდეთ კონკრეტული ინფორმაცია საქართველოს შესახებ. პირდაპირ უნდა მივაწოდოთ ეს ინფორმაცია, არა ვიდეოს, ასე ვთქვათ, შექმნით და ასე შემდეგ. შესაბამისად, პირველი ასპექტი არის ის, რომ როგორც დეველოპერები პირველ რიგში მზად არიან, რომ ჩამოვიდნენ საქართველოში, მაგრამ საქართველოში ჩამოსვლა უკავშირდება ამ შემთხვევაში გარკვეულ სირთულეებს და ჩვენ გვჭირდება მხარდაჭერა მთავრობისაგან, განსაკუთრებით საელჩოსაგან. ეკონომიკის სამინისტრო ასევე უჭერს მხარს ამ პროექტს, რათა განვახორციელოთ კვლევა იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ შეიძლება ჩავერთოთ ამ პროექტში. როგორ არის შესაძლებელი თანამშრომლობა ანაკლის პროექტის ფარგლებში. შესაბამისად, ეს არის ერთგვარი საწყისი წერტილი, რა თქმა უნდა, თუ ისინი გადაწყვეტენ, რომ ჩამოვიდნენ, მაშინ იაპონიის მთავრობას აქვს სხვა პროექტიც. ანუ აზიის შემთხვევაში, როგორც გავაკეთეთ, ეს არის საგრანტო კვლევა, რომელიც არის მეორე ეტაპი. და ეს არის ფიზიკური ოპერაციებისათვის გამოყოფილი გრანტი და ასევე სესხი. სესხი ასევე ორ ნაწილად იყოფა. ერთი არის სესხი გამოყოფილი ინფრასტრუქტურისათვის, რომელიც გავლენას ახდენს მთელ ტერიტორიაზე, სადაც პროექტის განხორციელება ხდება და მეორე არის ფინანსური მხარდაჭერა იაპონური კომპანიებისათვის, რომლებიც პროექტში ჩაერთვებიან. შესაბამისად, ყველაფერი დაეყრდნობა უშუალოდ კვლევის შედეგებს პირველ რიგში.
Mr. Uematsu, the main criteria თავარი for Japanese კრიტერიუმები იაპონური კომპანიებისათვის, რათა თავი იგრძნონ კომფორტულად, რომ ჩაერთონ ანაკლიის პროექტში სამომავლოდ. რას წარმოადგენს ეს კრიტერიუმები? ბატონო სარნოი აღნიშნა, რომ ეს პასუხები ცნობილი იქნება მას შემდეგ, რაც კვლევები დასრულდება, მაგრამ რა არის ის მთავარი კრიტერიუმები, რაც ამ კონკრეტულ ლოკაციას იაპონური კომპანიებისთვის მიმზიდველად აქცევს? პირველ რიგში, რა თქმა უნდა ვიცოდეთ, არსებობს თუ არა ბიზნეს შესაძლებლობები. რამდენადაც ჩვენ გვესმის დღევანდელი გადმოსახედიდან ექსპორტისა და იმპორტის მაჩვენებელი დრამატიკულად იზრდება შესაბამისად. მნიშვნელოვანია ახალი ღრმაწყლოვანი პორტის მშენებლობა და შემდგომ ტვირთის ასე ვთქვათ გადაზიდვის მაჩვენებელი გაიზრდება, რაც იმას გულისხმობს, რომ ბუნებრივად არსებობს ბიზნეს შესაძლებლობები. ძალიან ბევრი იაპონური კომპანია გამოხატავს ამ მიმართულებით ინტერესს, მაგრამ მომავლისათვის კავკასიის რეგიონი, ცენტრალური აზიის რეგიონი უნდა იყოს შემდეგი ყველაზე მიმზიდველი ბაზარი იაპონური ინვესტიციებისათვის. გამოცხადებული იყოს და მე მესმის უნიკალურობა გრანტ ელემენტისა იაპონიის მთავრობის მხრიდან და ისიც მესმის ასნიშნავს მთავრობა, რომ ხარს უჭერს ფაქტია, რომ იაპონელები აგრძელებენ ამ თავის ინტერესს ამ ყველა ანაკლიას მიმართ, ტარდება ბიზნეს ფორუმი. რას ელით აი უახლოესი 48 საათის განმავლობაში, როცა ბატონებს გავაცილებთ უკან, რა შეიძლება იყოს საუკეთესო შემდეგი ნაბიჯი ამ ურთიერთობაში? რა თქმა უნდა, ჩვენი ურთიერთობა არის მარტის ბოლომდე, ეს მარტის ბოლომდე მოიცავს. რასაც ითვალისწინებს ეს აგრანტო კომპონენტი კონკრეტულად, თუმცა ჩვენ ეს ურთიერთობა ბატონ იუმეცოსთან და პომპენის ინდუსტრიულ ზონასთან მანამდე დაწყებული გვაქვს, აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ეს გაგრძელდება და სწორედ ამ შესწავლის ფარგლებში უკვე ჩვენ პარტნიორობაზე ჩამოყალიბდებით, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ უკვე თავიდანვე ჩვენ გვეყოლება იაპონური პარტნიორი სპეციალურ ეკონომიკურ ზონაში. კონკრეტულად რას ველით, უკვე თვითონ იაპონელი კომპანიები ადგილზე გაეცნობიან საქართველოს ამ შესაძლებლობებს, რასაც ჩვენი ქვეყანა და კონკრეტულად ეს პროექტები აძლევს და უკვე ჩვენი მოლოდინი არის, რომ მათთანაც გავაგრძელებთ მჭიდრო თანამშრომლობას, როგორც ჩვენი ტენანტები, ანუ ანაკლიაში ჩვენი სურვილია, რომ ესენი შემოვლენ და დაფუძნდებიან. და ერთზავამატებ, რატო ვააკეთებთ იაპონიაზე ძალიან დიდ აქცენტს, შეიძლება ეს არ იყოს ესე რომ ვთქვათ quick win, ანუ სწრაფი კონკრეტული შედეგი, თუმცა როდესაც იაპონელი შემოდის, ის აკეთებს ძალიან სრულყოფილ შესწავლას, ყველანაირი საკითხის იდენტიფიცირება ხდება თავიდანვე, ამის მოგვარება უკვე, როცა ხდება უკვე სრულყოფილი პროექტია და რაც შემოაქვთ, მაგათ ეს არის ტექნოლოგიები, ეს არის ცოდნა, უდიდესი ცოდნა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ღირებულებებზე დაფუძნებული მართლობა, რომელიც უმნიშვნელოვანესია ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი კომპანიებისათვის, რომ კიდევ უფრო შემდეგ ესე ვთქვათ ნაბიჯზე გადავიდენ და ახალი სტანდარტი დავაფუძნოთ ჩვენს ქვეყანაში. სწორედ ამიტომ გიხდით მადლობას იმისთვის, რომ ხართ აქ და მონაწილეობას იღებთ მიმდინარე კვლევებში. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. ანაკლიასის სამასრულებელ დირექტორს ჩვენთან ერთად ასევე იყო ჰიროში იუემაცუ, რომპენის სპეციალური ეკონომიკური ზონის დირექტორი და მადლობა ტედ მასანორის, რომელიც ნიპონ კოიას ურბანული განვითარების წარმომადგენელია და ჩვენ ახლა კიდევ ერთ შემდეგ თემაზე გადავდივართ. უკვე მარიამ ადამიანდა შემოგვერდეს, მაგრამ ვიდრე მარიამი მოგვიყვება ძალიან საინტერესო რეიტინგების შესახებ, მინდა რომ მეც გავაკეთო პატარა შესავალი. მსოფლიოს უმდიდრესმა ადამიანმა უსახლკაროების დასახმარებლად 98.9 მილიონი დოლარი გაიღო. ეს ჯეფ ბეზოსია, მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანი, რომელიც ამბობს, რომ 98.9 მილიონი დოლარი 32 ორგანიზაციას გადაუნაწილა, რომლებიც უსახლკაროებს ეხმარებიან. თითოეულმა მათგანმა კი დაახლოებით 1.25 მილიონი და 5 მილიონ დოლარამდე თანხა მიიღო. Forbes-ი წერდა, რომ Amazon-ის დამფუძნებელმა გასულ წელსაც გააკეთა იგივე და 97 მილიონი დოლარი შესწირა 24 ორგანიზაციას, რომლებიც სწორედ ამ თემაზე, უსახლკაროების თემაზე მუშაობენ. ვინ არიან ადამიანები მსოფლიოს გარშემო, რომლებიც ქველმოქმედებაში დებენ ფულს და რეალურად ეხმარებიან ადამიანებს სწორედ ამის გასარკვევად. Forbes-მა 2018 წლის ანგარიშები დაითვალა და ის
მილიარდერი ფილანტროპები გააერთიანა, რომლებიც ამ მიზნით ყველაზე მეც თანხას აბანდებენ. როგორ გამოიყურება მილიარდელების რეალური საჩუქრები და რამდენად ხარჯავენ ისინი ადამიანების დასახმარებლად? Forbes-ის რეიტინგი უნდა წარმოგვიდგინოს მარიამ ადამიან, მარიამ დილამშვიდობისა. დილამშვიდობის, ანა, გამოცემა Forbes-მა ჯამში 50 ფილანტროპი დაასახელა, რომლებიც 2018 წელს ჯამში ქველმოქმედების მიზნით 14 მილიარდზე მეტი თანხა გამოყვეს ბიუჯეტიდან. ეს მაჩვენებელი 2017 წელს 12 მილიარდ 6 მილიონს უტოლდებოდა, ხოლო 2016 წელს 12 მილიარდ 2 მილიონს. Berkshire Hathaway-ის წარმომადგენელი Warren Buffett-ი კი კვლავ ლიდერად რჩება უკვე მეხუთე წელია რეიტინგის, რომელიც და ყველაზე ხელგაშლილ ფილანტროპად სახელდება მსოფლიოში, ხოლო გასული წლის მაჩვენებლებს თუ ავიღებთ, ადამიანების დასახმარებლად მან 3 მილიარდ 4 მილიონი დოლარი გადაიხადა. აქედან უმრავლესობა Bill და Melinda Gates-ების ფონდში გადარიცხა, ნაწილი კი შვილების საქველმოქმედო ფონდს შესწირა, რომელიც მიზნად სიღარიბესთან ბრძოლასა და ქალების უფლებების დაცვას ისახავს. რიგით მეორე ქველმოქმედად კი Bill და Melinda Gates-ები დასახელდნენ 2 მილიარდ 6 მილიონი დოლარით. ასე შეფასდა მათ მიერ ქველმოქმედების მიზნით შეწირული თანხა ერთი წლის განმავლობაში, რომელიც რეალურად უამრავ ადამიანს დაეხმარა. ერთ-ერთი უმსხვილესი ფონდი, რომელსაც წყვილი ფლობს და მართავს ძირითადად გლობალური ჯანდაცვისა და განათლების მიმართულებით ოპერირებს. უფრო დეტალურად რომ ჩავშალოთ, მარიამ, თუ Forbes-ის მონაცემები გვაძლევს ამის საშუალებას, საინტერესო კონკრეტულად რას ხმარდება ფული, რომელიც Gates-ების ფონდში ირიცხება? ანა, უფრო დეტალურად თუ კი ჩავშლით, სურათი ასეთია. ფონდმა 2018 წელს 530 მილიონი დოლარი პოლიომის ვირუსის წინააღმდეგ საბრძოლველად გამოყო. დაახლოებით 450 მილიონი ვაქცინებზე დაიხარჯა. 400 მილიონი დოლარი HIV ინფექციისა და მალარიის მკურნალობისა და პროფილაქტიკის მიზნით, ხოლო 390 დოლარი სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის გამოიყო. რაც შეეხება სამეუს, მასში მაიკლ ბლუმბერგის დასახელდა, რომელმაც გასულ წელს 777 მილიონი დოლარი დაახლოებით 129 ქვეყანაში მოქმედ საქველმოქმედო ფონდებში გადარიცხა. ნიუ-იორკის ყოფილი მერი, რომელიც ფულს ძირითადად ბლუმბერგის მეშვეობით გამოიმუშავებს, აქტიურად არის ჩართული მსოფლიოს მასშტაბით ხელოვნების, განათლებისა და ჯანდაცვის მხარდაჭერის მიმართულებით, თუმცა ყველაზე მეტი თანხა მაინც მან კლიმატის გაუმჯობესების მიზნით გასწია. ტენდენციას ცხადია, არც უოლტონების ოჯახი ჩამორჩება, რომელსაც საკუთარი ფონდი 1997 წელს დაარსებული Walton Family Foundation-იც აქვს, რომელმაც 2018 წელს ქველმოქმედების მიზნით 596 მილიონი დოლარი გამოყო. რამდენად განსხვავდება ქველმოქმედების მიზნები? ნუ ბლუმბერგის შემთხვევაში ძალიან ბევრი კითხვა გაჩნდებოდა და არწმუნებული ვარ, ზედმეტად რომელი მიმართულებით ფინანსდება მილიარდერების მხრიდან ქველმოქმედებისათვის გააღებული თანხებიდან ეს სფეროები? ანა, უმეტესად სამი მიმართულება იკვეთება, ჩემი დაკვირვებითაც, ეს არის ჯანდაცვა, განათლება და სიღერიბესთან ბრძოლა, თუმცა განსხვავება მაინც არის მდიდრების ინტერესებიდან გამომდინარე. მაგალითად, უოლტონების ოჯახმა გასულ წელს 210 მილიონის საშუალო განათლების გაძლიერებას მოახმარა. ოჯახი ჩართულია აქტიურად ახალი სკოლების აშენების, ძველების გაუმჯობესება, გარემონტებისა და განათლების ხარისხის ამაღლების მიმართულებით 90 მილიონი დოლარი მდინარეებისა და ოკეანეების გადარჩენას, ხოლო 54 მილიონი მისისიპის პროექტს მიეძღვნა. ხუთეულში მოხვდა ჯორჯ სოროსიც, რომელმაც 2018 წელს 585 მილიონი დოლარი გამოყო ადამიანებისთვის, ვისაც ეს ფული რეალურად სჭირდებოდა. Open Society Foundations 120 ქვეყანაში აქვს გახსნილი საკუთარი წარმომადგენლობა და ძირითადად ჩართულია განათლების ხარისხის გაუმჯობესებაში და დისკრიმინაციის წინააღმდეგ ბრძოლაში, რაც შეეხება უკვე ათეულის დანარჩენ წევრებს. მეექვსე ადგილას დასახელდა მარკ ცუკერბერგი 410 მილიონი დოლარით, შემდეგ მოდის შვეიცარიელი ბიზნესმენი ჰანს-იორგ ვისი 402 მილიონი დოლარით, მერვე პოზიციაზეა ჯიმ საიმონსი 397 მილიონით, რაც შეეხება ბოლო მეცხრე და მეათე ადგილებს eBay-ის დამფუძნებელი და გორდონ მურით განან 392 და 298 მილიონი დოლარის შემოწირულობებით. აქვე მინდა გითხრათ, რომ მსოფლიოში ყველაზე მდიდარი ადამიანი ჯეფ ბეზოსი ყველაზე ხელგაშლილი ადამიანების რეიტინგში 23 ადგილზე დგას, რადგან გასულ წელს სულ რაღაც 131 მილიონი დოლარი გამოყო ადამიანების დასახმარებლად. დაუწუნეთ ესეც ჯეფ ბეზოს. მარიამ, მადლობა, თუმცა ჩვენ მარიამ ადამიანს ნამუშევრით უნდა გავურძელოთ საქმე ინდივიდუალისტები და თანაც ქველმოქმედებასაც არ შორდებით, როდესაც მსოფლიოს მასშტაბით, განსაკუთრებით ტურისტულად აქტიურ ქალაქებში სახლის დაქირავების ფასი ყოველწლიურად მზარდია. ადამიანები თავიანთი შემოსავლის უდიდეს ნაწილს სწორედ ამ გადასახადში ხარჯავენ. ამ დროს ჩრდილოეთ გერმანიაში მოსახლეობას ეს ფაქტი არ ადარდებს, რადგან მათ არასდროს ემუქრებათ შესაბამისი გადასახდელი ფასის ზრდა, რადგან ამ სოფელში მსოფლიოში ყველაზე დაბალ ფასად ბინები ჯერ კიდევ 1520 წლიდან ქირავდება და ფასი უცვლელია. თუ რატომ ამას სწორედ მარიამის მიერ მომზადებულ სიუჟეტში ვნახავთ და მოდით ნახოთ რეპორტაჟი.
ჩრდილოეთ გერმანიაში აუსბერგში მდებარე კოპწია და უძველესი ქალაქი ფუგერაი 1520 წელს დიდარმა ბანკირმა იაკობ ფუგერმა და მისმა ძმებმა იმ ადამიანებისთვის ააშენეს, რომლებსაც თავშესაფარი ესაჭიროებოდათ. ხო და ძმებმა ფუგერებმა გადაწყვიტეს ეს სახლი მათთვის 88 ცენტად მიექირავებინათ წელიწადში. ეს ამბავი მე-16 საუკუნეში კი ხდებოდა, თუმცა ჩვენ იმიტომ დავინტერესდით, რომ აგერ 500 წლის შემდეგაც ფუგერაიში 77 საცხოვრებელ სახლში არსებული 157 იგივე ფასი ღირს. ანუ წელსაც მსგავსად 1619 წლისა მათი ქირაობა შეგიძლიათ კვლავ 88 ცენტად წელიწადში. ტრადიცია, ფასები და დამოკიდებულება გერმანიის ამ პატარა ქალაქში დღემდე არ შეცვლილა. ფუგერაი არის ქალაქში, სადაც ყველაფერია, ეკლესიაც, უძველესი ვენახები და მუზეუმიც კი, აქვე არაჩვეულებრივი ფერადი სახლებიც. ცნობილი ფაქტია, რომ ამ ქალაქში იყო დასახლებული ამადეო მოცარტის დიდი ბაბუა. ფუგერაი ქალაქიდან გამოყოფილია კედლით, რომელსაც 7 ჭიშკარი აქვს. თავდაპირველად აქ 8 შესახვევი და 53 ორსართულიანი სახლი იყო, რომლებშიც 106 ოჯახი ცხოვრობდა. ყველა ოჯახს საკუთარი შესასვლელი და განსხვავებული კარი ჰქონდა. ესეც იმაზე იყო გათვლილი, რომ ადამიანებს თავის საკუთარ სახლში ეგრდნათ და არა თავშესაფრის მაძიებელ მაცხოვრებლად. ქალაქს ცუდი პერიოდიც ახსოვს და მეორე მსოფლიო ომის დაბომბვებისას დასახლება სერიოზულად დაზიანდა. ფაქტობრივად ნანგრევებად იყო ქცეული, თუმცა მოგვიანებით ისევ ფუგერების ფონდით მოხდა ფუგერაის სრული რეკონსტრუქცია, რესტავრირება და მეტიც. დამატებით 14 ახალი სახლი აშენდა. დასახლებაც გაიზარდა. ამჟამად ყველა სახლი მოდერნიზებულია. შესასვლელ ჭიშკარზე დღემდე შემორჩენილია ფუგერების გერბი და თარიღი 1520. ფუგერების ფონდიც მოქმედია და სწორედ ის იღებს გადაწყვეტილებებს, ვინ იცხოვრებს დასახლებაში. ხოლო იმისათვის, რომ ბინა მოგაქირავონ, რამდენიმე პირობა უნდა დააკმაყოფილოთ. დამქირავებელი აუცილებლად უნდა იყოს კათოლიკე და მეზობელი ქალაქის აუსბერგის მკვიდრი მინიმუმ 2 წლის განმავლობაში და მეორე აუცილებელი წესი პირობა. ფონდი უნდა დარწმუნდეს, რომ რეალურად გაჭირვებული ხართ და სახლიც ამიტომ გჭირდებათ. ასეთია ფუგერაი, თავისი ადათით და 500-წლოვანი წესებით, სადაც ადამიანებს არა მარტო საცხოვრებლით ეხმარებიან, არამედ სხვა ყოფითი ცხოვრებისეული პრობლემების მოგვარებაშიც უჭერენ მხარს. წლების განმავლობაში ძმების ფუგერების დაარსებული ულამაზესი ფუგერაი კი არა მხოლოდ სოციალური საცხოვრისი, არამედ ტურისტების ერთ-ერთ ღირსშესანიშნაობადაც იქცა. ასე რომ თუ კი გერმანიაში აუსბერგისკენ აღმოჩნდებით, შეიარეთ და დაათვალიერეთ ფუგერაი. ეს სიამოვნება 4 ევრო დაგიჯდებათ. დამწყები ბიზნესების და ზოგადად საინტერესო წამოწყებების შესახებ ინფორმაციას BMG არასოდეს ტოვებს. უყურადღებოთ და ვერც კარგი ამბების თქვენთვის მოყოლაზე ვიტყვით თუ არს, მით უფრო რომ ბევრისათვის ნამდვილად კარგი შესაძლებლობის შესახებ უნდა გაგიზიაროთ ინფორმაცია სულ რამდენიმე წუთში. ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტომ 100,000 ლარიანი თანადაფინანსების გრანტების პროგრამა დაიწყო. ბეკა ბაციკაძე უმასპინძლებს მარიამ ლაშის სტუდიაში და რამდენიმე წუთში პროგრამის ახლავ თუ მნიშვნელოვან დეტალებს გაგაცნობთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. ნუ განათავსებ რეკლამას საიტებზე, სადაც ფილმები არალეგალურად ვრცელდება. კანონდარღვევით გავრცელებულ ფილმებში პასუხისმგებლიანი ბიზნესის ადგილი არაა. იცოდე, სად თავსდება შენი რეკლამა. იცოდე, რას უყურებ. აირჩიე ლეგალური არხები. გასტროტეკი. ხორეკას სახჭურვილობა. ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. გასტროტეკი. თბილისი, წერეთლის 66. აია ძამა მილიონი.
დამაყურებსა დეთხუ ელანზე ბავშვუტურს არ გამაკუჭა მიალონში მიანგალებიულ და ბაი აბდალათაემა მილიონში ჯეკპოტი 1 მილიონ ლარზე მეტია ლოტო 642 გახდი მილიონერი საქართველოს ეროვნული ლოტარია მოგება შეუძლია ყველას შავი პარასკევის ყველაზე დიდი ფასტაკლება 25 ნოემბრიდან 2 დეკემბრის ჩათვლით Nokia 32 299 ლარი Nokia 22 229 ლარი შეიძინეთ მხოლოდ გოლეთიანის ჰოლოგრამით შეიძინეთ VIP აპარტამენტები Dark Tower-ის ყველაზე მასშტაბურ პროექტში, ბათუმში, ზღვის პანორამული ხედით და გამორჩეული არქიტექტურით. კომპლექსის მმართველობაში შემოდის საერთაშორისო ბრენდი Ramada Plaza by Windham-ის ჯგუფი. აქციეთ შეძენილი სახლის შემოსავლის წყაროდ, ან თავად იცხოვრეთ გამორჩეულად. ნებისმიერი საცხოვრებელი ბინის შეძენისას თქვენ მიიღებთ სახლის დიზაინის საჩუქრად. დაგვიკავშირდით. 3W Dar Building G თბილისის საკონცერტო დარბაზში 30 ნოემბერს დეპატიჟებით ჩემ შემოქმედებით საღამოზე. თბილისის სიმფონიური ორკესტრთან და მაესტრო ვახტანგ კახიძესთან ერთად თქვენთვის საყვარელი მომღერლები შეასრულებენ ჩემს სიმღერებს. გელით სიყვარულით თქვენი მაცაცო. სანდომი ყველაზე თბილი ზღაპარი. გემრიელი სანდომის ვაფლი. ოტომოტორსი, ყველა სახის ავტოსერვისი ერთ სივრცეში. ელექტროდიაგნოსტიკის ჩატარება. თვლების ნახარისგან გამოწვეული დისბალანსის 100%-ით გასწორება 3D აპარატის მეშვეობით. ნებისმიერი ტიპის ავტომობილის სავალი ნაწილის და ძრავის გაუმართავობის დადგენა და აღმოფხვრა. ოტომოტორსი, ისარგებლე ულტრათანამედროვე აპარატურით აღჭურვილი დიზელის ცენტრით და სამღებრო სათუნუქე სამუშაოებით ქარხნული სტანდარტების დაცვით. ისწავლე ონლაინ. ითამაშე ონლაინ. იყავი ონლაინ ბილაინთან ერთად. 2 გიგაბაიტი მხოლოდ 5 ლარად. ბილაინი ასწორებს. 25 წელზე მეტი გამოცდილების მქონე ISO სტანდარტის კლინიკა NMedicine გთავაზობთ სრულ ამბულატორიულ და ლაბორატორიულ მომსახურებას. მრავალწლიანი გამოცდილება და მაღალკვალიფიციური კადრები, კვანძოვანი ჩიყვის ღია და უნაკერო ოპერაციები, ჩიყვის და დიაბეტის მკურნალობა, ოფთალმოლოგიური კვლევები და ოპერაციები თანამედროვე აპარატურით, ღვიძლის პირველადი და მეორადი სიმსივნეების აბლაცია, ბინაზე გამოძახება, კლინიკა NMedicine, ნაბიჯი ჯანმრთელობისკენ. თანაბარის სითბო ოთახებში, ცხელი წყალი აბაზანასა და სამზარეულოში. ბოშის გათბობის და ცხელი წყლის ქვაბი გამოირჩევა ეკონომიურობით და ექსპლუატაციის ხანგრძლივი ვადით. ქებული კლიმატი, ჩვენ ვქმნით ამინს. დაგვიკავშირდით 202 22 22. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად, ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total ებრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ხრწილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში, იმისთვის რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ისწავლე ონლაინ. ითამაშე ონლაინ. იყავი ონლაინ ბილაინთან ერთად. 4 გიგაბაიტი მხოლოდ 9 ლარად. ბილაინი ასწორებს. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით.
18 საათზე. მხოლოდ საუკეთესო ევროპული სერიალები ქართველი მაყურებლისთვის. ჩვენ ვირჩევთ ევროპას. შემოგვიერთდით ტელევიზორზე. სერიალის სპონსორია კორსიზი. კორსიზი სწრაფად მოგიხსნით ნევროზული ხასიათის ტკივილს გულის არეში. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ ინფორმაციისათვის მიმართეთ ექიმს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. სახელმწიფო აუდიტის ანგარიშის მიხედვით გორში შადრევნის რეაბილიტაციისთვის 55700 ლარი დაიხარჯა, თუმცა რეაბილიტირებულმა პროექტმა მხოლოდ 4 თვე იფუნქციონირა. საქართველოს სასაკლაოების მიერ 2019 წლის 3 კვარტლის განმავლობაში 10090 ტონა ხორცი იქნა წარმოებული, ამის შესახებ საქართველოს ეროვნული სტატისტიკის სამსახურის მიერ გამოქვეყნებული ბოლო მონაცემებიდან ირკვევა. თბილისის მერი კახაკალაძე იტალიის ქალაქ ტურინში მდებარე საავტომობილო კომპანია ივეკოს ესტუმრა და კომპანიის მიერ წარმოებული საქალაქო ავტობუსები დაათვალიერა. კალაძის თქმით, თბილისის მერიის პრიორიტეტული მიმართულება 2020 წელსაც საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარება და ახალი ავტობუსების შეძენა იქნება. TAV Georgias გენერალური მენეჯერის მოადგილის დია ზაქარაძის ინფორმაციით, TAV Airports Holding-ი ალმა-ატის აეროპორტის შეძენასთან დაკავშირებით მოლაპარაკებებს დაახლოებით 2-3 თვეში დაასრულებს. ევროპის საბჭოს მინისტრთა კაბინეტის საქართველოს თავმჯდომარეობასთან დაკავშირების სტრასბურგის საშობაო ბაზრობაზე ქართული კოტეჯი გაიხსნება. ზარა საქართველოში ონლაინ გაყიდვებს იწყებს, ამის შესახებ ზარასა და ინტიდექსის ჯგუფის აღმასრულებელმა დირექტორმა საუდის არაბეთის, ცენტრალური აზიის და კავკასიის რეგიონში Forbes Georgiasთან ინტერვიუში განაცხადა. Georgian Water and Power დღეს 25 ნოემბერს წყალმომარაგების ახალი ქსელის ექსპლუატაციაში შესვლის სამუშაოებს განახორციელებს, როგორც კომპანიაში განმარტავენ სამუშაოების ჩასატარებლად აუცილებელია მაგისტრალური ქსელის წყლისგან დაცლა, რის გამოც დღეს 12 საათიდან 26 ნოემბრის დილის 7 საათამდე ვაკის რაიონის ნაწილს წყალმომარაგება შეეზღუდება. ილამშვიდობის. ამ თვეში უკვე მეორედ ვუბრუნდებით საქართველოს მთავრობისა და თბილისის მერიის მიერ დაანონსებულ პროექტს, რომელიც თბილისში მიწისზედა და მეტროს მოწყობას ეხებოდა. პროექტი 1 წლის წინ დაანონსდა და მისი დაწყება 2019 წლის ბოლოს იგეგმებოდა. 2019 წელი დასასრულს უახლოვდება, თუმცა თბილისის მერიას პროექტთან დაკავშირებით კონკრეტული გეგმები კიდევ არ აქვს. პროექტის ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევა დასრულებულია, თუმცა მისი შედეგები ისევ არ გასაჯაროებულა. რა შეიცვალა ბოლო 2 კვირის განმავლობაში, მას შემდეგ რაც კახაკალაძისგან დაპირება მივიღეთ, რომ შედეგები მერიის მთავრობის ხდომაზე გაჟღერდებოდა, ვნახოთ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტი, რომელმაც დეტალები კიდევ ერთხელ მოიკითხა თბილისის მერიაში. შედეგები გვაინტერესებს იდეაში. გეტყვით, მოგაწვით, მაგას მთავრობის ხდომაზე გავაჟღეროთ. ეს დაპირება თბილისის მერისგან 6 ნოემბერს მივიღეთ. მას შემდეგ 3 კვირამ და 2 მთავრობის ხდომამ ჩაიარა, თუმცა კახაკალაძეს არც ერთ ხდომაზე ეს საკითხი საჯაროდ არ უხსენებია. მის მაგივრად BMG-სთან კომენტარებს მისი მოადგილეები. მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ აკეთებდნენ. ერთ-ერთი ბოლო, ვინც მიწისზედა პროექტის ტექნიკურ-ეკონომიკურ კვლევაზე ჩვენთან ისაუბრა, მაია ბითაძე იყო, რომელმაც განაცხადა, რომ ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევა, რომელიც ავსტრიულმა კომპანიამ დაასრულა, 3 განსხვავებულ ვარიანტს მოიცავს. თბილისის მერია კი მათგან ყველაზე ხარშტ ეფექტურს აარჩევს. თანხა რაც გამოიყო, რომ შედგებოდა 3 ნაწილისგან. ეს იყო კონცეპტუალური ნაწილი, პროექტირება და ტექნიკური დავალების მომზადება უკვე სამშენებლო ნაწილისთვის. ყველაზე მნიშვნელოვანი იყო პირველი ეტაპი, ანუ კონცეფცია. ღირს თუ არ ღირს ამ მიმართულებით არ შეიძლება რომ სახელმწიფო სპონტანურ განაცხადებებს იღებდეს და კაპიტალურ დანახარჯებს ახორციელებდეს, ასე ვთქვათ, ვიღაცის მოსაზრებებიდან გამომდინარე, თუ ეს მოსაზრებები ხარცარგებლიანობა არ გაუმყარა ამ მოსაზრებებს ზურგის შესაბამისად კონცეპტუალური ნაწილი იყო მთავარი. გვაქვს ჩვენ რამოდენიმე სცენარი, საიდანაც ყველაზე ოპტიმალური ხარცარგებლიანური ვერსია უნდა იქნეს შერჩეული.
ბითეძე პროექტის ღირებულებაზე BMG-სთან მაინც არ საუბრობს. მისი თქმით, ამ ეტაპზე მიმდინარეობს მიწისზედა მეტროს პროექტის სხვა სატრანსპორტო პროექტებთან შედარება, რათა ისინი პრიორიტეტების მიხედვით განხორციელდეს, რადგან თბილისი სხვა სატრანსპორტო პრობლემების წინაშეც დგას. ხარჯსარგებლიანობა არის ის ინდიკატორი, რომელიც მერიას მიაღებინებს სახელმწიფოსთან გადაწყვეტილებას ჯერ რომელი მნიშვნელოვანი პროექტი განახორციელოს. არა იმ 3-დან და 4-დან, რომელიც სცენარი ამ კონკრეტულ მონაკვეთზე დაიდო, არამედ სხვა მიმდინარე პროექტებთან მიმართებით. ეს არის დიდი ღომთან კავშირი, ეს არის 10 ძირითადი დერეფანი, რომლის ინფრასტრუქტურის მოწყობა მაგალითად ჭავჭავაძეზე უკვე ხდება და მომავალ წელს ცოტნე დადიანზე განხორციელდება და ვაჟა-ფშაველას და ძალიან დიდ კაპიტალურ დანახარჯებს საჭიროებს და საბაგიროები, რომელიც ასევე განიხილება როგორც საზოგადოებრივი ტრანსპორტი. მიწისზედა მეტროს პროექტის ფარგლებში პირველ ეტაპზე 8 ახალი სადგურის აშენება იგეგმებოდა, რომელიც 200,000-ზე მეტ ადამიანს მოემსახურებოდა. ხოლო მეორე ეტაპზე აღნიშნული პროექტის რუსთავამდე გაგრძელებაც იგეგმებოდა. მოკლედ, ფაქტია, თბილისის მერიას კონკრეტული გადაწყვეტილება მიღებული ჯერ კიდევ არ აქვს. თუმცა მერიისგან განსხვავებით, როგორც ბიზნესი ამბობს, მიწისზედა მეტროს პროექტის განხორციელება მყარად აქვს გადაწყვეტილი პრემიერ-მინისტრს გიორგი გახარიას, რომელიც სავაჭრო ცენტრი ლილომოლის გენერალურ დირექტორს პროექტის განხორციელების გარანტიას აძლევს. მიერ ერთადერთი საკითხი იყო და თხოვნა, რომ მრავალი ჭორი გავცედა იმ ისტორიულ პროექტთან დაკავშირებით, რომელიც 8 სადგური მეტროს სადგურის მშენებლობას ითვალისწინებს და პრემიერისგან მივიღეთ გარანტია, რომ ეს პროექტი განხორციელდება. მეტროს ახალ სადგურებს, რომლის ბოლო სადგური ჩვენთან არის ლილომოლში და რომელზეც დადების პასუხი მივიღეთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რამდენად თბილისის აღმოსავლეთის მოსახლეობა ელოდება ძალიან დიდი ინტერესით ამ პროექტის განხორციელებას. BMG შეეცადა უშუალოდ კვლევის ავტორებსაც დაკავშირებოდა, რათა უფრო მეტი კონკრეტული დეტალი მოგვესმინა კვლევაზე, რომელსაც თბილისის მერია არასაჯაროებს. თუმცა წინა სიუჟეტისგან განსხვავებით, როცა კონტრაქტორი კომპანიის წარმომადგენელთან გიორგი გურგენიძესთან სატელეფონო საუბარიც კი ჰქონდა, ამ შემთხვევაში გურგენიძე ჩვენს ზარებს საერთოდ აღარ პასუხობს. თბილისის მერიაში იმასაც ამბობენ, რომ გაზაფხულზე მზად იქნება თბილისის სატრანსპორტო გენერალური გეგმა, რომელიც გარკვეულწილად მოგცემს საერთო სურათს, თუ რა მიმართულებით განვითარდება დედაქალაქში საზოგადოებრივი ტრანსპორტი, რომელიც თავის თავში მიწისზედა მეტროსთან ერთად სხვა სატრანსპორტო საშუალებებსაც გააერთიანებს. მიწისზედა მეტროს ბედს და მის განვითარების ეტაპებს ხადია მოვიკითხავთ ჩვენ მომავალშიც. ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტომ კი 100,000 ლარიანი თანადაფინანსების გრანტების პროგრამა დაიწყო. ამის შესახებ ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნატია თურნოვამ სტარტაპ გრინდის რეგიონული ღონისძიების გახსნაზე ოფიციალურად განაცხადა. სააგენტომ 100,000 ლარიანი თანადაფინანსების გრანტების პროგრამა უკვე მეოთხედ გამოაცხადა. ეს არის კიდევ ერთი შანსი თქვენი საწყისი ბიზნესის განვითარებისთვის. ინფორმაციისთვის ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტომ ბოლოს 4 სექტემბერს გამოუვლინა 100,000 ლარიანი გრანტის მფლობელი 20 სტარტაპი. პროგრამის მიზნებსა და შედეგებზე მარიამ ლაშუთან ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილესთან ვისაუბრებთ. დილამშვიდობის მარიამ, მადლობა. ჩვენს გადაცემაში სტუმრობისთვის. დასაწყისში სანამ გადავიდოდეთ მეოთხე, ასე ვთქვათ, ეტაპზე 100,000 ლარიანი გრანტების და მასზე ვისაუბრებთ ტექნიკურად და მიზნებზე, ალბათ მიზნები იგივე იქნება, რაც წინა გრანტების შემთხვევაში. ეს სამი, ასე ვთქვათ, პროექტი და გამოცხადება რომ შევაჯამოთ, ბოლო სულ ახალხანს იყო და რა შედეგები მიიღეთ, იყო თუ არა, როგორი მოლოდინები იყო და შესრულდა თუ არა მიზნები. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, უკვე მეოთხედ რომ ცხადდება, ეს იმის მაუწყებელია, რომ პროექტი წარმატებულია და შედეგებით შესაბამისი. მნიშვნელოვანია ის, რომ 2016 წლიდან დაიწყეთ ეს პროგრამა და როდესაც უკვე უყურებთ გაზომვათ ინდიკატორებს, ანუ ასე ვთქვათ, მოკლევადიან ინდიკატორებს, ხედავთ, რომ უკვე წარმატება გამოისახება იმაში, რომ რეალობად იქცა ის კრეატიული და ინოვაციური იდეები, რაც განაცხადის დროს დააფიქსირეს, 80%-მა უკვე გაყიდვები დაიწყო სტარტაპების და ძალიან მნიშვნელოვანია, ასანიშნავია ის ფაქტიც, რომ მოხდა კერძო სექტორიდან რესურსების მობილიზებაც. ასეთია მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატებიდან ერთ-ერთმა სტარტაპმა Pulsar AI მოიზიდა $1 მილიონი დაფინანსება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო სტეკის წარმატებაც, €1,200,000 დაფინანსება ევროპიდან და ჩვენ ხედავთ აი მზარ ტენდენციას, რომ ძალიან მნიშვნელოვანი რესურსის მობილიზება ხდება იმისათვის, რომ კიდევ უფრო კარგ
ქვეყანაში და კარგ სოფლიოში ვიცხოვროთ და ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ ეს ყველა იდეა არ არის მხოლოდ საქართველოსთვის განკუთვნილი, ეს არის მსოფლიო მასშტაბის და გლობალური. იყო თუ არა თქვა აი ამ სტარტაპების თუნდაც მილიონიანი, 1.200.000-იანი ინვესტიციის მოზიდვის ერთ-ერთი წინაპირობა, ასე თქვა, ანუ რაში ეხმარება ეს 100.000 ლარიანი გრანტი და რა ეტაპზე მყოფ ბიზნესს ეხმარება ზოგადად? მოგეხსენებათ ზოგადად ინოვაციების განმარტებაც არის ის, რომ არსებული პროდუქტის ან მომსახურების საგრძნობლად გაუმჯობესება არის და პირველად ეტაპზე, როდესაც იწყებ ამ კრეატიული ინოვაციური იდეის განხორციელებას, ძალიან რთული არის ის, რომ მოიპოვო დაფინანსება, ადამიანური რესურსები, თუნდაც საკუთარი დრო. როდესაც მუშაობ და შემოსავალი გაქვს, ძალიან რთული ამაზე უარი თქვა და გადახვიდე და დაუთმო მთელი დრო და ენერგია ამის ხორცშესხმას. სწორედ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი, რომ ამის გარეშე, რომ სახელმწიფოს არ ქონდეს ეს დაფინანსება, ძალიან ბევრი მილიონიანი და მილიარდიანი იდეა შეიძლება მოკვდეს. და მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფო სწორედ დაწყების პროცესში ეხმარება, მაშინ, როდესაც სხვა კაპიტალის მოზიდვა ძალიან რთული არის და მნიშვნელოვანია ის, რომ იდეის დონეზე იყო ძირითადად ჩვენთან აი 100.000 ლარიანში ხდება ან საინიციატივო ჯგუფების, ან 2 წლამდე კომპანიის განაცხადის დაფიქსირება და იმ პირველ ეტაპზე, როდესაც პირველი ნაბიჯებს დგავს სტარტაპი, მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფო გვერდში შედგეს და ასე ვთქვათ, ერთგვარი ბიძგი მისცეს, მერე უკვე განავითაროს როგორც რესურსები, ფინანსური სიძლიერე შემატოს, ასევე ინდივიდუალურად განავითაროს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დაფინანსებასთან ერთად მოყვება მენტორშიპი და კოუჩინგი, ანუ ტრენინგები და ინდივიდუალურად ეხმარებიან უცხოელი ექსპერტები. ხო, ჯერ თქვა ფულით დაფინანსება ამ შემთხვევაში არის მნიშვნელოვანი, მაგრამ კოუჩინგი და შემდეგ ასე ვთქვათ, სწორად განვითარება და წარმართო პროცესი ძალიან მნიშვნელოვანია. მეოთხე ნაწილს რაც შეეხება, მეოთხე გამოცხადებას, როდის ასე ვთქვათ, ტექნიკური მხარე რომ გავიაროთ, განაცხადების მიღება, როდის დასრულდება და როდის ფიქრობთ, რომ უკვე შერჩეული სტარტაპები და გამარჯვებულები. როგორც ახსენეთ, ქალბატონმა ნათია თურნავამ გამოაცხადა სტარტაპ გრანტის ღონისძიების ფარგლებში, დედლაინი, ასე ვთქვათ, ბოლოვა და განაცხადების მიღების არის 27 დეკემბერი. ჯერ კიდე აქვთ დრო იდეის რეალურად გადატანისთვის ფურცელზე. ძალიან მნიშვნელოვანია ეს არის Grants Go G-ზე ხდება განაცხადის მიღება, ინგლისურ და ქართულ ენაზე უნდა გაკეთდეს განაცხადები, რომლებსაც მერე უკვე ტექნიკურად ხდება შეფასება, შემდგომ გადაეგზავნებათ საერთაშორისო ექსპერტებს შინაარსობრივი შემოწმებისთვის და შემდგომ უკვე დაახლოებით იანვრის ბოლოს, თებერვლის დასაწყისში უკვე ხდება გადამზადება იმ სტარტაპების, რომლებიც მოხვდებიან ფინალურ ეტაპზე, მოამზადებენ მათ პრეზენტაციებისთვის და უკვე მერე გაიმართება პრეზენტაციები. გარდა თქვათ იმისა, რომ 2 წელზე მეტის არ უნდა იყოს კომპანია, კრიტერიუმები ასე თქვათ, რა არის, რის მიხედვითაც მოხვედრა და შემდეგ უკვე გამარჯვება უკვე სხვა ტიპის კრიტერიუმებს მოიცავს. ძალიან მნიშვნელოვანია, ძირითადად 2 კომპონენტს ენიჭება უპირატესობა, ეს არის ინოვაციურობა, ანუ არსებული საგრძნობლად გაუმჯობესება უნდა იყოს და შემდგომ უკვე საერთაშორისო ბაზარზე პოტენციალი, ანუ გლობალური პროექტი უნდა არსებობდეს. შეიძლება იყოს ეს რეგიონში, ცენტრალურ აზიაში, ევროპაში, ამერიკაში, მაგრამ არ უნდა ცდებოდეს საქართველოს, იმიტომ რომ თავარი არის მასშტაბირება. ანუ სახელმწიფოს მიერ ჩადებული 100.000-ით კომპანიამ უნდა დაამუშავოს მინიმუმ მილიონზე მეტი, ასე ვთქვათ, გაყიდვები უნდა აწარმოოს. თქვენ ახსენეთ მოკლევადიანი, ასე ვთქვათ, შედეგები, რომელიც გვაქვს, იქ არის, რო ვთქვათ, 80%-მა თუ 90%-მა გაყიდვები დაიწყო. კი ბატონო, გრძელვადიანი შედეგების გაზომა როდის შეგვეძლება? ანუ რა პერიოდის შემდეგ შეგვიძლია ვისაუბროთ, რომ აი ამ დაფინანსების პროგრამამ კონკრეტულ შემთხვევებში გაამართლა და მივიღეთ ეს შედეგი. აი გრძელვადიანი შედეგი როდის? როგორც ანუ ზოგადად ძირითადად ყველა ესეთი სტრატეგიულ პროგრამებს აქვს 5, 10, 15, 20 წლიანი გეგმები არის და ყველა ეტაპზე არის სხვადასხვა ინდიკატორი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გვინდა გავზარდოთ ისეთი მილიარდიანი კომპანიები, რომლებიც სახელმწიფოს ძალიან დიდ ეკონომიკურ დოვლას მოუტანენ და ამის, ასე ვთქვათ, ნაბიჯები უკვე გადადგმული არის როგორც ჩვენი მხრიდან, ასევე ძალიან საინტერესო და სასიამოვნოა ის ფაქტიც, რომ კერძო სექტორიც უფრო და უფრო დაინტერესებული ხდება ამ მიმართულებით ინვესტიციაში, როდესაც ხედავენ, რომ შეიძლება 1 ლარით ძალიან დიდი 100%-ის მოგება
მოუტანოს და ძალიან მნიშვნელოვანია რომ აი ეს ეტაპები განვითარდეს და ჩვენც დავინახავთ შედეგებს. უკვე დაახლოებით 20-25 წლისათვის გვაქვს კიდე დამატებითი ინდიკატორები შემუშავებული, რომლითაც ვაფასებთ 2016 წლის სტარტაპებს და მე იმედი მაქვს რომ უკვე ძალიან ისეთი დანახვადი ინდიკატორები. იმედია რომ წარმატებული იქნება შედეგები. მადლობა მარიამ უზანებისთვის. წარმატებას უსურვებ იმ ადამიანებს, გუნდებს, რომლებიც მიიღებენ ამ 100.000 გრანტის საგრანტო პროგრამაში მონაწილეობას. მნიშვნელოვანი ისიც რომ ალბათ კონკურენცია არის მზარდი, იდეების ასე ვთქვათ ხარისხი არის უფრო და უფრო მაღალი, რაც ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია და წარმატებები მოკლედ მადლობა გადაცემის. და ეს საუკუნე არის ნამდვილად იმისათვის რომ ჯიულ ვერნი როგორც ამბობდა ჯერ კიდე მე-19 საუკუნეში და რაღაცა ტექნოლოგიური გამოგონებები ქონდა ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ამ მიმართულებით გავააქტიუროთ მუშაობა. კი ბატონო, მადლობა. მარიამ ლაშხი ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილე იყო ჩვენთან ერთად და საქმე ენდილა რამდენიმე წუთში HR Hub-ის რუბრიკით გაგრძელდება, როგორ მოვემზადოთ გასაუბრებისთვის და რამდენი მნიშვნელოვანი ეტაპია ის სამუშაოს მაძიებლებისთვის ამინდის პროგნოზის და მოკლე სარეკლამო პაუზის შემდეგ იბრუნებთ. გადაცემის სპონსორია Nova. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. სივრცე 25 არჩევანი ერთი არენა შენ ხო დიდხანს იდგები მან თუ ვითამაშო გამოცადე პირველი ქართული ინტერაქტიული კინოთამაში RNG-ზე მალე გააგზავნე ამანათი იტალიასა და საბერძნეთში საქართველოს პოსტით საუკეთესო ფასად. იტალია 1 კილოგრამი მხოლოდ 2 ევროდან. საბერძნეთი კი 1 კილოგრამი მხოლოდ 1.5 евро. ყოველთვის შეგიძლია გაუზიარო სითბო და გაუგზავნო განსაკუთრებული ამანათი საყვარელ ადამიანებს. საქართველოს პოსტა ემიგრანტებისთვის. ბევრი წელია ერთმანეთს ვიცნობთ. მე და შენ ერთ დღეს დავიბადეთ. 1994 წლის 14 ნოემბერი. ჩემი და შენი დაბადების დღეა. მახსოვს პირველად რომ წაგიყვანა დედამ საბავშვო ბაღში. აი თქვენი ისტორია კი სკოლაში დაიწყო. როცა მასწავლებელმა გვერდით სწორედ ის გოგონა და გისვავის გამოც არაერთხელ გაგფანტვია გონება. ჩვენმა ურთიერთობამ წლებს გაუძლო და შექმნა ერთად ყოფნის 25 წლიანი ისტორია. ამ ისტორიის გმირებიც თავად თქვენ ხართ. ავერსი 25 წელი მუდამ თქვენი ერთგული. GeForce Green Booster-ი ყველაზე ეკოლოგიური და ინოვაციური საწვავი, რომელიც ნაკლებად აბინძურებს გარემოს, აუმჯობესებს ნახშირ წყალბადის წვის პროცესს ავტომობილის ძრავში და მნიშვნელოვნად ამცირებს ხარჯს საწვავზე. GeForce Green Booster-ი ეკოლოგიური და ეკონომიური საწვავი მხოლოდ Galfis ქსელში. კროკობეძე იღბლიანი ნოემბერი დაიწყო. ეს არის გათამაშება, სადაც ყველა თანასწორია. 3-დან 27 ნოემბრის ჩათვლით უყურე ლაივ გათამაშებებს და ყოველ დღე გამოიყენე შანსი მოიგო შენი წილი 250.000 ლარი. ბილეთების დაგროვება ძალიან მარტივია. დღის განმავლობაში სპორტში შეგიძლია დააგროვო მაქსიმუმ 1 ბილეთი და ამისთვის მხოლოდ 1 ლარის დადებაა საჭირო. სლოტებშიც მაქსიმუმ 1 ბილეთის დაგროვებაა შესაძლებელი, ოღონდ 5 ლარი. თუ დღის განმავლობაში ორივე ბილეთს მოიპოვებ, მესამეს მიიღებ საჩუქრად. შესაბამისად გექნება გათამაშების მაქსიმალური 3 ბილეთი და თანაბარი შანსი მოიგო შენი წილი 250.000 ლარიდან. მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს გაიროს ქუჩა 42. მონტერეი ახლა უკვე ქუთაისშიც. ვარჯიშის დროა, მამა. იქნებ მოგვიანებით. მეგობრებს ხომ არ დავუძახოთ? წამო. ჩამჯდარი ლაქების მარტივად. ორთქლით წმენდა. პრობლემა მოგვარებულია. ორთქლით რეცხვა უკვე სახლშიც შესაძლებელია. ინოვაცია ბეკოსგან.
რაც თავი მახსოვს, გამოწვევები არ მთავრდება და მეც მათთან ერთად ვიზრდები. თუ ქერტლი კვლავ ჩნდება, ახალი ქლიარმენი მას ყოველთვის ერთი ნაბიჯით უსრებს წინ. ქერტლისაგან სამაგი დაცვის ტექნოლოგია აძლიერებს თავის განს და საბოლოოდ დამარცხებს ქერტლს. არაფერი მაქვს დასამალი. ყავა კარტნულარი 100% არაბიკის მარცვლებით შექმნილი. გაჯერებული გემო და დახვეწილი არომატი. მიერთვის სრულყოფილება. რენოქსი აირჩიე უმაღლესი ხარისხის ეკოლოგიურად სუფთა ლაქსაღებავები და წებოცემენტი, რომელიც დამზადებულია უახლესი ტექნოლოგიებით. იყავი გამორჩეული და კრეატიული. რენოქსი შეცვალე შენი სამყარო რენოქსის ფერებით. აღმოაჩინეთ ყავა იაკობსის არომაგია, შექმნილი ნატურალური ყავის მარცვლებისგან და გაჯერებული ნაღების დახვეწილი გემოთი. იაკობს მონარქის 3 ერთში, ახლა უკვე კარამელის და თხილის ნოტებით. მედია ჰოლდინგი, ჯორჯიან ტაიმსი და გორბი ბიზნეს რეიტინგის მეოცე საიუბილეო გრანდიოზულ საზეიმო ცერემონიალს შერატონ გრანდ თბილისი მეტეხი პალასში 27 ნოემბერს გამართავენ. ტრადიციულად გალა საღამოზე წლის საუკეთესო კომპანიები და ბიზნესმენები გამოვლინდებიან. რჩეულთა შორის რჩეულს კი თავად ბიზნესმენები აირჩევენ. წლის საუკეთესო ინვესტორს კომპეტენტური ჟიური გამოავლენს. იაპონელებს დიდი გეგმები აქვთ. მათი მიზანი რა არის? მიდვეი. ეს ბრძოლა ცხოვრების ბოლომდე გემახსოვრებათ. მიდვეის ბრძოლა კინოთეატრებში. წაგართმევთ წამებს და გაგიტაცებთ ნოვა საწარმოში, სადაც 200-ზე მეტი ქართული პროდუქტი იქნება. მადლობა 13 წლიანი ერთგულებისთვის. თქვენ ირჩევთ ქართულს და ჩვენ გვაძლევთ мотиваციას შევქმნათ მეტი ქართული პროდუქტი. 13 წელი თქვენს გვერდით. ერთად ვქმნით ქართულს. სამზარეულოს პროფესიონალური დანადგარები და ელექტრომოწყობილობები. ჭურჭლის და აქსესუარების მრავალფეროვანი არჩევანი. მაგიდი სერვირება სასტუმროებისთვის და რესტორნებისთვის. გასტროტეკი, ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. დაგვიკავშირდით ნომერზე 2 35 66 33. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. HR Hub-ის რუბრიკით დავბრუნდით. ანი ნავდარაშვილია საქმე ენდილის სტუდიაში და ტრადიციულად ის წარადგენს მეორე ანას და მის სტუმარს.ანი მოგესალმებით. დილა მშვიდობისა, ბექა. HR Hub-ის დღევანდელი რუბრიკა გასაუბრების თემას დაეთმობა. ყველასთვის ცნობილია, რომ შეუძლებელია სამსახურის დაწყება გასაუბრების წარმატებით გავლის გარეშე. თუმცა გასაუბრებაზე მოსახვედრად საჭიროა, რომ კანდიდატი ვაკანსიის მოთხოვნებს აკმაყოფილებდეს. ინტერვიუ ორმხრივი კომუნიკაციის პროცესია, რომლის დროსაც კანდიდატი და HR მენეჯერი როგორც თანასწორები, თანაბარ პირობებში საუბრობენ. კანდიდატმა მენეჯერს უნდა მოაწონოს თავი და მენეჯერმაც უნდა მოაწონოს კანდიდატს საქმე, კომპანია და საკუთარი თავიც. ამ პროცესს ორივე მხარისგან საფუძვლიანი დაგეგმა სჭირდება. ანა გზირიშვილი HR კონსულტანტთან ერთად ჩაგვერთვება, რომელიც ისაუბრებს რჩევებზე თუ როგორ უნდა მოემზადოთ და წარმატებით გაიაროთ გასაუბრება. გამარჯობა ანა. გამარჯობა დილომშვიდობისა, მივესალმები ტელემაყურებელს. უამრავი მაყურებელი და ვინც ახლა ჩვენ გვიყურებს, შესაძლებელია სწორედ ახლა გასაუბრებისთვისაც კი ემზადებიან. მე შევეცდები ჩემს სტუმართან თეონა ბაღათურიასთან ერთად გავარკვიო თუ რაში მდგომარეობს წარმატებული გასაუბრების რეცეპტი. თეონა სწორედ ახლა ატარებს გასაუბრებას და აუცილებლად დავუსვა მას ყველა იმ შეკითხვას, რომელიც შესაძლებელია გაუჩნდეს ვაკანსიის მაძიებელს. თეონა დილომშვიდობისა. პირველ რიგში ძალიან დიდ მადლობას გიხდი, რომ
დაკავებული დღის განრიგის ფარგლებში გამონახეთ ჩვენთვის დრო. მოდი დავიწყოთ გასაუბრებიდან, როდესაც დაგვიბარებენ გასაუბრებაზე, როგორ შეიძლება მოვემზადოთ, იმიტომ რომ ვიცი ეს ცალკე პროცესია გასაუბრებისთვის მომზადება. დიდი მადლობა ანა, მივესალმები მაყურებელს. პირველ რიგში სანამ გასაუბრებამდე მივალ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გქონდეს ინფორმაცია, სად გვაქვს გაგზავნილი CV. საკმაოდ ხშირია ხოლმე, როდესაც აპლიკანტები, კანდიდატები მოდიან და არ იციან, სად იმყოფებიან გასაუბრებაზე. პირველ რიგში ჩემი რჩევა იქნებოდა, რომ თუ სადმე CV-ს აგზავნიან, ფოტოს სახით მაინც შეინახონ ის ვაკანტური პოზიციის ტექსტი, სადაც გაგზავნილი აქვთ მათ CV, რომ როდესაც გასაუბრებაზე მივლენ, არ ჩავარდნენ თვითონ უხერხემლო წარმოგენა ჰქონდეთ სად მიდიან. საკმაოდ ხშირი არის, როგორც ჩემს პრაქტიკაში, ასევე ჩემი კოლეგების პრაქტიკაში, რომ მოდის კანდიდატი და არ იცის სად იმყოფება, არ იცის რა პოზიცია, არ იცის სამუშაო აღწერილობა. არ არის უხერხული, რომ თუ მას კანდიდატს გასაუბრებაზე დაიბარებენ, რომ ადამიანი, ვინც მას უკავშირდება, კითხოს, რომ უკაცრავად თუ შეგიძლიათ გადმომიგზავნოთ სამუშაო აღწერილობა, რომ უფრო კომპეტენტური გამოჩნდეს გასაუბრებაზე. გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან დიდი პრობლემაა ჩვენს ქვეყანაში, აგზავნიან CV-ებს, მაგრამ სამწუხაროდ არ პასუხობენ საკმაოდ ხშირად ტელეფონს. მნიშვნელოვანია, რომ როდესაც მოლოდინის რეჟიმში ვართ, გაგზავნილი გვაქვს CV კონკრეტულ ვაკანტურ პოზიციაზე, ყურადღება მივაქციოთ თუნდაც უცხო ნომრებს. თუ საკმაოდ ხშირად ხდება უცხო ნომრის შემოსვლა, სასურველია, რომ ადამიანმა გადმოურეკოს ამ დროს, რომ ის შანსი, რაც მას მიეცა, რომ გასაუბრებაზე მოხვდეს, არ აუცილებლად გამოიყენოს. ესე იგი, როდესაც მივიდივართ გასაუბრებაზე, პირველი რაც უნდა გავაკეთოთ, მოვიძიოთ ინფორმაცია ამ კომპანიის შესახებ და როდესაც დაგვისვამენ შეკითხვას, რომელსაც აბსოლუტურად ყველა გასაუბრებაზე სვამენ, აიცით ჩვენი კომპანიის შესახებ, მზადყოფნაში ვიყოთ, ხო? დიახ, ამ ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობა შეიძლება როგორც ვებგვერდზე, ასევე სოციქსელებში, ასევე თბილისის ძალიან პატარა ქალაქი და შეიძლება გავიგოთ რა ტიპის კომპანიაში მივდივართ, თუ არ გვახსოვს სად გავაგზავნეთ, ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ მივიდეთ დროულად, ჯობს ადრე მივიდეთ, ვიდრე დაგიანებით. ჩასაცმელზეც მინდა დიახ, ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რა ტიპის კომპანიაში ვაგზავნეთ CV-ს, თუ ეს არის ვთქვათ კრეატიული სააგენტო, სარეკლამო სააგენტო, შესაძლოა რომ მივიდეთ უფრო თავისუფალ სტილში ჩაცმულები, მაგრამ თუ უფრო სოლიდურ ორგანიზაციაში მივდივართ, ვთქვათ პროფილის მიხედვით გულისხმობ, ძალიან მნიშვნელოვანია რომ არ ვიყოთ ვულგარულად ჩაცმულები, არ ვიყოთ ყოველდღიურ ტანსაცმელში გამოწყობილები, როგორც შეიძლება იყოს, ვთქვათ, დახეული ჯინსები და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანია რომ ადამიანი გამოიყურებოდეს აკურატულად, რომ თუნდაც ინტერვიუერი მიხვდეს, რომ ამ კომპანიის მიმართ, მის მიმართ ადამიანი პატივისცემით არის განწყობილი და ადეკვატურად აფასებს სად იმყოფება. ასევე აქვე ბოდიში გაწყვეტია, აქ აუცილებლად მინდა გავიაროთ ის კითხვები, რომელიც რეალურად შეიძლება დაგვისვან. მე ხო გამახსენდა ჩემი პირველი გასაუბრება, როდესაც ძალიან ნერვიულობდი და დამისვეს შეკითხვა, ეს იყო სტუდენტობის დროს სტაჟირებაზე, კითხვა რა გითხარი შენი სამიდადების და ორყოფითი თვისების შესახებ. მაშინ არავის არ უთქვამს ჩემთვის რომ ეს კითხვა შეიძლება დაესვა და ძალიან ვინერვიულე წარმოდგენა არ მქონდა რა უნდა მე პასუხა და ზოგადად აი კრიტიკულ შეკითხვებს როდესაც გვისვამენ, რა შეიძლება ამ დროს ვუპასუხოთ და აქვე აუცილებლად მინდა კითხო ის კითხვები, რომელიც რეალურად შეიძლება დაგვისვან. სამწუხაროდ ხშირია ხოლმე დისკრიმინაციული კითხვები გასაუბრებაზე HR-ის მხრიდან. უნდა აუცილებლად მზად ვიყოთ ესეთი კითხვებისთვის, რამდენადაც არაეთიკურია შეიძლება რიგი კითხვების დასვა, როგორიც არის ოჯახური მდგომარეობა, როდის აპირებს ქალბატონი დაორსულებას. ბევრი ისეთი კითხვა არის, რაც ძალიან შეურაცხყოფელია. ასე დროს თვითონ აპლიკანტისთვის უნდა ინდიკატორი იყოს ის, რომ რა ტიპის კომპანიაში იმყოფება, შეიძლება მას სურვილიც კი გაუჩნდეს, რომ დატოვოს გასაუბრება და ეს ჩემი გადმოსახედიდან არ ითვლება უხეშობად, როდესაც ადამიანს შეუწყობას აყენებენ და ვთქვათ თავდაცვის მექანიზმად გასვლა აქვს შენობიდან. აი როდესაც გვეკითხებიან მაგალითად უარყოფითი მხარების შესახებ, ამ დროს რა უნდა ვუპასუხოთ, იმიტომ რომ არ გვინდა რომ თქვათ სუდაც წარმოვაჩინოთ ჩვენი თავი. იცით, მე პირადად ძალიან ვაფასებ ადამიანის გულახდილობას, ამიტომ ნებისმიერი უარყოფითი მხარე ჩემთვის რაც იქნება გაზიარებული, მე მაინც გულახდილობად აღვიქვა პოზიტიურად, მაგრამ შეიძლება ესეთი შემთხვევები არ იყოს ხშირი. აქედან გამომდინარე, ცოტა იშმაკური პასუხიც არსებობს ამ კითხვაზე. თქვათ, როდესაც ადამიანი პერფექციონისტი ხართ, ამ ქირავებისთვის ეს არის ფანტასტიკური, მაგრამ საკუთარი თავისთვის ეს არის წვალება. პასუხისგებლობის გრძნობა, ნერვიულობ რაღაც სანამ ბოლო, თქვათ, პლუს არ დასვა. ამიტომ აი ესეთ კითხვაზე ყოველთვის პასუხი მე მქონია, რომ იცით მე პერფექციონისტი ვარ, რაც თქვენთვის შეიძლება ძალიან კარგი
მართია, მაგრამ მე ყოველთვის დიდი სტრესის ქვეშ ვარ. ეს უარყოფითიც ძალიან პირობითია. შესაბამისად, უნდა იშმაკობაც გაგვაჩნდეს, ვთქვათ ის, რომ იცით დისციპლინასთან მაქვს პრობლემა. აი, როდესაც გეუბნები არიან, ვთქვათ, არაპუნქტუალურები არიან, ამ შემთხვევაში როგორი რეაქცია აქვს ამ საკმაოდ? მე პირადად მადლობას ვუხდი ხოლმე გულახდილობისთვის, ვინიშნავ და ჩემთვის ეს ძალიან ბევრი თქმელია, რომ ადამიანს არ არის შეფუთული და ყალბი. აქედან გამომდინარე, ჩემთვის ეს არ ყოფილა დაბრკოლება, რომ ამიყვანა ეს ადამიანი და გულახდილობა უფრო მეც ნიშნავს, ვიდრე თუნდაც ის, რომ 5-10 წუთი სამსახურში აგვიანებდეს. ძალიან ხშირად სვამენ ხოლმე კითხვას, როგორ ხედავთ თქვენს თავს 5 წლის ან 3 წლის შემდეგ. რამდენად სწორია ასეთი კითხვის დასმა, როგორ ფიქრობ და ამ შეკითხვაზე რა პასუხი შეიძლება გავწერ? სამწუხაროდ მე პირადად ძალიან არ მიყვარს ეს კითხვა. ხანდახან ცხოვრება ერთ წამში იცვლება ხოლმე და ძალიან რთულია განსაზღვრო რაღაც წლების მერე სად ხედავ შენ თავს, თუნდაც რაღაცა კონკრეტული მიზანი ქონდეს, რისკენად შეიძლება იღწოდე. იცით, ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ ისევ გულახდილი უნდა იყოს ადამიანი, იმიტომ რომ ნებისმიერი რეკრუიტერი, ვისაც აქვს გამოცდილება შერჩევის, გრძნობს აპლიკანტის თუ კანდიდატის მხრიდან გულახდილობას. მე ვიტყოდი, რომ იცით რა, ჯერჯერობით ხვალინდელ დღეზე ვიფიქრებ და მე მომეცით საშუალება, რომ დავფიქრდე 5 და 6 წლის მერე რა მინდა ვაკეთო. მე პირადად არ ვსვავ ამ კითხვას, ძალიან უბუნური კითხვა მგონია ჩემი გადმოსახედიდან, მაგრამ სამწუხაროდ ხშირია ეს კითხვები და ასეთ დროს ალბათ ჯობია, რომ უფრო პროფილი უთხრა, საიდკენ სურს მისი კარიერის განვითარება, ვიდრე მოუწიოს ტყუილის თქმა, რომ ოცნებობს, რომ იმ კომპანიაში კიდევ მომდენო 5-10 წელი დარჩება. ხშირად სვამენ ხოლმე კითხვას ანაზღაურების შესახებ, რომელიც ძალიან დამაბნეველია. რა უნდა უპასუხოთ ამ შემთხვევაში? ძალიან უხერხული კითხვაა, როგორც კანდიდატისთვის, ასევე HR-ისთვისაც. სამწუხაროდ ქართული კულტურა არ არის გზად იმისთვის, როგორც ვთქვათ, უცხოეთში ხდება, რომ წლიური დაიწყული შემოსავლით ცხადდება ხოლმე ვაკანსია. ჩვენთან ყველას ერთმანეთის ხელფასი აინტერესებს, ამიტომ ის რომ მე პირადად დავიცვა ჩემი მომავალი თანამშრომლის ხელფასის კონფიდენციალობა, მეც სამწუხაროდ მიწევს, რომ არ გამოვაცხადო, მაგრამ როდესაც კითხვას ვსვავ ხოლმე, რა მოლოდინი აქვს კონკრეტულ ვალუტაში სახელმწიფო ყოველთვის ჯობია რომ თქვათ ზღვარი აქედან აქამდე, მაგრამ ეს ზღვარიც ჯობია იყოს გონივრული, არ იყოს რაღაც 1000, 1500, 2000 ლარის სხვაობა და ასევე გარდა ამისა ჩვენ შრომას ვაფასებთ. ჩვენ ვიცით ჩვენი საჭიროებები ყოველდღიური ცხოვრებისა. შესაბამისად არის რაღაცა მინიმუმი, რის ქვემოთ უბრალოდ ვერ ჩამოვალთ და არის გონივრულობის მომენტი, რომ ვიცით რომ თქვათ საშუალო რგოლის არის ეს ვაკანსია, ან დაბალ რგოლს მიეკუთვნება, არ უნდა ვთქვათ რამდენიმე ნულიანი ანაზღაურება. აი კიდევ რა შეკითხვები შეიძლება დაუსვან, როდესაც მიდიან გასაუბრებაზე? ძირითადად საქართველოში სტანდარტული გასაუბრებები ტარდება ხოლმე, ეს არის CV-ში მითითებული ინფორმაციის, ანუ კონკრეტული ფუნქცია მოვალეობების თავიდან მოყოლა. ხშირად ხდება ხოლმე, რომ რა თქმა უნდა ბოლო კითხვა არის ხოლმე, როდის შეუძლიათ ასაქმება. ხშირად არის ხოლმე კითხვები ჩემ გასაუბრებებზე, მე უფრო პიროვნულ თვისებებზე ვაკეთებ აქცენტს და პირადად არასოდეს არ მეყვები სამუშაო გამოცდილებას, მაგრამ საქართველოში ხშირია, როდესაც სამუშაო გამოცდილება არის შერჩევის ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი. ხშირად ისმევა ხოლმე კითხვა მაგალითად აპირებს თუ არა მაგისტრატურის გაკეთებას, ამაზე თუ აქვს კანდიდატს პასუხი, რა თქმა უნდა უპასუხოს. ჩემი მხრიდან მაგალითად ხშირად ვსვავ ხოლმე კითხვას, რამდენად სწორად აქვს არჩეული პროფესია, იმიტომ რომ ისეთ დროს ვარჩევთ ხოლმე ჩვენ ისეთ ასაკში პროფესიას, რომ არ გვაქვს ხოლმე გააზრებული, რისი კეთება გვსურს. ასევე ხშირად არის ხოლმე მაგალითად შეუძლია ჩემთვის ძალიან მიუღებელი კითხვა, რამდენად მზაობა აქვს ზეგანაკვეთურად მუშაობის. ჩემთვის სამსახური და ცხოვრება ორი სხვადასხვა რაღაცა, მე პირადად ამ კითხვას არასოდეს ვსვავ, გამომდინარე იქიდან რომ ფიქრობ, რომ ადამიანი დროულად უნდა ამთავრებდეს სამსახურს და არ შეიძლება მუდმივი ხასიათი ქონდეს სამსახურში გვიანობამდე ყოფნას, მაგრამ ხშირად საქართველოში დადებით მხარეთ ითვლება, როდესაც კანდიდატი განაკვეთული და თქვათ კიდევ მუშაობს დამატებით დრო. დიახ, ანუ ხშირად ძალიან დადებითად ითვლება ხოლმე, რომ სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში სამწუხაროდ რა თქმა უნდა, რომ ადამიანს მზაობა აქვს პერმანენტულად ზეგანაკვეთურად იმუშაოს. შესაბამისად ამ კითხვისთვისაც უნდა მზად იყვნენ ჩვენი კანდიდატები გასაუბრებაზე. და აქვე მინდა ხშირ შემთხვევაში ეკითხებიან ხოლმე დასასრულს, გკითხეთ, ანუ რა კითხვა გაქვთ ჩვენთან და სამწუხაროდ ერიდებათ ხოლმე კითხვის დასმა და აი ამაზე რას ურჩევ ადამიანებს? მე პირიქით ვიტყოდი, იშვიათად გამიგია რომ ამ კითხვას უსვავდნენ ხოლმე, რომ აქეთ ხომ არ გაქვს კითხვები, იმიტომ რომ ხშირად ისიც კი ხდება ხოლმე, რომ HR-ი თუ ასევე ესწრება სხვა მენეჯერი წარდგენასაც არ აკეთებს ხოლმე საკუთარი თავის. ამიტომ, როდესაც ვთქვათ, კითხვის დასმის
მაინც საშუალება ეძლევათ, აუცილებლად უნდა დასვან კითხვა, თქვა და უნდა განისაზღვროს. ნებისმიერი სახის კითხვა, რომელიც გააჩნია. სახის კითხვა, იმიტომ რომ ჯობია რომ სწორი მოლოდინი შეექმნას ადამიანს და ჩემთვის უაზრო და სულელური კითხვა არ არსებობს. შესაბამისად, ჯობია დასვას კითხვა, რომ სწორი მოლოდინი ქონდეს, თანხმედრაში იყოს მისი მოლოდინები, პოტენციური დამქირავლის მოლოდინი და ვიდრე გამოვიდეს ისე რომ კითხვა არ აქვს, თორე შეუძლებელია ნახევარი საათში 45 წუთში რაც საშუალოდ გასაუბრება გრძელდება, რომ HR-მა ამოწუროს ყველაფერი კომპანიის ამ პოზიციის შესახებ. შესაბამისად, უხერხული არ არის კითხვის დასმა, პირიქით მე ვფიქრობ პოზიტიურიც არის, რომ ადამიანს გაუჩნდეს კითხვები, იმიტომ ეს მის ინტერესსაც უფრო აჩენს. ძალიან დიდი მადლობა. მე მგონი ავსებულად გამოგადგებათ თეონა ბაღათურიას რჩევები. დასასრულს კი მინდა გითხრათ, რომ იმ გასაუბრებებს შორის, რომელზეც კი ყოფილვარ, ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული და დასამახსოვრებელი, ჩემთვის სწორედ თეონასთან გასაუბრება იყო. იმ ადამიანებს კი, ვინც კი დღეს, თუნდაც დღეს ეს ემზადებით გასაუბრებისთვის, გისურვებთ წარმატებებს. მადლობა ანა საინტერესო რჩევებისთვის, მადლობა თეონას. HR Hub-ში კი დიდი მზადება 8-9 დეკემბერს ბათუმში HR Hub-ის რეგიონული ღონისძიება გაიმართება. ეს დასავლეთ საქართველოს HR პროფესიონალებისთვის უნიკალური შესაძლებლობაა გაეცნონ უახლეს ტენდენციებს HR სფეროში. ღონისძიების შესახებ ამოწურავი ინფორმაცია შეგიძლიათ იხილოთ HR Hub-ზე. HR Hub-ის დღევანდელი რუბრიკა ამით დასრულებულია. მადლობა რომ გვიყურებთ. წარმატებულ სამუშაო კვირას გისურვებთ. წარმატებულ სამუშაო კვირას უსურვებ HR Hub-საც, წარმატებებს უსურვებ რეგიონულ ღონისძიებაზე. საქმე ენდილას სამით ვასრულებთ. გემშვიდობებით უკვე ხვალამდე 7 საათს და 25 წუთზე დაიწყება საქმე ენდილა გიორგი საკადესთან და ანუა პეშვილთან ერთად. მე კი საქმის კურსის გამოშვებებს შევხვდებით დღის განმავლობაში. მადლობა ყურადღებისთვის. დროებით. გადაცემის სპონსორია Nova. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. TV პირველი